მშვიდობისა 14 ივლისის საქმიანი დილას ეთერს ვიწყებთ TV პირველზე BMG-ს გუნდის წევრებთან ერთად. უწყებათა შორის საკოორდინაციო საბჭოს გადაწყვეტილებით მიმდინარე კვირიდან გახდა დახურულ სივრცეში რეპეტიციების ჩატარება დასაშვები. ასევე ღია სივრცეში დაგეგმილ კულტურულ ღონისძიებებზე არაუმეტეს 100 ადამიანის დაშვება შეიძლება, თუმცა როგორც ამბობენ, ქორწილები ჯერ მაინც არ არის რეკომენდირებულიო. 10 ივლისის მდგომარეობით შემოწმებული 64 ფიტნეს ცენტრიდან მოთხოვნები 25-მა დააკმაყოფილა, 30 შემოწმებული აუზიდან კი 17-მა. ამავე დროს მთავრობის ინფორმაციით ოპერირების ნებართვა 1000-მა სასტუმრო მიიღო ბოლო მონაცემებით. ჯანდაცვის სამინისტროს შესაბამისი სამსახურის ინფორმაციით, COVID-19-თან დაკავშირებული რეკომენდაციების დარღვევის გამო 31 კვების ობიექტი და 1 სასტუმროა ბოლო მონაცემებით დაჯარიმებული. 2020 წლის იანვარ-ივნისში საქართველოში საქონლით საგარეო სავაჭრო ბრუნვა 5 მილიარდ 72,9 მილიონი დოლარი შეადგინა, რაც წინა წლის შესაბამის პერიოდზე 16,3%-ით ნაკლებია. ივნისის თვეში თბილისის ბინების ტრანზაქციების ბაზრის 70%-იანი აღდგენა ფიქსირდება. 2020 წლის ივნისში 2117 ბინის ტრანზაქცია განხორციელდა, ეს წინა თვეს თუ შევადარებთ, თითქმის 2,5-ჯერ ზრდა. იმერული ხაჭაპურის გამოცხობა 3 ლარი და 94-მდეა გაძვირებული. აისეთის ხაჭაპურის ინდექსი ივნისში წლიურად 13%-იან ზრდას აჩვენებს, თუმცა მაისთან შედარებით ფასი არის 4%-იან შემცირებაზე. ფინანსური ჰოლდინგი ჯენუს ჰენდერსონის გათვლებით 2020 წლის ბოლომდე მსოფლიოს მასშტაბით კომპანიების ვალი ჯამურად $1 ტრილიონ ზრდას აჩვენებს. კომპანია ვარაუდობს, რომ ამის მიზეზი კერძო სექტორის მხრიდან პანდემიის პირობებში საკუთარი მდგომარეობის გასამყარებლად აღებული კრედიტები იქნება. სამოგზაურო სეზონი აქტიურად შედის ფაზაში, მე რა რომ ჯერ მხოლოდ საქართველოშია შესაძლებელი, სარგებლიანი შეთავაზებები ქვეყნის შიგნითაც გამოჩნდა და ვიზასთან ერთად My Home-ის დახმარებით ბინის დაჯავშნას გადახდელი თანხის ნაწილის უკან დაბრუნების შესაძლებლობა მოჰყვება. დეტალებზე მოგიყვებით დღევანდელ ეთერში მადოდა გაჭგაჭიშვილი My Home-ის პროექტის ხელმძღვანელის შემოგვიერთდება. სოფლიოს გარშემო გვამოგზაურებს და ძირითადი საფონდო ბიუჯეტის ინდექსებზე ცრულებებს, მიზეზებს და მოლოდინებს დავით ნიშნიანიძე გაგვიზიარებს. გალნეტაგარდის საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელი ჩაგვერთვება წამყვანი საინვესტიციო ბანკის ოფისიდან. Forbes-ის 30 წლამდელთა სიის კიდევ ერთ წევრს გააცნობს დღეს მარიამ ადამია. პრინციპში კარგად ნაცნობ ნიკო კვარაცხელიასთან ერთად ველით საინტერესო ამბების გაახლებას და გეგმებზე საუბარს ფიცის დამფუძნებლისაგან და ასე რა თქმა უნდა ტრადიციულად ეკა ციმაკურიძე შემოგვიერთდება ასევე დღევანდელი საქმიანი დილის ეთერში. მშვიდობისა საქმიანი დილას ეთერს ვიწყებთ. დღეს 14 ივლისია. სამშაბათი დღე და ტრადიციულად საქმიანი TV პირველზე BMG-ს გუნდის წევრებთან ერთად. მომდევნო 3 საათნახევრის განმავლობაში საინტერესო ამბები, თემები და რა თქმა უნდა ჩვენი გუნდის წევრების მიერ მომზადებული რეპორტაჟები გელოდებთ. ყველას მოგესალმებით კიდევ ერთხელ ბედნიერ და ბარაქიან დღეს გისურვებთ. საკმაოდ საინტერესო და დახუნძურულია ტრადიციულად დღევანდელი საქმიანი დილაც. სამშაბათი დღე არის. კარგა გემრიელად გრილა ამ ზაფხულის 14 ივლისს დედაქალაქში და იმედია რომ ყველანი ვინც ახლა თვალყურს ადევნებთ საქმიან დილას ემზადებით რომ თქვენი დღე იყოს საქმიანი. ისეთი საკმაოდ დიდი ამბებია მათ შორის ტურიზმიდან განულებული შემოსავლების ფონზე მსოფლიოში. ისეთი ხდება რომ არ ვიცი სრული სეილებია და ფასდაკლებებია და ვერ წარმოგიდგენიათ ეს ფასდაკლებები მათ შორის სხვადასხვა ქვეყნების პასპორტებზეც ვრცელდება. განსაკუთრებით კარიბის ქვეყნების, აკვატორიის ქვეყნები აქტიურობენ, რომლებიც ფაქტიურად უმძიმესი რეალობის წინაშე დადგნენ და მაგალითად ისეთი მოქალაქეობის და პასპორტის შეძენა, როგორც იგივე ტელეგრამის დამფუძნებელს პაվել დუროვს აქვს ეს სენტ კიტს და ნევისის პასპორტის მფლობელი არის და მოქალაქე, უკვე $150,000-ათაც კი შეიძლება. სწორედ პირველი ეს ქვეყანა იყო, რომელმაც დააგდეს ფასი და ეხლა აი ამ თანხაში ლამის მთელ ოჯახს მოგცემენ მოქალაქეობას თუ ადგილობრივი განვითარების ფონდში, ანუ სენტ კიტს და ნევისში შეიტანთ $150,000 გარდა თქვენი გამოქალაქეობისა, ასევე 4 წევრს თქვენი ოჯახისა
ბონუსად მისცემენ ასევე მოქალაქეობას. ადრე ეს სიამოვნება $200,000-მდე ჯდებოდა. თავად Telegram-ის დამფუძნებელს ეს ამბავი 2013 წელს $250,000 დაუჯდა და ამ პასპორტით შეუძლია მაგალითად ვიზის გარეშე მსოფლიოს 100 ქვეყანაში იმოგზაუროს ბრიტანეთის ჩათვლით და ესეთი ამბებია. შეცვალეს პირობები პასპორტების გაცემასთან და მოქალაქეობასთან დაკავშირებით სენტ ლუისიამ, გრენადამ, დომინიკამ, ანტიგუა ბარბუდამაც კი სენტ ლუისია მაგალითად სთავაზობს 5 წლიან სახელმწიფო ობლიგაციების შეძენასაც და პასპორტის ფასი $250,000-ზე ჩამოიყვანეს. ანტიგუამ $100,000-ზე ჩამოიყვანა და ბავშვებზეც იქნება პასპორტები ბონუსათო. მოკლედ, ჯერ სადვართ ისეთი ამბები და სეილები იქნება სხვადასხვა ქვეყნებიდან, რომლებიც ფიქრობენ ტურიზმის და უშემოსავლობის კრიზისის ფონზე თავის დაძვრენას, რომ მე მგონი ძალიან დიდი ამბები გველის წინ. ბრიტანეთიც არის, ბრიტანეთშიც კი საკმაოდ სერიოზული ფიქრებია ამასთან დაკავშირებით დაწყებული და ეხლა ვეგეტყვით რაც. Eat out to help out. აი ესეთი Eat out to help out. ეს სპეცმხარდანჭერის პროგრამა დაანონსა ბრიტანეთმა აგვისტოში, რომ გადაარჩინოს ადგილობრივი სარესტორნო ბიზნესი და მასში დასაქმებული 1,800,000 ადამიანი. ბრიტანეთის ხაზინის კანცლერმა, ხელმძღვანელმა რიში სუნაკი, ესეთი ბატონი ხელმძღვანელობს ხაზინას დიდ ბრიტანეთში გამოაცხადა პროგრამა სახელად მიირთვი, რომ დაეხმარო. Eat out to help out. და ამ სახელმწიფო პროგრამით ბრიტანეთის მთავრობა დააფინანსებს 50%-ს ნებისმიერი ხარჯისა თუ ანგარიშისა, რაც მოვა ბრიტანეთის ნებისმიერ რესტორანში, კაფეში, პაბში, რესტორანში აგვისტოს განმავლობაში. ჩვენ უნდა ვიყოთ მაქსიმალურად კრეატიულები და პანდემიურ პრობლემებს უნდა მივუდგეთ არაორდინალური გადაწყვეტილებებით იმ ფონზე, რომ დამატებითი ღირებულების გადახდას შემოსავლებს ტურიზმიდან და კვების ინდუსტრიიდან შემცირება არაცდება და ამას 20-დან 5%-მდე ვარაუდობენ და ასევე დამატებითი ღირებულების გადასახადი სწორედ 5%-მდე 20-დან დაწიეს 2021 წლის 12 იანვრამდე. ბრიტანელებმა აი ესეთი გადაწყვეტილება მიიღეს საპასუხოდ პანდემიისა ნისლიან ალბიონზე. ბრიტანეთის ხაზინა იგივე ფინანსთა სამინისტრო აცხადებს, რომ 50%-იანი ფასდაკლებით ისარგებლებს ყველა განუსაზღვრელი რაოდენობით შესვლაზე ბრიტანეთის მთელ ტერიტორიაზე მოქმედ კვების დაწესებულებებში და ხაზინის შეფს ვარაუდობს, რომ ეს მაინც დააბრუნებს ბრიტანელებს ფაბებში და რესტორნებში. თავად კაფეებს და რესტორნებს შეეძლებათ აგვისტოში ყოველი კვირის ბოლოს. ან დღის სამუშაო დღის ნებისმიერ მოითხოვონ თანხების უკან დაბრუნება, რაც ანაზღაურდება შემდგომი 5 დღის განმავლობაში. აი ესეთი არაორდინალური გადაწყვეტილება მიიღო ბრიტანეთმა და ვინძლო კიდევ ბევრ ესეთ კრეატიულ ამბავს მოგიყვებით BMG-ს მრავალფეროვან ეთერებში. ამ დღეებში თან იმ ფონზე, რომ მსოფლიო ეკონომიკა და მისი კომპანიები საკმაოდ სერიოზულ კრიზისებში არიან შესულნი და ნელ-ნელა აქვეყნებენ კიდეც ფინანსურ შედეგებს და მაჩვენებლებს. მაგალითად, აი რუსული Forbes-ი გვაუწყებს, რომ Gazprom-მა 5 თვეში $10 მილიარდ-ზე მეტი დაკარგა. ექსპორტიდან შემოსავალი 53% დაეცა და ანალიტიკოსები ვარაუდობენ, რომ მოსალოდნელია წლის ბოლომდე ეს კიდევ მეტად გაიზარდოს. პანდემია, თბილი ზამთარი, თხევად ბუნებრივ აერთან კონკურენცია. აი ეს სამი მიზეზი არის ძირითადად დასახელებული ამ დანაკლისის მიზეზად. თავად Fitch Rating-ის პროგნოზით კომპანიის შემოსავალი პროცენტების წვეთის და ამორტიზაციის დაქვითვამდე 29 მილიარდიდან 15 მილიარდამდე შემცირდება. აღსანიშნავია, რომ 2019 წელს ევროპის ქვეყნების გაზის რეზერვუარების 96% შევსებული იყო. ეს იმიტომ, რომ ქვეყანამ გაზის მომარაგება გადაწყვიტა. ამასთან გასულ წელს რუსეთსა და უკრაინას შორის გაზის ტრანსპორტირებასთან დაკავშირებით ურთიერთობა კიდევ უფრო დაძაბული იყო კონტრაქტიდან გამომდინარე, რომლის მიხედვითაც Gazprom-ი ბუნებრივი აერის ევროპაში ექსპორტს უკრაინის გავლით ახორციელებდა. ამას ვადა 2019 წლის ბოლოს გაზრდიოდა და რუსეთი უკრაინას დაემუქრა კიდეც, რომ თუ კიევი კონტრაქტის ახალ პირობებს არ დათანხმდებოდა, ის მასსაც შეუწყვეტდა გაზის მიწოდებას. საბოლოოდ ნავტოგაზი და Gazprom-ი შეთანხმდნენ 2019 წლის ბოლოს ზუსტად როგორც ყოველთვის ხდება 31 დეკემბერს კონტრაქტის გაფორმებაზე. ახლა კი პანდემიის მიერ მიყენებულმა ზიანმა ცხადია ელექტროენერგიაზე გაზარდა მოთხოვნა, ხოლო წარმოება შეანელა და ამასთან ერთად დაეცა მოთხოვნა გაზზე. გაზის ფასმა ჯერ კიდევ წლის შუალედში დაიწყო შემცირება და ზამთარში გაზის ღირებულება უჩვეულოდ დაბალ მაჩვენებელზე გახდა, რაც რუსული Gazprom-ისთვის კიდევ ერთ თავსატეხად და პრობლემად იქცა.
ამ მხრივ საკმაოდ საინტერესოდ მიიწევს წინ საერთაშორისო ბრიტანული იდეაში უკვე საერთაშორისოა სრულადაც BP, British Petroleum, რომელიც ინდურ Reliance Industries-თან ერთად ახალი ბიზნესი წამოიწყო. BP $1 მილიარდი გადაიხადა ინდოეთის მასშტაბით 1000-ობით ბენზინ-გასამართი სადგურის ქსელის შექმნისთვის და ბრიტანული კომპანიის მიზანს ინდოეთში ენერგორესურსებზე მზარდი მოთხოვნის დაკმაყოფილება და წარმომადგენლობის ზრდა წარმოადგენს. ახალ კომპანიას Jio BP დაერქვა, მაკეშუმბანთან ერთად შექმნილი კომპანიაა და მაშინ BP-ს 59%-იანი წილი ექნება. Reliance Industries კი, რომელიც ყველაზე მდიდარი ინდოელის მაკეშ ამბანის კონგლომერატია, 51%-ის მფლობელი იქნება ბიზნეს საქმიანობის ფარგლებში. იგეგმება, რომ მომდევნო 5 წელიწადში Reliance რიტეილ ობიექტების რაოდენობას 1400-დან 5500-მდე გაზრდის. Jio BP ასევე გააფართოვებს საქმიანობას 30-დან 45 აეროპორტში და გეგმავს თანამშრომელთა რაოდენობის 80,000-მდე გაზრდას მომდევნო 5 წლის განმავლობაში. ეტყობა ინდოეთში COVID ინფიცირებულთა ზრდა და ინდოეთის მეორე ადგილი სოფლიოში ინფიცირებულთა რაოდენობით არ აფრთხობს ინვესტორებს და ამის დასტური არის BP-ს ესეთი აგრესიული ექსპანსია საინვესტიციო ინდოეთში. მოდი ისე გადავხედოთ ერთი განახლებულ ათეულს და ვითარებას სოფლიოში. COVID ინფიცირებულთა კუთხით ეს არის ამ კვირის დასაწყისისთვის განახლებული ინფორმაცია მსოფლიოს ტოპ 10 ქვეყნის სტატისტიკიდან გამომდინარე. პირველ ადგილზე კვლავ შეერთებული შტატებია, სადაც 3,446,756 დადასტურებული შემთხვევა ფიქსირდება. გამოჯამრთელებულია 1,5 მილიონზე მეტი ადამიანი და ერთ დღეში COVID-19 32,761 ადამიანს დაუდასტურდა. როგორც გითხარით, 1,5 მილიონი გამოჯამრთელებულია, ხოლო გარდაცვლილთა რაოდენობამ თითქმის 138,000 მიაღწია. მეორე ადგილზე ინფექციის გავრცელების მასშტაბით კვლავ ბრაზილიამ გადაინაცვლა 1,867,000 დადასტურებული შემთხვევა, გამოჯამრთელებულია მაგრამ აქ უკვე უკანიხევს ეთყობა შედარებით ბრაზილია, რადგან გუშინ მხოლოდ 1665 შემთხვევა იყო ახალი დაფიქსირებული, უკვე გამოჯამრთელებულია 1213 ადამიანი, გარდაცვლილია 72,234. მესამე ადგილზე ინდოეთი გახლავთ, სადაც COVID-19-ით ინფიცირებულები უახლოვდებიან უკვე მილიონიან ნიშნულს. 906,000 არის ინფიცირებული ინდოეთში, 517,000 არის გამოჯამრთელებული და გარდაცვლილია თითქმის 24,000 ადამიანი, 23,727. რუსეთის ფედერაცია, სადაც მხოლოდ გუშინ 6,527 COVID ინფიცირებული გამოვლინდა, ჯამში დადასტურებული შემთხვევების რიცხვი რუსეთში 723,629-ია, 504,000 ადამიანი გამოჯამრთელდა და გარდაცვლილია 6,527 პაციენტი. მეხუთე ადგილზე გახლავთ პერუ, რომელიც ინფექციით არის 326,000 ადამიანი ინფიცირებული, გამოჯამრთელებული 217,000 და გარდაცვლილია 11,870. მეორე ხუთეულს ჩილე ხსნის, ანუ ჩილე არის მეექვსე ადგილზე, სადაც 317,000 ინფიცირებულია, გამოჯამრთელებული 286 და 7,024 ინფიცირებული გარდაიცვალა. ესპანეთმა მეშვიდე ადგილზე გადმოინაცვლა, პანდემიის დაწყებიდან დღემდე ესპანეთში კორონავირუსის 303,000 შემთხვევა ფიქსირდება და გარდაცვლილია 28,406 ადამიანი. და აქტიური შემთხვევების რიცხვს ესპანეთი აღარ ასაჯოროებს და ეს ინფორმაცია ცნობილი არ არის. მერვე ადგილზე მექსიკაა, თითქმის 300,000 299,750 ინფიცირებულით, გამოჯამრთელებულია 184,000 და გარდაცვლილია 35,600 ადამიანი. მეცხრე ადგილზე ეპიდემიის გავრცელების მასშტაბებით თავად დიდი ბრიტანეთია, 290,133 დადასტურებული შემთხვევა, გამოჯამრთელებული არ აქვს გაერთიანებულ სამეფოსაც, გარდაცვლილთა რაოდენობას ისინი აქვეყნებენ და ეს გარდაცვლილთა რაოდენობა 44,830-ია. ათეულს სამხრეთ აფრიკა ასრულებს 276,000 დადასტურებული შემთხვევით, 114,874 გამოჯამრთელებულით და 4,079 გარდაცვლილი. და ეს არის ვითარება იმ პირველ ათეულთან დაკავშირებით, რომელიც დღეს რეალურად არის სოფლიოში.
არქი შედარებით ახლა გამოგიყვანთ პანდემიური ვითარებიდან ერთი ამბავი უნდა მოგიყვეთ. ამერიკელებმა ფედერალურმა საგამოძიებო ბიურომ 37 წლის ნიგერიელი ბლოგერი რამონ აბასი ის საკმაოდ პოპულარული ბლოგერი იყო Instagram-ზე და Snapchat-ზე 2.5 მილიონზე მეტი გამომწერი წავდა, ანუ სერიოზული ინფლუენსერი, ნახეთ როგორ ნებიურობს და მისი თვითგამოცხადებული აი ამ მილიარდერის პოსტებით სულ ესეთი რაღაცა ლაქშერი, ძვირადღირებული ავტომობილების, თვითმფრინავების, ბრენდული შენაძენების ფონზე ხდებოდა. რამონ აბას, შაჰაბაზზე არ ვამბობ, რამონ აბასზე ვამბობ, აი ამ ბატონზე, რომელიც ნიგერიელია და გავრცელებული ინფორმაციით არც ბები ან ბაბუ აყავდა ქართველი ან რაიმე ამდაგვარი, მოკლედ ეს ფეიქ ბლოგერი გამოდგა. უпростоრად ბლოგერი ნამდვილად იყო, მაგრამ იყო ფეიქ მილიარდერი და აი ამ ლეგენდების შექმნაში მისი სიმდიდრის ირგვლივ ის დარეგისტრირებული იყო ჰაშპაპის სახელით, ეს ნიკ სახელით ქსელში. მოკლედ ამ სახელის მოხვეჭაში მას ეხმარებოდნენ სხვადასხვა სუპერპოპულარული სახეები და სწორედ მათი დახმარებით მოხდა მათ წრეში, მათ შორის, ინგლისელი ფეხბურთელები, ინფლუენსერის ნახვა შეიძლება და ისეთ ვარსკვლავებთან, როგორიც არის ჩელსის და ინგლისის ნაკრების ფეხბურთელი ტემი აბრაჰამი და ეზრი კონსი, რომელიც ინგლისის ფეხბურთის ამომავალ ვარსკვლავად არის მიჩნეული. სხვათა შორის ორთავე ფეხბურთელმა მაისური უწუნეს ინფლუენსერს ნიგერიიდან წარწერით ჩვენს ძმას. და ვერ უშველეს ძმებმა და ბრატანებმა მსოფლიოდან ივნისის ბოლოს გასკვანჯეს ეს პატივცემული და 3 ივლისს შეერთებულ შტატებში ჩაიყვანეს, სადაც ბრალი ფიშინგზე წაუყენეს, ანუ კომპიუტერული და ჰაკერული შეტევების სხვადასხვა კომპანიებზე თაღლითობის მუხლით. მათ შორის საუბარია ფულის გათეთრებაზეც და 124 მილიონი დოლარის თანხების მანიპულირება მოპარვაზე ინგლისის საფეხბურთო კლუბიდან, თუმცა მიზეზი რის გამოც ნიგერიელი ინფლუენსერი დააკავეს კიდევ სხვა არის და მთავარი რაშიც ფედერალური საგამოძიებო ბიურო მას ედავება არის 14,700,000 დოლარის გათეთრების ოპერაცია ჰაკერული თავდასხმის სქემაში და წარდგენილ ბრალში რაც ამოვიკითხე ვადები და თარიღი ემთხვევა ერთ-ერთ ყველაზე გახმაურებულ ფინანსურ თავდასხმას მალტის ბანკზე. იყובოდით ამ თემაზე. Bank of Valletta, ეს იყო 2019 წლის თებერვალში. თემა იმდენად მასშტაბური იყო, რომ მალტის პრემიერ-მინისტრს მაშინ მოუწია პარლამენტის წინაშე ახსნა განმარტებების გაკეთება, რადგან აღნიშნული თანხებით მოხდა სწორედ ეს ფიქტიური ოპერაციები მსოფლიოს 4 ქვეყანაში და ამბობენ ეს თანხები შემდგომ დაბრუნდაო და კლიენტებს ფული არ დაუკარგავთ, მაგრამ სკანდალი შეიქმნა დიდი და ეს ჩვენი აბასი, ანუ რამონ აბასი ამ ამბავშიც გარეული ყოფილა და რეალურად ამ საქმის გამო მოუწევს მის ადვოკატებს პასუხის გაცემა საერთაშორისო მართლმსაჯულების წინაშე, თუმცა მანამდე ამ პასუხებს ის უკვე ამერიკული მართლმსაჯულების წინაშე გადის. მოკლედ, არა მხოლოდ ფეიქ მომხმარებლებს, არამედ აგერ ფეიქ მილიარდერებსაც უფრთხილდით, ესეც არანაკლებ საფრთხილო ამბავია. რამონ აბასი. სინგაპურის უზენაესმა სასამართლომ კი 2020 წლის 3 ივლისს მიიღო გადაწყვეტილება საქმეზე ბიძინა ივანიშვილი Credit Suisse-ის წინააღმდეგ და საკუთარი განჩინებით შეაბრუნა მისი ქვემდგომი ინსტანციის სასამართლოს გადაწყვეტილება. ივანიშვილი იბრუნებს ამ საერთაშორისო დავაში პოზიციებს, რომელიც დასაწყისში ერთგვარად დათმეს მისმა იურისტებმა და ეს სინგაპურის სასამართლოს გადაწყვეტილებაზეც აისახა. და რა ბედნიერებაა, რომ ეს ყველაფერი გერმანულ ენაზე არ დაიბეჭდა და ამის ეხლა თარგმანი ამისი მიწევს ინგლისურიდან, ხო ინერვიულებდნენ ეხლა თარგმანის ხარისხზე, არც მაშინ შეგვშლია და არც ეხლა გვეშლება, რადგან 2019 წლის იანვარში პირველი ინსტანციის სასამართლომ დაუშვებლად ცნო ივანიშვილის სარჩელი Credit Suisse-ის წინააღმდეგ და დაადგინა, რომ მილიარდერს და ბანკ შორის მიმდინარე დავის ნაწილი, რომელიც Credit Suisse-ის სინგაპურულ შვილობილს ეხებოდა, შინაარსობრივად არ წარმოადგენდა საქმეს, რომელიც სინგაპურის სასამართლოს უნდა განეხილა. საუბარია თაღლითურ ტრანზაქციებთან მიმართებით Credit Suisse-ის სინგაპურის ოფისის ჩართულებაზე. აი, ახალი გადაწყვეტილებით კი დადგინდა, რომ მომხდარის სამართლებრივი შეფასების პროცესში აუცილებლად სინგაპურის უნდა ჩაერთოს და სასამართლო მასალების მიხედვით 2005 წელს Credit Suisse-მა სინგაპურში დააფუძნა სწორედ ტრასტი, Mandalay ტრასტი, რომელშიც ივანიშვილმა 550 მილიონი დოლარი დეპოზიტი განათავსა და 2014 წლის დეკემბერში კომპანიის სახელზე 680,000 ირიცხებოდა დოლარში ცხადია. ხოლო 2015 წლის სექტემბერში კი ტრასტის ანგარიშზე მხოლოდ 427 მილიონი იყო დარჩენილი და ივანიშვილი მიუთითებს, რომ ეს თანხა სწორედ პირადი ბანკირის პატრიკ ლესკადრონის თაღლითობით დაიკარგა.
რაზეც პასუხისგებლობა Credit Suisse-მა უნდა აიღოს. ის გადაწყვეტილება, ციტირებ, ადასტურებს, რომ იურიდიული საკითხები, რომლებიც სინგაპურს ეხება, უნდა იყოს მოსმენილი სინგაპურში. Credit Suisse-ის იურიდიულმა გუნდმა ბოლო 5 წელი დახარჯა, რომ თავიდან აერიდებინა ამ ქვეყანაში სასამართლო განხილვისთვის და ეს ძვირფასი დრო ამის ნაცვლად შეიძლებოდა დახარჯულიყო იმისთვის, რომ მიღწეული ყოფილიყო ეს დამაკმაყოფილებელი განაჩენი, რომლისთვისაც მომჩინებმა წამოიწყეს აღნიშნული დავა. საუბარია ივანიშვილის უფლებადამცველების მიერ გაკეთებულ განცხადებაში. სინგაპური არ არის ერთადერთი იურისდიქცია, სადაც თაღლითობის საქმესთან მიმართებით სასამართლო პროცესები მიმდინარეობს. 2020 წლის დასაწყისში ბიძინა ივანიშვილის სასარგებლოდ გადაწყვეტილება ბერმუდის სასამართლომაც მიიღო. იზოლაციისა და კარანტინის წესების დამტკიცების შესახებ დადგენილებაში შესული ცვლილებებით Air France, Lufthansa, Air Baltic, პარიზის, რიგას და მünchenis მიმართულებით რეგულარული საჰაერო ფრენების შესრულების უფლება მიეცათ. საკანონმდებლო მაცნეზე გამოქვეყნებული დადგენილება 10 ივლისით თარიღდება და ასევე დასტურია, რომ ფრანგული ავიაკომპანია Air France საქართველოს მიმართულებით ოპერირებას აახლებს. ამის შესახებ ინფორმაციას Avianewsი ავრცელებს და გამოცემის ცნობით საქართველოში ფრანგული ავიაკომპანიის გენერალური კომპანია APG ჯორჯიაში ხდება შემდეგი განმარტება, რომ Air France სეზონურ ფრენებს პარიზის Charles de Gaulle-ის საერთაშორისო აეროპორტიდან თბილისის მიმართულებით 1 აგვისტოდან შეასრულებს. Air France Პარიზი-თბილისი-პარიზი საჰაერო ჰაზზე რეგულარულ ფრენებს კვირაში 2 სიხშირით განახორციელებს. ავიაკომპანიის გეგმა აქტიური იქნება 22 ოქტომბრის ჩათვლით. ეს ცოტა ვერ გავიგებთ 22 ოქტომბრამდე რატოა ეს თარიღი და რატომ არის ეს დარქმა. პირიქით, ჩემო ბატონო, მოსულა ოქტომბრის ბოლოს არჩევნებია და აქტიურად დაგჭირდება აქეთ ბევრი ჩამოსვლელიც, წამსვლელიც ბევრნი იქნებიან და რაც არის კარგი და ამიტომ იმედია არანაირ ესეთ რაღაცა თარიღებით დათქმას არ ექნება. და მით უმეტეს არანაირ კორონა ტალღების გამო არ გაკეთდება აღნიშნული დათქმა. კარგია Air France და მისი რეგულარული რეისები, მაგრამ მინდა არანაკლები მნიშვნელოვანი ამბავი მოგიყვეთ, რაც ქუთაისის აეროპორტს უკავშირდება. ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტის არსებობის მანძილზე პირველად ახლო აღმოსავლეთში რეგულარული პირდაპირ რეისებით მოხვედრა იქნება შესაძლებელი ქუთაისიდან. საქართველოს აეროპორტების გაერთიანებამ BMG-ს აცნობა, რომ მგზავრები, ასე ვთქვათ, მგზავრობას დავით აღმაშენებლის სახელობის აეროპორტიდან არაბთა გაერთიანებული საემიროების დედაქალაქში კვირაში 2-ჯერ ხუთშაბათსა და კვირას შეძლებენ. აბუ-დაბის მიმართულებით პირდაპირ რეგულარულ რეისებს უნგრული დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანია Wizz Air-ის მიერ ახლახან დაფუძნებული ავიაკომპანია Wizz Air აბუ-დაბიში ასრულებს. ეს არის პირველი ავიაკომპანია, რომელიც Wizz Air-მა ევროპის გარეთ შექმნა, აცხადებენ გაერთიანებაში და თავის მხრივ ეს არის სრულად ახალი არაევროპული მიმართულების დანიშვნის ფაქტი, რაც ყველას გვაიმედებს, რომ ბაზის არქონის შემთხვევაშიც კი Wizz Air-ი საქართველოს ბაზარზე შედარებით გრძელვადიანი გეგმებით არის და იქნება წარმოდგენილი. იმედია ბევრი სტუმარიც იქნება ამ მიმართულებიდან. რა გითხრათ, რომ აბუ-დაბიში ამ გაგანი აგვისტოში წასვლის სურვილით გობერს გაუჩნდება, ალბათ არა. ტემპერატურა თავისას იზამს, მაგრამ სტუმრები იმედი მაქვს, რომ საქართველოში უხვად გვეყოლებიან და მალე დაუბრუნდება იმ რეისებსაც Wizz Air-ის სხვა თვითმფრინავები და ბოინგები, რომლებიც ამ დროის განმავლობაში დაფრინავდნენ და იმედია მალე მოგიყვებით სიახლეებს, როგორ ემატება მიმართულებები საქართველოდან, იქნება ქუთაისი, თბილისი თუ ბათუმის საერთაშორისო აეროპორტი. მაგრამ ვიდრე მოსაყოლ ისტორიებს გადავანაწილებდეთ და გაგიზიარებდეთ ეტაპობრივად, ლორიელის გამდიდრების ისტორია მინდა რომ შემოგთავაზოთ. მსოფლიოში აღიარებული ბრენდი, რომელიც ბერნარ არნოს LVMH-ის საკუთრებაში მსგავსად კონკურენტი ბრენდებისა საფრანგეთიდან შესაძლოა საფრანგეთ-ამერიკას შორის ატეხილი სავაჭრო გაუგებრობის მსხვერპლიც გახდეს და მის შეტანაზე შეერთებულ შტატებში სანქციები დაწესდეს. პასუხად საფრანგეთის მთავრობის გადაწყვეტილებაზე, რომელიც ამერიკული გიგანტი კომპანიების 3% დამატებით საგადასახადო დაბეგვარში მოხვედრას ითვალისწინებს, აი ამ მომავალსაც არ გამორიცხავს. მოკლედ, მან როგორმე დაალაგდებიან და მით უმეტეს ფრანგულ ბრენდებს ამისთვის დრო ჯერ კიდევ აქვს 2021 წლამდე. იმასაც ვნახავთ, ამერიკაში არჩევნები როგორც ჩაივლის და ეს დრო გადაიწევს თუ საერთოდ კიდევ უფრო დაჩქარდება. მაგრამ იქამდე უნდა ვნახოთ და ვიცოდეთ, როგორ გამდიდრდა ერთ-ერთი გამორჩეული ბრენდი ლორიალი.
ლორეალი 1909 წელს ფრანგმა ქიმიკოსმა ეჟენ პოლ შუელერმა დაარსა. კომპანიის დაარსებამდე შუელერი თმის საღებავების კვლევით და გაუმჯობესებით იყო დაკავებული. თავდაპირველად ის შავ და ოქროსფერ საღებავებს პარიზის სალონებში ყიდდა. მას ლორეალი 1939 წლიდან დაერქვა, რაც ორი ფრანგული სიტყვის, ოქროსა და შარავანდედის ფუძიდანაა მიღებული. დაარსების წელსვე კომპანიაში 25,000 ფრანკის ინვესტიცია მადამ ეპერნემ ჩადო. ლორეალის თმის საღებავი ხარისხით იმდენად აღემატებოდა შეღებვის იმ დროს არსებულ სხვადასხვა საშუალებებს, რომ პოპულარობა სწრაფად იხვეჭდა. დაარსებიდან 1 წელიწადში უკვე იტალიაში წყიდდა პროდუქციას. 1920-იანი წლების ბოლოს კი მას მთელს ევროპაში შეხვდებოდით. თავიდან წარმოება 4 ოთახიან ბინაში მიმდინარეობდა. პირველი ქარხანა კი შუელერმა 1920 წელს ააშენა. 1920-იან წლებში თმის ოქროსფერ საღებავს ძირითადად მსუბუქი ყოფაქცევის ქალები იყენებდნენ. ლორეალმა ეს სტერეოტიპი დაამსხვრია და ჭაღარა თმის შეღებვისკენ მიმართული მარკეტინგული კამპანია აწარმოა. მეორე მსოფლიო ომის დროს ლორეალს პრობლემები არ შექმნია, რაშიც შუელერს მისი გერმანული წარმომავლობაც ეხმარებოდა. 1940-44 წლებში კომპანიის გაყიდვები თითქმის გაორმაგდა. შემოსავლე კი 259,000 ფრანკი და 5,13 მილიონ ფრანკამდე გაიზარდა. 1953 წელს ამერიკის შეერთებულ შტატებში კომპანიის პირველი ფილიალი გაიხსნა. 1957 წელს შუელერი გარდაიცვალა და კომპანიის მმართველი ფრანსუა დალი გახდა, რომელმაც კვლევითი და ინოვაციების მიმართულება გააძლიერა. 1964 წელს კომპანიამ თანამშრომლობა დაიწყო ნესტლესთან, რომლის მიხედვით ლორეალის 51%-იანი წილი ეჟენ შუელერის ქალიშვილმა ლილიან ბეტანკურმა შეინარჩუნა. დღეს ლორეალის აქციების ყველაზე დიდ წილს 33% სწორედ ბეტანკურების ოჯახი ფლობს. ერთ-ერთი პირველი დიდი შესყიდვა, რაც ლორეალმა განახორციელა, იყო 2006 წელს ბოდი შოპის შეძენა $562 მილიონ. 2012 წელს კომპანიამ ყველაზე დიდი ქარხანა ინდონეზიაში ააშენა, რომელიც $100 მილიონი დაჯდა. 2014 წელს ლორეალმა კომპანიაში სეიდოსგან კარიტას და დეკლორის ბრენდები შეისყიდა $313 მილიონ. დღეს ლორეალს ეკუთვნის ისეთი ცნობილი ბრენდები, როგორიცაა გარნიე, მეიბილაინი, ნიქსი, ბიოთერმი, ბოდი შოპი და ასე შემდეგ. მისი შემოსავლება 2019 წელს $30 მილიარდზე მეტი იყო, მოგება $4 მილიარდი. საბაზრო კაპიტალიზაცია კი $160 მილიარდ აჭარბებს. როდესაც მოვლენები ჩვენს თვალწინ ელვის სისწრაფით იცვლება. როდესაც ყოველდღე ჩნდება რეალობა, რომელიც ცვლის ჩვენს ცხოვრებას. ჩვენ ვფიქრობთ, რომ თქვენ უნდა იცოდეთ არა მხოლოდ ის, რა ხდება, არამედ უნდა იცოდეთ ისიც, რატო ხდება. ჩვენ დავსვამ ყველა კითხვას და გიჩვენებთ ყველა მთავარ მოვლენას პირდაპირ ეთერში. ყოველ სამუშაო დღეს საღამოს 6 საათზე ანა წერეთლის დღის ამბები. TV პირველი თანამგზავრზე სატელიტური მაუწყებლობის ყველაზე თანამედროვე DVB-S2 სტანდარტის MPEG-4 ფორმატში. თანამგზავრი Azerspay 1, აღმოსავლეთის 46 გრადუსი, სიხშირე 11094 MHz, პოლარიზაცია ჰორიზონტალური, სიმბოლური სიჩქარე 30000 კილობიტი წამში, შესწორების კოდი 5მე6. TV პირველი, საქართველოში და მსოფლიოში.
სემეკის თავმჯდომარე მიიჩნევს, რომ ენერგეტიკისა და წყალმომარაგების შესახებ კანონში ცვლილებები იქნება რეგულირების ახალი ინსტრუმენტი, რომ მომხმარებელთა უფლებები არ გაუარესდეს. ცვლილება კომპანიის მფლობელებისათვის წილების გასხვისებაზე შეზღუდვებს ითვალისწინებს. ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარის განცხადებით, შრომის კოდექსში ცვლილებებს პარლამენტის ჯანდაცვის კომიტეტი მხარს არ დაუჭერდა, თუ კანონპროექტში ორ ადგილზე დასაქმების აკრძალვის შესახებ ჩანაწერი დარჩებოდა, თუმცა გუშინდელი განხილვის შემდეგ ეს ყველაფერი გავლილია. ფოთლების ბაღის ან საყოფაცხოვრებო ნარჩენების ღია წესით ან დანიშნულების საწვავ დანადგარში დაწვა 500 ლარით დასჯადი ქმედება ხდება. შესაბამისი საკანონმდებლო ცვლილება ნარჩენების მართვის კოდექსში შედის. კოდექსში არსებული რედაქცია ქმედებისათვის 200 ლარიან ჯარიმას გულისხმობს. გუშინ გადადებული ელექტროკომუნიკაციების შესახებ კანონპროექტის საკომიტეტო მოსმენა დღეს უნდა გაიმართოს. საქართველოს ბანკის მხარდაჭერით ბათუმში 180 მილიონიანი კომპლექსი ალიანს კონტროლიფსი აშენდება. ოპეკ პლუსის წევრებს და მოკავშირეებს სურთ ვიდეო ფორმატში განეხილონ სანავთობო გარიგების სრულება, ამასთან დაკავშირებით Wall Street Journal-მა დაწერა. სომხეთში COVID-19 გავრცელების პრევენციისათვის დაწესებული საგანგებო მდგომარეობა კიდევ ერთი თვით გახანგრძლივდა, გადაწყვეტილება მთავრობის ხდომაზეა მიღებული და როგორც ადგილობრივი მედია წერს, ეს იქნება 12 აგვისტომდე ძალაში. ესპანეთში კატალონიის რეგიონში მკაცრი კარანტინის რეჟიმი გამოცხადდა პანდემიის გავრცელების შეჩერების მიზნით. კატალონიის ადგილობრივმა მთავრობამ სეგრიას რაიონში 140,000-მდე მაცხოვრებელს შეზღუდვები ისევ დაუწესა. საუდის არაბეთში მექას წმინდა ადგილებში ნებართვის გარეშე შესვლა $2,600 ჯარიმას გაითვალისწინებს. გადაწყვეტილება ქვეყნის შინაგან საქმეთა სამინისტრომ პანდემიის გავრცელების შეჩერების მიზნით დაიწყო. გარდიანი წერს, რომ ახალი რეგულაციები 19 ივლისიდან 2 აგვისტომდე იქნება ძალაში. უწყობათა შორისი საკოორდინაციო საბჭოს გადაწყვეტილებით მიმდინარე კვირიდან ღია სივრცეში კულტურული ღონისძიებების ჩატარება ჯანდაცვის სამინისტროს მიერ გაცემული რეკომენდაციების შესაბამისად დასაშვებია. მთავრობის ადმინისტრაციის ინფორმაციით ღია სივრცეში გამართული კულტურული ღონისძიებების აუდიტორია არაუმეტეს 200 მაყურებლით განისაზღვრება. თუმცა გუშინ მივიღეთ ასევე რჩევა იმასთან დაკავშირებით, რომ ქორწილები და ქელეხები თუნდაც 200 კაციანი მაინც ჯერჯერობით რეკომენდებული არ არის. საბჭოს დღევანდელი გადაწყვეტილებით ნებადართული ხდება რეპეტიციების განხორციელება დახურულ სივრცეში, რომელიც აუცილებელია იმისთვის, რომ კულტურული ღონისძიებების განხორციელება მოხდეს ღია სივრცეში. ყველა ღონისძიება უნდა განხორციელდეს ჯანდაცვის სამინისტროს მიერ დადგენილი პროტოკოლის შესაბამისად, სოციალური დისტანციის დაცვით და ზედაზღვარი თითოეულ ღონისძიებაზე იქნება არაუმეტეს 200 ადამიანისა. გუშინდელი უწყობათა შორისი საკოორდინაციო საბჭოს გადაწყვეტილებით საზღვარგარეთ მყოფი საქართველოს მოქალაქეების სამშობლოში ორგანიზებულად დასაბრუნებლად ივლისში ავიარეისებში შეასრულებენ ავიაკომპანიები Wizz Air და MyWay Airlines. შესრულდება რეისი ვარშავა-თბილისი. მომდევნო დღეებში ფრენები განხორციელდება შემდეგი განრიგით. და მეტი ინფორმაციისათვის შეგიძლიათ, რომ მუდმივად განახლებული ინფორმაცია ნახოთ ტავ-ჯორჯიაზე, რომლის განცხადებითაც ახლდება ფრენებთან დაკავშირებული მონაცემები და დაზუსტებული ვთქვათ ფრენების შესახებ სწორედ მათ ვებგვერდზე გაეცნობით მონაცემებს. მოკლედ 15 ივლისს ბარსელონადან იქნება რეისი, 17 ივლისს რომიდან, 22 ივლისს პარიზიდან და 4 ივლისს ათენიდან შედგება ფრენა. მთავრობის ინფორმაციით ამ რეისებზე ბილეთის ფასი საქართველოს მოქალაქეებისათვის 200 ევროზე მეტი არ უნდა იყოს. ქვეყანაში დაბრუნებული მოქალაქეებისათვის კი კვლავ სავალდებულოდ რჩება 14 დღიანი საკარანტინო პროცედურის გავლა. იმის გათვალისწინებით, რომ როგორც ჩანს, ლოგიკის დანახვა, რატომ შეიძლება ტურისტი თუ ამ პერიოდში აეროპორტში არ დაუდასტურდება სიცხე თავისუფლად შემოვიდეს და იმავე გარემოში ყოფი საქართველოს მოქალაქე აუცილებლად კარანტინში უნდა წავიდეს, ბევრს გაუჩნდა კითხვები და რა თქმა უნდა ჯერჯერობით რჩება ეს კითხვები პასუხგაუცემელი. მაგრამ იყო მცდელობა, რომ მასზე რაღაცა ფორმით ყოფილიყო განმარტება. კითხვებზე პასუხის მაძიებელთათვის კანცელარიამ ვრცელი ახსნა განმარტებები გაავრცელა, იმიტირებული კითხვა პასუხიანად, თუმცა ლოგიკა აქაც მაინც რთულად საპოვნელია, მაგრამ მოკლე მიმოხილვას მაინც გთავაზობთ
აქტიური საკითხი არის, აქტუალურიც და საქმეან ეთერში მოკლე ვარიანტს გავუზიარებთ მაყურებელს. ავსებენ თუ არა მათ შორის საქართველოს მოქალაქეები ელექტრონულ ანკეტას. როგორც ჩანს, ინტერესი ამ საკითხის მიმართ არსებობს და პასუხი კანცელარიიდან ასეთი განმარტებით არის. ავსებენ მხოლოდ საქართველოს ის მოქალაქეები, რომლებიც ფლობენ კონკრეტული 5 ქვეყნის გერმანია, საფრანგეთი, ესტონეთი, ლატვია და ლიეტუვა მუდმივი ბინადრობის მოწმობას ან არიან ორმაგი მოქალაქეები. კიდევ ერთი საკითხი, რასაც პასუხი ასევე საინტერესო, ავსებენ თუ არა ევროკავშირის იმ სახელმწიფოს მოქალაქეები და ბინადრები ნებართვის მქონე პირები ელექტრონულ ანკეტას, რომელთაც გარკვეული დათქმით იხსნება საზღვარი. არ ავსებენ ისინი, ვინაიდან მათთვის სავალდებულო არის 14-დღიანი კარანტინის გავლა. ელექტრონული ანკეტა ხელმისაწვდომი არის მთავრობის მიერ საგანგებოდ შექმნილ ვებგვერდზე stop.gz-ზე და შეგიძლიათ რომ დეტალურად ნახოთ რა ინფორმაციის განთავსება არის იქ საჭირო და პირველ რიგში უნდა იცოდეთ რომ თქვენი ბოლო 2 კვირის განმავლობაში გადაადგილების მარშრუტი არის აღსაწერი. არის თუ არა აუცილებელი მათ შორის საქართველოში გამგზავრებამდე წინასწარი PCR კვლევის ჩატარება. არ არის აუცილებელი საზღვარგარეთ ჩატარებული ლაბორატორიული კვლევის სამსახური დასკვნა ქვეყანაში არ მიიღება აუცილებელი პრინციპით ჩასატარებელი PCR კვლევის ან და სავალდებულო 14-დღიანი კარანტინის შემცვლელ პირობად და თუ რომელიმე მათგანი გიწევთ, მოგიწევთ რომ ნებისმიერ შემთხვევაში საქართველოში დაადასტუროთ ინფიცირება ან ჯანმრთელობა, PCR ტესტი იქნება ეს თუ სავალდებულო კარანტინში წასვლა. ევროკავშირის არაწევრი ქვეყნებისათვის საქართველოს სახელმწიფო საზღვარი არ იხსნება, გამონაკლისს მხოლოდ საქმიანი ვიზიტები წარმოადგენს და აქაც კონკრეტული წესები მოქმედებს. ცხადია, საინტერესო საქართველოს მოქალაქეებისთვის იყო რა მიდგომა ვრცელდება საქართველოს მოქალაქეების შემოსვლაზე ევროკავშირის ქვეყნებიდან ან სხვა ქვეყნებიდან. მოგეთ პასუხი განმარტებული ასე არის, რომ მოქალაქეები ექვემდებარებიან ნებისმიერ შემთხვევაში 14-დღიან კარანტინს. გამონაკლისს მხოლოდ ის მოქალაქეები წარმოადგენენ, რომლებიც ფლობენ მაგალითად საფრანგეთის, გერმანიის, ესტონეთის, ლატვიის ან ლიეტუვის მუდმივი ბინადრობის უფლების დამადასტურებელ დოკუმენტს ან ამავდროულად ფლობენ ამ ქვეყნების მოქალაქის სტატუსს. აი ლოგიკის დანახვა აქ ჭირს ხოლმე, როდესაც აი ამ განმარტებებამდე მივდივართ. და კიდევ უფრო საინტერესო პასუხის მოლოდინში უნდა იყოთ კითხვაზე, რა მიდგომა ვრცელდება იმ მოქალაქეებზე, რომელიც არიან საფრანგეთის, გერმანიის, ესტონეთის, ლატვიის ან ლიეტუვის მუდმივი ბინადრობის უფლების დამადასტურებელი დოკუმენტის მქონეები. და ბრუნდებიან საქართველოში. მათზე სავალდებულო 14-დღიანი კარანტინი არ ვრცელდება. ამ ქვეყნების მოქალაქეები მსგავსად უკვე ჩამოთვლილი 5 ქვეყნის მუდმივი ბინადრობის ნებართვის მქონე სხვა მოქალაქეებისა საზღვრის გადმოკვეთამდე შეავსებენ საგანგებოდ შემუშავებულ სპეციალურ ანკეტას, სადაც მიუთითებენ საქართველოში შემოსვლამდე ბოლო 14 დღის განმავლობაში საკუთარ მოგზაურობის ისტორიას, ვიზიტის დროს განსაზღვრულ ადგილსამყოფელს, საკონტაქტო ინფორმაციას, სხვა კიდევ ბევრ დეტალს და არ მოუწევთ რომ წავიდნენ 2 კვირა იზოლაციაში. რამდენიმე მიმართულებაზე დაზუსტებული დეტალები განმარტებას შეგიძლიათ კიდევ ნახოთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი კითხვა-პასუხი ერთად არწმუნებული ვარ, რომ კიდევ უფრო მეტი კითხვა იქნება, ვიდრე მათ შორის ამ განმარტებაში და როგორც სახელმწიფო კანცელარიამ გუშინ გაავრცელა, მის სრულ ვერსიას ჩვენს ვებგვერდზეც აიკითხავთ და ნახავთ და დამატებითი კითხვების შემთხვევაში ვეცდებით, რომ მომავალშიც გავაახლოთ ინფორმაცია, თუმცა ის რაც მთავრობის მხრიდან განმარტებული არის, BMG-ზე შეგიძლიათ რომ მარტივად ნახოთ. ინგოროყვას 7-დან მათივე თანამშრომლების მიერ ჩაწერილი კომენტარები და ინფორმაციით გუშინ ასევე გავიგეთ, რომ 10 ივლისის მდგომარეობით შემოწმებული არის 64 ფიტნეს ცენტრი. მოთხოვნები აქედან 25-მა დააკმაყოფილა. 30 შემოწმებული აუზიდან კი 17-მა მიიღო ნებართვა, რომ მიიღოს უკვე მსურველები. ამავე დროს საქართველოს მთავრობის ინფორმაციით ოპერირების ნებართვა 1000 სასტუმროს აქვს ქვეყნის მასშტაბით მიღებული და საქართველოში დასვენებისათვის ამ 1000-დან ნებისმიერი შეგიძლიათ არჩიოთ. ძლდება შემოწმების პროცესი, როგორც ფიტნესის, ასევე სასტუმროების მიმართულებით და რომელთა ფუნქციონირება ნებადართულია მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ შრომის ინსპექციის მხრიდან ისინი მიიღებენ დადებით შეფასებას. დღეის მდგომარეობით 1000 სასტუმროზე არის ნებართვა გაცემული და მათ შეუძლიათ ოპერირება და ასევე რამდენიმე ათეული აუზი და ფიტნეს დარბაზის საქმიანობა არის ნებადართული. ხო, აი
ამ სიასათსად, რომელიც სასტუმრო დაუზი გაიხსნა, ამასაც ჩვენს ვებგვერდზე ნახავთ. ცოტა ხნის წინ გახსნილ ფიტნეს ცენტრების მუშაობას რაც შეეხება, ბაზარზე არაერთგვაროვანი საფასო პოლიტიკა არის. ჯერჯერობით აბონემენტის საფასური გადახდელი ბევრ შემთხვევაში არ იცვლება, სავარაუდოდ ფასების გადაწყობა უკვე სექტემბრისთვის მოხდება. ყოველ შემთხვევაში ასეთი არის პროგნოზები. ყველასთვის ცხადი ანალოგიური რეალობა ვერ დგება და აქაც სხვადასხვა ბიზნესებს სხვადასხვა გამოწვევები უდგათ. მსოფლიოს მასშტაბით ძალიან ბევრ ქვეყანაში უძრავ ქონებაზე ფასების ვარდნა ფიქსირდება და მოსალოდნელი არის, რომ კიდევ შეიცვალოს ამ მიმართულებით რაღაც. ამ რიგებში მოხვდნენ ისეთი ქალაქები, სადაც საცხოვრებელი უძრავი ქონების როგორც შეძენა, ისე გაქირავება მსოფლიოს მასშტაბით ერთ-ერთი ყველაზე ძვირი არის. ამაზე აუცილებლად მოგიყვებით, თუმცა იქამდე ანუკა ჯოხაძემ მოიკითხა ბიზნესები, როგორი არის მათი მდგომარეობა და აუცილებლად უნდა ვნახოთ მისი რეპორტაჟი, რას ამბობენ საქართველოში ბიზნეს სექტორის წარმომადგენლები COVID რეალობის ფონზე, რამდენად გაურთულდათ მათ ცხოვრება. ტექნიკის მაღაზიები არიან ჩვენს ობიექტივში. ვნახოთ გაიზარდა თუ შემცირდა გაყიდვების რაოდენობა, როგორი არის ფასთა ცვლილება და რას ამბობენ როგორც ყიდულები, ისე გამყიდულები. მომხმარებელი დადის უფრო ალბათ დათვალიერების თვალსაზრისით. ყიდულობენ ძირითადად უფრო დამტენებს, რაღაც ესეთებს. ისე რომ რაღაცა ისეთი ტექნიკა იყიდონ. დანაკლისი არის მოგების თვალსაზრისით, რა თქმა უნდა. საბანკო გადახდები მქონდა, განვადებები და სესხები, შეგვიჩერეს, მაგრამ ეს უკვე ნახოთ შემდეგში რა იქნება, რამდენ პროცენტს დაგვაკიცრებენ უკვე, როცა სექტემბრიდან ისევ გადახდეს დავიწყებთ. მოკლედ ვთქვათ და რო გამოვედით, ველოდით უფრო მეტ უმუშევრობას, მაგრამ ეგრე არ იყო. პირიქით პირველი 3 დღე ახალი წელივით იყო. მუშაობა კარგი იყო და მე ისევ მიწნარდა, რაც დაგროვილი ქონდა ხალხს. შემცირება რა თქმა უნდა იგრძნობოდა. მენახევარი არ მუშაობდი და შემოსავალი არ მქონდა და რაღაცა თანხა რაც ბიზნესიდან მქონდა სიტყვაზე ამოღებული ის თანხა დავხარჯე. ამხელა ბიზნესი როცა გაქვს, ბანკიც გაქვს და სესხიც გაქვს, ერთად-ერთი ის არის მინუსი და ზარალი მე ჩემ ბიზნესს რაც ეხება ის რომ გადავიტანე 3 თვით ჩემი სესხი, პროცენტები ასე თუ ისე დაიმატა ამ 3 თვის. მომხმარებლები იძულებულები იყვნენ სახში დარჩენილი იყვნენ, თავს იკავებდნენ ფილიალებში სტუმრობისგან და შესაბამისად ეს ორი ფილიალიც ბოლოს და ბოლოს გადავწყვიტეთ, რომ დაგვეხურა და აბსოლუტურად გადავედით ონლაინ რეჟიმში. ხვაობა აშკარა არის, ეს არ ამგონია მარტო ჩვენს კომპანიას ეხებოდეს, ყველა სფეროს შეეხება, რა თქმა უნდა და ეხება, ვიცი. უბრალოდ აი ესე კონკრეტულ ციფრებზე საუბარი ნამდვილად ძნელი არის, პროცენტულობით რო ვთქვათ, 50%-ით ხვაობა გვაქვს. ამ ყველაფერმა ძალიან დიდი როლი ითამაშა ჩვენი ბიზნესისთვის. 2019 წლიდან შეზღუდვები იყო განვადებებზე. 80% ჩვენი გაყიდვების ფიქსირდებოდა განვადების სახით და ამ რეგულაციების შემდეგ ეს მაჩვენებელი 15-დან 20%-მდე შემცირდა. მოგეხსენებათ, რომ ეს უკვე ძალიან კატასტროფული ციფრები არის ჩვენთვის. ასე თუ ისე შევძელით ბალანსის შენარჩუნება ამ პერიოდში, ეს ყველაფერი გაგრძელდა 1 იანვრამდე. უკვე 1 იანვრის შემდეგ დაიწყო შემდეგი მძიმე პერიოდი, ძალიან გართულდა ვითარება. ასევე საბანკო რეგულაციებიდან გამომდინარე იმის ლოდინში, რომ რაღაც შემსუბუქებას ვიგრძნობდით, პირიქით მოხდა აბსოლუტურად. შესაბამისად, იძულებულები გავხდით, რომ აი ეს ფილიალების რაოდენობა შეგვემცირებინა. 5 ფილიალიდან გადავწყვიტეთ ეტაპობრივად დაგვეხურა რამოდენიმე ფილიალი და ბოლოს ისე მოხდა, რომ გადაწყვეტილება მივიღეთ 2 ფილიალი შეგვენარჩუნებინა. ბანკების შეზღუდვაზეც გვეგონა, რომ რაღაც ისე იქნებოდა, რომ აი ხალხი ვეღარ იყიდის, მაგრამ არა, თურმე ხალხს ნაღდი ფულიც ქონია. მაგასაც არ ველოდეთ, რომ აი განვადებები აღარ უმტკიცდებოდა, არც ახლა უმტკიცდება, მეტი წილი იღებს შეულებრივად ხელზე და ვისაც ფიქსირებული აქვს, ისინი, რა თქმა უნდა, იღებენ განვადებით. ეგეც გვეგონა კატასტროფა მოხდებოდა და არა, თავიდან იყო ცოტა ხანი რაღაც პერიოდი, რომ ბანკები რო არაძლოდნენ, პირველი 2-3 თვე ცოტა შემცირდა, მაგრამ ისევ ჩვეულებრივად წავიდა. ყოველთვის პოულობთ რაღაცა გამოსავალს. ახლა საქართველოს ბანკმა და TBS-მა შეაჩერა ეს პროცესი, ან მარტო ჩარიცულ ხელფასზე ერიცხებათ, ან უნდა რაღაცა დივიდენდები აჩვენო. თუ TBS და საქართველო უმტკიცებს მხოლოდ
სახელფასოზე. სხვა რაღაცა ვარიანტიც არის, რომ შესთავაზო მომხმარებელს და არ დაკარგო ის მომხმარებელი, ვინც ძიძა, ვინც სიტყვაზე, ანუ ვისაც არ ერიცხება ხელფასი. ყველა ვარიანტში არ უკარგავთ იმ კლიენტებს. შეღავათები იჯარაზე, იმიტომ რომ არანაირი შეღავათი არ გაუწევია კიდობნის ადმინისტრაციას ჩვენთვის პირიქით. რაც გქონდა, ისევ იგივეს გვახდებინებენ, მესმის ამათიც, მაგრამ ჩვენ თუ არ ვიმუშავეთ, მაგათ იჯარას ვერ გადაუხდით, რა თქმა უნდა და TBC ბანკში ასე რომ არ გაქვს შემოსავალი, ამ შემთხვევაში უნდა მოიტანოს საბუთი თუ არ მუშაობ სამდმე სახელმწიფო სტრუქტურაში ვერ დაიმტკიცებს ესხს. ესეთი რაღაცეები ცოტა ხნით მაინც რო შეამსუბუქონ, მომხმარებლისთვისაც უკეთესი იქნება და რა თქმა უნდა მეწარმეებისთვისაც. თავრობისგან გვჭირდება რომ ქვეყანა იყოს კარგად, ჩვენ თავს აქამდე ჩვენ პატრონავდეთ და მერეც უპატრონებთ. მაგათგან არც ძველისგან, არც ახლისგან არაფერი არ გვინდა. ეხლა გააჩნია რომელი ქვეყნიდან გამომდინარე გავოთ, ჩვენ თუ კუვეიტს და დუბაის შევხედავთ, მაშინ იქ დაფინანსებები მიდის, როცა ასეთი კრიზისი ხდება. საქართველოს მაგდენი ფული არ ახლოს ვიღაცები აფინანსოს და რამე გააკეთოს, ხალხს ბევრი დაეხმაროს. ჩემი აზრით, პირველ რიგში რაც ძალიან დაგვეხმარება არა მარტო ჩვენ, არამედ ყველა ბიზნეს, ეს იქნება უფრო გამარტივდება, ესე რომ ვთქვათ, განვადებები შესაბამისად მომხმარებლებსაც საშუალება იქნებათ განვადების მეშვეობით შეიძინონ მათთვის სასურველი პროდუქცია. საკმაოდ ეფექტური ნაბიჯები, რა თქმა უნდა, გადაიდგა სახელმწიფოს მხრიდან, ეს გამოიხატებოდა შემოსავალს 6 თვიან საშეღავათო პერიოდზე, მაგრამ რა თქმა უნდა, ცუდი არ იქნებოდა თუ გახანგრძლივდებოდა ეს 6 თვიანი და უფრო მეტი იქნებოდა. იმიტომ რომ ბიზნესს რაღაც გარკვეული დრო ჭირდება, რა თქმა უნდა, რომ ისევ საწყის ეტაპს დაუბრუნდეს. საქართველოს აეროპორტების გაერთიანების ინფორმაციით 1 ოქტომბრიდან პირველად ახლო აღმოსავლეთში რეგულარული პირდაპირი რეისებით მოხვედრა ხდება შესაძლებელი. პარლამენტმა სახელმწიფო აუდიტის სამსახურის 2020-21 წლის ანგარიშების აუდიტის განხორციელებისათვის აუდიტორი შეარჩია. გარე აუდიტს საერთაშორისო აუდიტორული კომპანია PricewaterhouseCoopers-ი ჩაატარებს. აკუსტიკურ ხმაურზე შესაძლოა სანქციები გამკაცრდეს. პარლამენტის იურიდიულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარის განცხადებით, მოსახლეობამ წარუდგინა საკანონმდებლო ორგანოს საკანონმდებლო წინადადება, რომელიც ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსში ცვლილებების შეტანის საკითხს ეხება. იმერული ხაჭაპურის გამოცხობა 3 ლარამდე და 90 თეთრამდეა გაძვირებული. აისეტის ხაჭაპურის ინდექსი ივნისში წლეურად 13%-იანი ზრდას აჩვენებს. თუმცა მაისთან შედარებით ფასი 4%-ით არის შემცირებული. ივნისში ხაჭაპურის გამოსაცხობად საჭირო ყველა ინგრედიენტის ფასი შემცირდა გარდა ფქვილისა. მაისთან შედარებით ყველის ფასი 6%-ზე მეტად არის შემცირებული, კარაქის 1.1%-ით, კვერცხის 7.8%-ით. საფუარის ფასი მაისთან შედარებით 2%-ით შემცირდა, ხოლო რძის 0.5%-ით. აი რაც შეეხება ფქვილს, მისი ფასი 3.6%-ით არის გაზრდილი. აი ესეთში ვარაუდობენ, რომ ფასების შემცირების ტენდენცია მომდევნო თვეებშიც გაგრძელდება. ამასობაში 2020 წლის იანვარ-ივნისში საქართველოში საქონლის საგარეო სავაჭრო ბრუნვა 5.072 მილიონი დოლარი შეადგინა, რაც წინა წლის შესაბამის პერიოდის მაჩვენებელზე 16.3%-ით ნაკლებია. ექსპორტი იყო 1.9 მილიარდი დაახლოებით დოლარი, 15.6%-ით კლებას აჩვენებს ეს, ხოლო იმპორტი 16.9%-ით შემცირდა. უარყოფითმა სავაჭრო ბალანსმა 2020 წლის იანვარ-ივნისში 2.065 მილიონი დოლარი შეადგინა და საგარეო სავაჭრო ბრუნვის 40.7%-ია. ივნისის თვეში თბილისის ბინების ტრანზაქციების ბაზრის 70% აღდგა. დედაქალაქში 2020 წლის ივნისში თვეში 2117 ბინის ტრანზაქცია განხორციელდა, რაც წინა თვესთან შედარებით თითქმის 2.5-ჯერ ზრდას ნიშნავს. 2019 წლის ივნისის თვესთან შედარებით ტრანზაქციების რაოდენობა 31%-ით, ხოლო ბაზრის ღირებულება 37%-ით არის შემცირებული. რიკოუჩის მონაცემებით, მოკლევადიან პერიოდში მოსალოდნელი არის ტრანზაქციების კიდევ შემცირება, განსაკუთრებით ტურისტულ
ტურისტულ არეალებში, ისეთი როგორიც არის ბათუმი, ბაკურიანი და გუდაური. 2019 წლის მონაცემებით ბათუმის ბაზარზე ჯამში დაახლოებით 11500 ტრანზაქცია განხორციელდა, აქედან დიდი წილი საინვესტიციო ქონებებზე მოდის. სხვა მასშტაბით, მაგრამ საინვესტიციო ბინები ჭარბობს ბაკურიანსა და გუდაურში, სავარაუდოა, რომ გაურკვევლობის ამ პერიოდში გამყიდველები თავს შეიკავებენ ეგრეთ წოდებული ტურისტული დანიშნულების ბინების შეძენისაგან. თუმცა ეს რეალობა არ არის მხოლოდ საქართველოში, მსოფლიოს მასშტაბით არაერთ ქვეყანაში უძრავ ქონებაზე ფასების ვარდნა მოსალოდნელი. ამ რიგებში ისეთი ქალაქებიც მოხვდნენ, სადაც საცხოვრებელი უძრავი ქონების როგორც შეძენა, ისე გაქირავება მსოფლიოს მასშტაბით ერთ-ერთი ყველაზე ძვირია. Forbes-მა გამოაქვეყნა სტატია, სადაც საუბარი არის, რომ ნიუ-იორკში საცხოვრებელი ბინების დაქირავება იმაზე უფრო იაფიჯდება, ვიდრე ეს მაგალითად პანდემიამდე იყო. ქალაქში, სადაც საცხოვრებელი უძრავი ქონების ქირაობა ერთ-ერთი ყველაზე ძვირი ფუფუნებაა, ფასებში როგორ აისახება დღეს რეალობა და რა მოცულობის ვარდნა პროცენტულად მოსალოდნელი, ამას ანუკა კაჯოხაძე მოგვიყვება და მოდით ნახოთ მისი სიუჟეტი. კორონავირუსის პანდემიამ თავისი კვალი ნიუ-იორკის საცხოვრებელი უძრავი ქონების ფასებზეც დატოვა. ექსპერტების გათვლით, ქალაქის მასშტაბით თითქმის ყველა უბანში საცხოვრებელი სახლის დაქირავების ფასი რამდენიმე პროცენტული პუნქტით შემცირდება. დავიწყოთ მანჰეტენით, სადაც ყველაზე იაფი. სახლის დაქირავება $1600 ღირდა. ყოველ შემთხვევაში ასე იყო პანდემიამდე. თუმცა დღეს ნიუ-იორკის ერთ-ერთ ყველაზე ძვირადღირებულ უბანში იმაზე მეტი ვაკანტური გასაქირავებელი სახლია, ვიდრე მთლიანად გასულ დეკადაში იყო. საშუალო ფასი ბინის გაქირავებაზე მხოლოდ ივნისში 6.6%-ით შემცირდა და $3242 ამერიკული დოლარი შეადგინა. ფასები შემცირდა Queens-შიც, სადაც ვარდნა 8.2%-იანია. აქ შემცირებული ფასის გათვალისწინებით თვის განმავლობაში საცხოვრებელი უძრავი ქონების ქირაობა $2560 ამერიკული დოლარი ღირს. ამის საპირისპიროდ ფასები გაიზარდა ისეთ უბანში, სადაც პანდემიამდე ფასების შემცირების ტენდენცია იყო. ბრუკლინში გასულ თვეში უძრავი ქონების იჯარის ფასი 1%-ით გაიზარდა და $2954 ამერიკული დოლარი შეადგინა. თუმცა პანდემიამდე ფასებსაც რომ გადავხედოთ, ბრუკლინი იმ უბნებს შორის ერთ-ერთი იყო, სადაც საცხოვრებელი უძრავი ქონების ფასი წლიდან წლამდე მცირედით, მაგრამ მაინც მცირდებოდა. უფრო კონკრეტულად, ჩრდილოეთ ბრუკლინი ერთადერთი ლოკაცია იყო ქალაქში, სადაც საცხოვრებელი სახლის ქირის ფასი 2018 წლის პირველი კვარტლის შემდეგ რეგულარულად მცირდებოდა. ოფიციალური სტატისტიკა მეტყველებს იმაზეც, რომ ნიუ-იორკს ბოლო თვეების განმავლობაში სულ უფრო მეტი მაცხოვრებელი ტოვებს და ცხოვრებას მის შემოგარენში ამჯობინებს. მხოლოდ მარტში ამერიკის შეერთებული შტატების ფოსტაში 46000 განაცხადი შევიდა. იმის თაობაზე, რომ საფოსტო მისამართი ნიუ-იორკიდან სხვა მიმდებარე ქალაქში გადაეტანათ. ეს ტენდენცია შემდეგ თვეებში შენარჩუნდა და აპრილში 81000 განაცხადს მიაღწია. ასე რომ თუ ნიუ-იორკში სწავლის ან მუშაობის მიზნით საცხოვრებლად გადასვლა გაქვთ გადაწყვეტილი, ან არ ელოდით და შემთხვევით მწვანე ბარათი მოიგეთ, იცოდეთ, რომ ადგილზე ბინის დაქირავებას იმაზე მცირე ხარჯებით შეძლებთ, ვიდრე ამას პანდემიამდე მოახერხებდით. მთავარი ნიუ-იორკამდე ჩავიდეს და ფრენები იყოს ისეთი სტაბილური და აღდგენილი, რომ მხრივ სურვილები, შესაძლებლობები და რა თქმა უნდა, ინფრასტრუქტურაც ერთმანეთთან თავსებადი გახდეს. ამასობაში რა ხდება ჩვენთან? დარგობრივი ეკონომიკის და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის ხდომაზე ელექტრონული კომუნიკაციების შესახებ კანონში ცვლილებების პროექტის განხილვა გუშინ გადაიდო. დღეს უნდა გაიმართოს ის დაახლოებით 11-ის დახევრისათვის და როგორც კომიტეტის თავმჯდომარე რომან კაკულია განმარტავდა, მაუწყებლობის შესახებ კანონში ცვლილებების პროექტი გაწეული იქნება, ხოლო რაც შეეხება ელექტრონული კომუნიკაციების შესახებ კანონში ცვლილებების პროექტს, მისივე თქმით, პროვაიდერებსა და მარეგულირებლებს შორის კონსენსუსი მაქსიმალურად უნდა იყოს მიღწეული. ესაც გადაიდოს ამის მოსმენა, რათა მაქსიმალურად იქნას მიღწეული კონსენსუსი პროვაიდერებსა და მარეგულირებელს შორის, იმიტომ რომ გასაგებია, რომ ერთეულში ჩვენ ვსაუბრობთ ძალიან მნიშვნელოვანი მოცემულობაზე, რომელსაც ქვია სახელმწიფოს აუცილებელი ზედამხედველობა კრიტიკულ ინფრასტრუქტურაზე, მაგრამ ამ პროცესში ცხადია ასევე მნიშვნელოვანია, რომ არსებობდეს მაქსიმალური ურთიერთგაგება მარეგულირებელსა და იმ კომპანიებს შორის, რომელთაც უშუალოდ ეხებათ ეს კანონპროექტი. განცხადება გავრცელა გუშინ მაქტიკომის დამფუძნებელმა გია ჯოხთაბერიძემ კომუნიკაციების კომისიის თავმჯდომარის კახა ბექაურს ის წყვილის ტირაჟირებაში ადანაშაულებს. ჯოხთაბერიძე კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ ორმა უმსხვილესმა საერთაშორისო კომპანიამ დატოვა საქართველო და განმარტა, რომ ამ ორ კომპანიაში მას ვიონი, ანუ კომპანია ბილაინი არ დაუსახელებია. საქართველოდან გასულ კომპანიებში რისი გადამოწმების საშუალებასაც იძლევა ხდომის ჩანაწერი. გია ჯოხთაბერიძემ დაასახელა მეტრომედია და თელიასონერა და არა ვიონი საქართველო, იგივე ბილაინი, რომელსაც
საქართველოსთან გასული კომპანიების რიცხვში არასწორად და ტყუილის ტირაჟირებით ასახელებს კომისიის თავმჯდომარე კახა ბექაური წერს ჯოხდაბერიძე. მან ბილანიდან მიმართებაში თქვა, რომ კომპანიას სურს საქართველოსთან გასვლა, მაგრამ ყიდველი ვერ იპოვა. ეს მის განცხადებაში არის ნათქვამი. შეგახსენებთ, რომ გია ჯოხდაბერიძეს თავის მხრივ კახა ბექაურმა უპასუხა წერილობით, რომელმაც კომიტეტის სხდომას გაკეთებული განცხადების შემდეგ თქვა, რომ გაჟღერებული ინფორმაცია არ შეესაბამებოდა სიმართლეს და ეს განცხადება გარკვეულწილად პასუხი გახდათ. კომუნიკაციების კომისიამ კანონპროექტი დაჩქარებულად მოამზადა და არც მხარეებს გააცნო სათანადო და არასამთავრობო ორგანიზაციები კომუნიკაციების კომისიას აკრიტიკებენ ამ რეალობიდან გამომდინარე და ამბობენ, რომ გაუგებარია თუ აქამდე ასეთი ხარვეზი არსებობდა, რატომ არ გამოასწორა ის კომისიამ. გამოტანავდა სექტორთან და ამ ოპერატორების მფლობელობის მასშტაბებთან დაკავშირებით საკითხი იყოს მაქსიმალურად გამჭირვალე ეს პროცესი, უნდა ვიცოდეთ, მნიშვნელოვანია რომ ვიცოდეთ, თქო, ვის აქვს ეს კომპანია და შესაბამისად, თქო, ვინ გიწევს მომსახურებას ამ მნიშვნელოვან სფეროში და ეს კიდევ ერთხელ ხაზგასმავ რომ კომისია პასუხისმგებლობას ვერ გაიქცევა, ხელისუფლება პასუხისმგებლობას ვერ გაიქცევა, თუ არსებობდა კანონში ხარვეზი, რატო აქამდე არ საუბრობდა ამაზე და ამ თემასთან დაკავშირებით გუშინ შეხვედრა გაიმართა პარლამენტის თავმჯდომარესთანაც ბიზნეს წრეების წარმომადგენლები იყვნენ ამ შეხვედრაზე. ვნახოთ დღევანდელ საკომიტეტო მოსმენაზე რამე ცვლილება თუ იქნება საკანონმდებლო პროექტში წარმოდგენილი და როგორი შეიძლება იყოს კონსენსუსი იმ შეხვედრების და რამდენიმე დღიანი კონსულტაციების შემდეგ, რომელშიც მონაწილეობას როგორც ამ შემთხვევაში კომუნიკაციების კომისია, ისე პარლამენტი და ბიზნესის წარმომადგენლები იღებდნენ. ამასობაში ქართველი სტუდენტების ჯგუფი გერმანიაში ეგრეთ წოდებული საზაფხულო არდდაგების პერიოდში სამთვიანი დასაქმების პროგრამაში მონაწილეობისათვის ავიარეისების დანიშვნას ითხოვს. ახალგაზრდების პრობლემა დამოუკიდებელმა დეპუტატმა პარლამენტის ტრიბუნიდან კიდევ ერთხელ გააჟღერა. სტუდენტებმა ამ მოთხოვნით ეკონომიკის მინისტრ ნათია თურნავას წერილობითაც მიმართეს. ამ თემაზე იგიყვებოდა საქმის კურსიც. ადრესატებს შორის არის ასევე პარლამენტის დარგობრივი ეკონომიკის და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის თავმჯდომარე რომან კაკულია და ლევან კობერიძემ. დამოუკიდებელმა დეპუტატმა რომან კაკულიას თხოვა, რომ სტუდენტების საკითხი ეკონომიკის მინისტრთანაც იყოს დაყენებული და როგორც მან აღნიშნა, მას ექნებოდა შესაძლებლობა, რომ როგორც წერილობით ისე პირადი კომუნიკაცია მინისტრთან იყოს. ნახოთ რომან კაკულიასგან თუ იქნება პასუხი, რა გადაწყვეტილება შეიძლება მიიღოს ეკონომიკის მინისტრმა ამ თხოვნაზე. აკუსტიკურ ხმაურზე კი შესაძლოა სანქციები გამკაცრდეს. პარლამენტის იურიდიულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარის ანდრე ოხანაშვილის განცხადებით, ლეო ქიაჩელის და გიორგი ახვლედიანის ქუჩებზე მცხოვრებლებმა პარლამენტს წარუდგინეს საკანონმდებლო წინადადება, რომელიც ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსში ცვლილებების შეტანის საკითხს ეხება. ოხანაშვილის თქმით, მოსახლეობა პარლამენტს აკუსტიკური ხმაურის დასაშვები ნორმების გადამეტების განმეორებით ჩადენაზე ჯარიმების გაზრდას თავაზობს. კიდევ ერთი პარლამენტარის ისკო დასენის განცხადებით კი ცვლილებები მხოლოდ ბარებს არ უნდა შეეხოს. ნამდვილად ეს უკვე გახდა დიდი პრობლემა თბილისში, თუნდაც ახალგაზრდები იკრიბებიან, ხმაურია, გინება, ბავშვები არიან სახლში, რესტორნებია. ეს პრობლემაა და ალბათ ამაზე საჭიროა ნორმალური კანონპროექტის შემუშავება და მიღება, ამბობს ისკო დასენი. Coca-Cola-ს საერთაშორისო საქონლო-ქმედო ფონდი, Coca-Cola ბოთლის ჯორჯია და საქართველოს წითელი ჯვრის საზოგადოება საქართველოში COVID-19 პანდემიის წინააღმდეგ მხარდამჭერი აქტივობების გასატარებლად გაერთიანდნენ. ფინანსური მხარდაჭერით საქართველოს წითელი ჯვრის საზოგადოებამ 5000 PCR ტესტი შეიძინა და ინფექციური პათოლოგიის შიდსის და კლინიკური იმუნოლოგიის ცენტრს გადასცა. წითელი ჯვრის საზოგადოების პრეზიდენტი ინფექციური პათოლოგიის შიდსის და კლინიკური იმუნოლოგიის ცენტრის გენერალურ დირექტორს შეხვდა და გამოთქვა იმედი, რომ ბიზნესის მხრიდან გამოჩენილი აქტივობა თავის მხრივ ხელს დაავადებათა დროულ აღმოჩენას და შესაბამისად გავრცელების შემცირებას შეუწყობს ხელს იმ ადამიანთა ჯგუფებში განსაკუთრებით, რომლებიც სხვადასხვა აქტივობების წინა ხაზზე არიან ჩართულები. COVID-19-ზე რეაგირების ფარგლებში საქართველოს წითელი ჯვრის საზოგადოებამ და Coca-Cola ჯორჯიამ დღეს ინფექციურ სამონტყოფოს გადასცა 5000-ზე მეტი PCR ტესტი. ეს მხარდაჭერა შესაძლებელი გახდა Coca-Cola-ს საერთაშორისო ფონდის დახმარებით. ჩვენ ვაგრძელებთ COVID-19-ის გავრცელების რისკებზე რეაგირებას. ჩვენ დღეში დაახლოებით 300 ტესტს ვაკეთებთ და დღეში 300 ტესტი ნიშნავს, რომ ალბათ ნათიას მიერ მოწოდებული
ტესტები ჩვენ გვეყოფა სადღაც 15-20 დღე. ეს არ არის ცოტა, რომ მხოლოდ ერთი ორგანიზაციის მიერ მოწოდებული ძალიან მაღალი ხარისხის ტესტებით ქვეყნის წამყვანმა ინფექციური პროფილის დაწესებულებამ, როგორც არის ინფექციური პათოლოგიის და შიცის ცენტრი, დაახლოებით 15-20 დღე იმუშაობს. განათლების თემით გავაგრძელებთ რამდენიმე წუთში საქმე ინდულას ეთერს. ნატო დორონჯაძე, ქართულ ამერიკული უნივერსიტეტის ბიზნესის სკოლის ვიცე-დეკანი, ზაზა რუხაძე, ქართულ ამერიკული უნივერსიტეტის ვიცე-პრეზიდენტი და სამართლის სოციალურ მეცნიერებათა და დიპლომატიის სკოლის დეკანი შემოგვიერთებიან. გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა. ზებარათის საბავშვო დღეები იმპექსის საფთია ქოქსელში. განსაკუთრებული აქციები და სპეცფასები ბავშვთა პროდუქციის სრულ ასორტიმენტზე. 50%-იანი ფასდაკლება გერმანულ ბრენდებზე. For your baby და კოლუდი. 30% ფასდაკლება ჰუმანას რძიან ფაფებზე. ფრისოს რძის შეძენისას ლიბეროს საფენი ნახევარფასად. ჰეინცის ორცალ რძიან ფაფაზე, ანხილის პიურეზე, იგივე ორი პროდუქტის საჩუქრად. Free babies ბოთლზე დამატებითი საჩუქარი. აქციების პარალელურად თვის ბოლომდე დააგროვეთ გასამაგებული ქულების ზებარათზე და გადაცვალეთ ქსელში არსებულ ნებისმიერ პროდუქტში. იმპექსი. კარგია, იქ სადაც შენზე ზრუნავენ. ნახე დღეს რა კარგი პომადა და შამპუნი ვიყიდე. აწერია რომ მხოლოდ ბუნებრივ ნივთიერებებს შეიცავს. მე რა იცი რომ მართალია. როგორ? არ ამოწმებს ის სააგენტო? რომელი? აი ის, სურსათის უვნებლობის. არა, მარეგულირებელი. არა, მოიცა. ჰიგიენის საშუალებებს კოსმეტიკა სახელმწიფო არ ამოწმებს? არა. როგორ? რამდენი საწამლავი არსებობს და ყველაფერი თავისუფლად იყიდება? ხო და აი არჩევნების წინ რომ მოვლენ და კითხავენ რა გაწუხებსო? ეგ უთხარი. თუ არ მოვიტხოვეთ, ვირას მოგვართმევს. ბათუმში NBG Beach პანორამაში ივლისის გრანდიოზული ფასდაკლება დაიწყო. კვადრატულის ფასი 1800 ლარიდან. იხდით მხოლოდ წინასწარ 5,000 ლარს. დარჩენილი თანხის გადახდისაც გეძლევა ჩანსი 26 თვეზე უპროცენტოდ გადაინაწილოთ. ბინების ზღვის და მთის ხედებით, კეთილმოწყობილი ეზო, საბავშვო ინფრასტრუქტურა, ფიტნეს დარბაზი, გასართობი ცენტრები, კაფე რესტორნები და პანორამული აუზი სახურავზე. NBG პანორამა, თქვენი ზღვისპირა აპარტამენტი. საგანგებო მდგომარეობისა და პანდემიის პირობებში დაზარალებული მოქალაქეები მიიღებენ უფასო იურიდიულ დახმარებას შემდეგ საკითხებზე. შრომითი დავები, უსამართლოდ გამოწერილი ჯარიმები, პოლიციის მხრიდან უფლებამოსილების გადამეტების ფაქტები, ოჯახში ძალადობა, ბანკებში სესხის გადავადებისას მოულოდნელად გაზრდილი პროცენტები, მთავრობის ანტიკრიზისული გეგმით გათვალისწინებულ დახმარებასთან დაკავშირებული საკითხები და უფლებადარღვევები. დარეგეთ 2-38-46-48. მისამართი თბილისი, საბურთალო, გახოკიძის 11-ია.
აქ ამ სადარბაზოში მეხუთე სართულზე ცხოვრობდა 19 წლის ფეხბურთელი. ვაზისუბნის დასახლებაში კვაჭანტირაძის 16 ნომერში. ჩემი ნათლული. როგორი ბიჭი? სამტკივნეულია, ძალიან. აი მეწვის, აი ძალიან ცუდათო. ჩემი ძმის ნათლული. როგორი ბიჭი იყო მოგვიგე? არაჩვეულებრივი. აი ვერაფერს ვერ ვიტყვი სხვას. არაჩვეულებრივი ბავშვი იყო. მოკლეს? კი. ქვეყანაში ბევრი მნიშვნელოვანი ამბავი ხდება, მაგრამ ჩვენთვის არ არსებობს ამ ეტაპზე უფრო მნიშვნელოვანი თემა, ვიდრე ეს არის სიმართლის გარკვევა გიორგი შაქარაშვილის საქმეში. როგორი ბიჭი იყო ის? როგორც ჩემი შვილი ამბობს, ძალიან კარგი ადამიანი. ძალიან კარგი ადამიანი. აქ დაიბადა, აქ გაიზარდა და აი ცრემლების გარეშე არ შემიძლია ამ ბავშვის გახსენება. უსაყვარლესი, აი ამისი რომ ერთი ხელის დადება არავის არ ახსოვს. და ისეთი ბავშვი იყო, რომ ენით არ შეიძლება თქვა. აღმოჩნდა, რომ ვაზისუბანში ყველა იცნობდა, დიდიც და პატარაც. დღეს ყველა ტირის. როცა მის უბანში ვცდილობდით გაგვეგო, როგორი ბიჭი იყო გიორგი, ყველაზე დიდი სევდით და სიყვარულით ის პატარა ბავშვები იხსენებდნენ, რომლებსაც ეთამაშებოდა, ფეხბურთს ასწავლიდა, არიგებდა და ემეგობრებოდა, როგორც თანატოლი. ბავშვებმა გთხოვეს, მათი აზრიც ჩაგვეწერა. შენც იცნობდი გიორგი? აი ამის სტადიონია. ფეხბურთის თამაშს ხო არ გასწავლიდათ ხო? ჩამოდიოდით დილით ადრე და ანუ ვარჯიშობდით მე, ჩემი ძმა და გიორგი. ძალიან ხშირად და ძალიან გვიყვარდა, სულ ერთად ვიყავით ბავშვობაში, რავი. ძალიან გვიყვარდა მე და ჩემი ძმას და ძალიან გული დამწყდა რომ გადავიცვა. მეც მასწავლიდა ბევრ ამას და მეუნებოდა რომ თუ კარგად ითამაშო ყოველთვის მიაღწევ ყველაფერს. ასეთი ლამაზი, ჭკვიანი და კარგი ბიჭი რომ მოკვდება, რატო უნდა მოხდეს? ხან უგვეთამაშებოდა, ხან თამაშობდა უფროსებთან. ესე რომ ვთქვათ, შაქარა იყო კაი ადამიანი და ყოველთვის იქნება ჩემ გულში. შაბათს ნოდარ მელაძემ უკვე მოგასმენინათ, როგორ იხსენებენ 19 წლის ფეხბურთელს მისი მეგობრები. ვცდილობთ, რომ უკარ ხასიათზე ვიყოთ ჩვენს, მაგრამ გავიცინებთ და მე დანაშაულის გრძნობა გაქვს რაღაცნაირად ყველას. დღეს გადავწყვიტეთ მთლიანად რეაქცია დაუთმოთ სწორედ შაქარას გახსენებას. მისი მეგობრები, მისი ახლობლები შეიკრიბებიან დიდ სტუდიაში და დღევანდელი რეაქცია გიორგი შაქარაშვილს დაეთმობა. მე არ მჯერას. მე ეს მგონია რომ ვიცი რომ ალბათ ისევ გადმოვიხედავ მეთქი და ისევ მოვა. ჩვენთან მეთქი გადმოვიხედავ და გიო ხო არ მოდის მეთქი არ ვიცი. მე ველოდები ისევ რომ მოვა. იმიტომ ის იყო რაღაც არაჩვეულებრივი ბავშვი. იმიტომ კი რომ ჩემი ნათლული იყო, არ ვიცი, რაღაც მეწვის მტკივა, ყველაფერი მტკივა. ბავშვობის მეგობრები და წლების შემდეგ ახდენილი ოცნება. გზა ნაძალადევი ქორწინებიდან ნამდვილ სიყვარულამდე. ტელეფესტივალების ტრიუმფატორი ინდური დრამა. სიღარიბეში დაბადებული. 15 საათსა და 30 წუთზე TV პირველის ეთერში. მე რუსუდან დუმბაძე ვარ, 24 წლის.
დავიბადე დამოუკიდებელ საქართველოში. საბედნიეროდ, არასდროს მიმუშავია ცენზურის ქვეშ. მე ანა ახალაია ვარ, 24 წლის. დაახლოებით 5 წელია, რაც თავდაპირველის მიკროფონი მიჭირავს და რეპორტიორი ვარ. როდგება წინა პლანზე ახალგაზრდა თაობა გამოვიდეს. საბჭოთა თუ უსაბჭოთა კლიშეებისგან სრულიად თავისუფალი. მე ეს თავისუფლება მიყვარს და ზუსტად ვიცი მას ვერასდროს დავთმობ. თქვენთვის საინტერესო ამბებს ქუჩიდან ვეძებდი. გთავაზობდით ჩართვებს მოვლენების ეპიცენტრიდან. ახლა კი მაყურებლისთვის ყველაზე საინტერესო და აქტუალურ შეკითხვებს სწორედ ამ სტუდიიდან დავსვამთ. დროდგება ქართულ მედიაში მთავარი საქმელი თქვას თაობამ, რომელსაც არასდროს არავის ცენზურის ქვეშ არ უმუშავია. ჟურნალისტები, რომლებიც პოლიტიკურ გავლენებს არ სცნობენ და თავისუფლების გემოიციან. 3 წელია მთავარი პოლიტიკური ორგანო პარლამენტი ჩემი ყოველდღიური სამუშაო სივრცეა. ვატარებ იმ ტელევიზიის მიკროფონს, რომლის ღირებულებებით ჩემთან ყველაზე ახლოს დგას და რომელიც საჯარო ტრიბუნას ყველას თანაბრად უთმობს. შემოთავაზება მოულოდნელი იყო, თუმცა მიმზიდველი, რადგან როდესაც შენი პროფესია გიყვარს, ყოველი ახალი გამოწვევა პროფესიული ზრდის წინაპირობაა. კვირის პოლიტიკურ ეთერს TV პირველის ახალი თაობა იბარებს. თაობა, რომელმაც ჩვენ უნდა შევცვალოს. ყოველ კვირას 2 საათზე ერთმანეთს ამ სტუდიაში შევხვდებით. შევხვდებით ერთმანეთს ყოველ კვირას ზუსტად 4 საათზე აქ TV პირველზე. გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა. სეზონი და საგამოსტო ციებ-ცხელება საქმიანი მიმართებით მნიშვნელოვანი და საინტერესოა. ყოველთვის მით უმეტეს განათლება ყოველთვის მნიშვნელოვანი და პრიორიტეტული არის. არჩევანის მრავალფეროვნებაც BMG-სათვის ერთ-ერთი პრიორიტეტულია და ახლა სამაგისტრო პროგრამებით დაინტერესებულთათვის გვაქვს ამბები 90%-იანი დასაქმების მაჩვენებლით. 1400 სტუდენტით და 2074 კურსდამთავრებულით. ეს ქართულ-ამერიკული უნივერსიტეტია რიცხვებში, რომელიც მომავალი მაგისტრანტების მრავალფეროვანი პროგრამებიდან არჩევანისათვის სასწავლო პროცესზე უფრო მეც უკვე საქმიანი დილის მაყურებლებს გაუზიარებს. დღეს მას მინდათ ნატო ტორონჯაძეს, ქართულ-ამერიკული უნივერსიტეტის ბიზნესის სკოლის ვიცე-დეკანს და ზაზა რუხაძეს, ქართულ-ამერიკული უნივერსიტეტის ვიცე-პრეზიდენტს და სამართლის სოციალურ-მეცნიერებათა დიპლომატიის სკოლის დეკანს. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოდი დავწყოთ ბიზნესის მიმართულებით სამაგისტრო ნაწილზე ვსაუბრობთ დღეს, რომელიც განსაკუთრებით საინტერესო არის ნებისმიერი ასაკის ადამიანისთვის, იმიტომ რომ აქ არ არიან მხოლოდ თქვათ ბაკალავრის დამთავრებულები, რომლებიც ეგრევე მიმართავენ სამაგისტროს. პირიქით რაღაც მომენტში მნიშვნელოვანია ხომ თქვათ სამუშაო გამოცდილების შემდეგ გადაწყვეტილების მიღება, სად როგორ და რა ფორმით გააგრძელოს სწავლა. ამიტომაც ძალიან მნიშვნელოვანია რა პროგრამა არის, რა მიმართულება არის, რა შეთავაზება არის და როგორი ფორმით არის ეს შეთავაზება. მოგყვებით თქვენგან როგორ ხდება ეს ყველაფერი? ესე იგი, მნიშვნელოვანი რაც მინდა რომ გაგიზიაროთ და ის რაც გამოარჩევს ქართულ-ამერიკული უნივერსიტეტის სამაგისტრო პროგრამას არის რომ პირველ რიგში უნდა ვთქვა რომ ჩვენი სამაგისტრო პროგრამა არის ამერიკული, კლასიკური ამერიკული ნიმუში არის განათლების, სამაგისტრო განათლების, რაც ნიშნავს რომ ეს არის ცოდნის პრაქტიკაში გამოყენება არის მნიშვნელოვანი ნაწილი, როდესაც მაგისტრი ხდები და ბიზნეს გარემოში გადაწყვეტილებების მიღება. ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენ მაგისტრატურის კურს დამთავრებულმა შეძლოს ესეთ გარემოში, რომელიც არის ბიზნესისაც ცვალებადი და ვოლატილური, იქ გადაწყვეტილების მიღება და თავისი ცოდნის პრაქტიკაში გამოხატვა, ასე ვთქვა და დანერგვა. აი რაც გამოარჩევს ქართულ-ამერიკულ უნივერსიტეტს და აი ამ კლასიკურ ამერიკულ ნიმუშზე რაც დავამატეთ ჩვენ, ეს არის ორი ახალი პრინციპი და ორი ინოვაციური პრინციპი, ეს არის უნიკალურობა და ორივეზე ცალ-ცალკე მოგიყვებით და ცოდნის ტრანსფორმაცია და ეხლა გაგიზიარებთ რა არის. ჯერ დავილაპარაკოთ უნიკალურობაზე. უნიკალურობაში ჩვენ გულისხმობთ, რომ არის ისეთი საგნები, მაგალითად, რაც ისწავლება მხოლოდ ქართულ-ამერიკულ უნივერსიტეტში. აი მაგალითად ჩამოვთვლი რეალური ოპციონებით სტრატეგიული ინვესტიციები, ინვესტიციების ფუნდამენტალური ანალიზი, მარკეტინგული ინჟინერია და ანალიტიკა. სახელებს მიღვეხა შინაარსთან, რატომ არის ეს მნიშვნელოვანი? შეიძლება თუნდაც ფასწარმოქმნა და მოდელირება, ხო?
ფინანსური მოდელირება. ესეთი ტიპის სათაურები შეიძლება სხვაგანაც ჩაგხვდეთ, მაგრამ მნიშვნელოვანი არის მეთოდი და ის პრინციპი, რითიც ჩვენ ვასწავლით. ზუსტად ეს არის უნიკალურობა. ანუ ჩვენთვის ამოსავალი წერტილია ყველა ამ საგანში ეს იქნება მენეჯერული, მარკეტინგული და ფინანსური მიმართულებები, იმიტომ რომ ეს ყველა მიმართულება არსებობს მაგისტრატურაში, რომ ჩვენ მაგისტრანტს შეეძლოს რიცხვითი შედეგის მიღება, ანუ რიცხობრივი შედეგის მიღება კომპიუტერული მოდელების დახმარებით. ანუ და ეს ქმნის ზუსტად ბენეფიტებს და სარგებელს დამსაქმებლისთვის და თუნდაც საკუთარი კომპანიისთვის, რომ მაგისტრანტს და თვითონ პროფესიონალს ბიზნესში უნდა შეეძლოს, რომ გადაწყვეტილების მიღებისთვის კონდეს კონკრეტული მონაცემები და რიცხობრივი შედეგები. და ამ რიცხობრივი შედეგების მიღება, ესეც მნიშვნელოვანი არ ხდება მხოლოდ თქვათ ქაღალდით და კალმით, ხო? ყველაფერი ეს არის კომპიუტერული მოდელების დახმარებით. და ეს კომპიუტერული მოდელები, ანუ ყველაფერი თითქმის ეს საგნები ისწავლება კომპიუტერული ტექნოლოგიების დახმარებით და კომპიუტერული მოდელების საშუალებით. ეს ზუსტად დროის დაზოგვას და რესურსის დაზოგვასაც და რა თქმა უნდა სიზუსტეა მნიშვნელოვანი და მეორე რაც მასშტაბსაც უფრო მეტ სწავლება და ეს არის უკვე ინფორმირებული გადაწყვეტილება და ეს არ არის უბრალოდ ინფორმაცია. ანუ ინფორმაციასა და შემდეგ რიცხობრივ შედეგს შორის ძალიან დიდი განსხვავება. ერთია რომ წარმოადგინე უბრალოდ ინფორმაცია, მეორეა რომ შენ შეგეძლო ინფორმაციის ანალიზი და დასკვნის გაკეთება. მეორე რაზეც ვისაუბრე, ეს არის უკვე ცოდნის ტრანსფორმაცია. ეს არის ძალიან საინტერესო პრინციპი და დასავლეთში არის ძირითადად და ამერიკაში არ არის ძალიან ბევრი უნივერსიტეტში ჰარვარდი იყენებს ამ მიდგომას და ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს, რომ ინტეგრირებული მიდგომები და ცოდნის სისტემების გაერთიანება და მორგება კონკრეტულ ამოცანებს. ანუ რას ნიშნავს ეს, რომ რაღაც შეიძლება ანუ ბიზნესი როგორია თავისივე არსში, ეს არის ცვალებადი გარემო. იქ არის სხვადასხვა ამოცანები, სხვადასხვა გამოწვევები. ჩვენს მაგისტრანტს შეუძლია და უნდა შეეძლოს, რომ რაც ისწავლა, აი ეს ინტეგრირებული მიდგომები და რაღაც ცოდნის სისტემები, რაც მიიღო, ეს ყველაფერი ამოცანას მოარგოს. შენ ვერ ისწავლი ყველა кейსს, მაგალითად ვერ გაარჩევ უნივერსიტეტში. ადამიანები ვიცვლებით, რაზეც არის ყველაფერი ერთ წუთში ერთხელ ახალი кейსი, ახალი შემთხვევა, ხო? მნიშვნელოვანია, რომ შენ ისეთი უნარები მიიღო უნივერსიტეტში, რომ აი ეს რაც ჩაგიჯდა ის ცოდნის სისტემები, რაც გაქვს ინტეგრირებული მიდგომები, რაც მიიღე, მოარგო კონკრეტულ ამოცანებს. ანუ მაგალითისთვის რო ვთქვა აი იგივე თქვათ სტრატეგიული კომპანიის სტრატეგიული გეგმის დასახვა, ხო? იქ მთელი თანმიმდევრობა არის. ყველაფერს არ მოყვები, მაგრამ თქვათ ბაზრის კვლევა გჭირდება. ბაზრის კვლევა რო გჭირდება, ამისთვის რა საგნებს იყენებ? ეს არის სტატისტიკა, კვლევის მეთოდები გჭირდება, ტრანსფორმაციები, მენეჯმენტი ხალხის, ხო? ამ მენეჯმენტ ამ მისი რა ფორმირებები, თქვათ დაჯგუფებების, რომელიც უფრო ეფექტურად გააკეთებს კონკრეტულ სამუშაოს. ამისთვის იყენებ HR მენეჯმენტს, ხო? აი ქართულ რეალობაში შევცვალოთ, რომ გადმოტანილი არის ამერიკული მოდელი, რომელსაც დაემატა, როგორც თქვენ აღნიშნეთ, კიდევ სხვა რამდენიმე, თქვათ, საგანი იქნება თუ მიმართულება. ქართულ რეალობაში როგორ ადაპტირდა ეს ყველაფერი? ეს არ არის პირველი წელი, როდესაც თქვენ ამ მიმართულებით და ამ მოდელით ასწავლეთ. სტუდენტებს ხვდა როგორი არის აღქმა და ლექტორები, რომლებიც თქვენ შემთხვევაში არიან პრაქტიკოსი ბიზნესის წარმომადგენლები იქნებიან თუ თქვათ მენეჯერები და ასე შემდეგ. ძალიან სწორი კითხვაა, მადლობა. ანუ ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ 15 წელი ამ მეთოდს ვიყენებთ, აი კვანტების პროგრამა ხშირად გაგვიჟღერებია, ესეც მაგისტრატურაში. ხო, ანუ მაგისტრატურაშიც ყველა მიმართულებით ეს მიდგომა არის, რომ ეს უნდა იყოს ეს კვანტური მარკეტინგი, მენეჯმენტიც, ფინანსებიც, ხო? აი ამას უზრუნველყოფს ზუსტად ეს ქართველი მეცნიერები, ანუ ეს ამის საფუძველზე ეს არ დგას მხოლოდ რაღაც, ანუ ეს უბრალოდ სწავლა ადვილი ამისი არ არის, ის რესურსი, რაც აქ შეიქმნა მეცნიერების სპეციალისტების და ზუსტად პრაქტიკოსების, ესენი არიან, აი, როდესაც ესეთ რამეს ასწავლი, არც მხოლოდ პრაქტიკოსი ლექტორი არის კარგი, იმიტომ რომ იმას ის ფუნდამენტალური შეიძლება ცოდნა არ აქვს. არც მხოლოდ მეცნიერებაში ვინც არის ის, აი, ჩვენ რაც შევძელით ამ წლების განმავლობაში, რომ ეს ხალხი მოვაგროვეთ, რომელსაც ფუნდამენტური ცოდნა აქვს ამ საკითხებში და რესურსები და მეცნიერული, ასე ვთქვათ, ბექგრაუნდი უმაგრებს მას ზურგს და ასევე აქვს პრაქტიკული გამოცდილება და ზუსტად აი ეს რესურსები ქმნის ამის სწავლების და გადაცემის საშუალებას. ამიტომ ქართულ სივრცეში ესეც ადაპტირებადი არის. ანუ თავიდან მაგალითად 10 წლის წინ მე რო ვსწავლობდი ოფციონებს, ანუ არავინ არ იცოდა და რა ოფციონი, რა დერივატივი რომელი ხარ ესეთი იყო. დღეს უკვე
უკვე ამაზე ლაპარაკობენ და ის აპენსიო ფონდია, ის არის ეს არის და განსაქმებლისთვისაც მნიშვნელოვანი ხდება უკვე ამ კრიტერიუმებით განსაქმებულის შერჩევა. ხო, ზუსტად ეს მომენტია, რომ დამსაქმებლისთვის გაუს სტუდენტი, როგორც ბაკალავრიატზე, ისე მაგისტრატურაზე ხდება შეუცვლელი ზუსტად აი ამ უნარების გამო, რომ იმდენად დიდი ტრენაჟი აქვს და ცოდნა აქვს, რომ ამის ტრანსფორმაციას რადგან ახდენს კონკრეტულ ამოცანებზე, უკვე მისთვის აღარ არის მნიშვნელოვანი რომელ სფეროში წავა. ან რომელ ბიზნესს გააკეთებს თვითონ იმდენად შეუძლია, რომ საკუთარი ცოდნა და საკუთარი ეს რაც მიიღო ეს გამოცდილება მოარგოს ამ სისტემები, რომლებიც კონკრეტულ საქმეს მიუძღვენ. ჩვენ ბევრჯერ გვისაუბრეთ ამ ტექნიკური მიმართულებით, მაგრამ ეს მოდელი არ მოქმედებს მხოლოდ ერთ ფაკულტეტზე, მხოლოდ ერთი საკითხის ბატონზე, თქვენთან მინდა გავაგრძელო საუბარი, რა მიმართულებებზე არის სამაგისტრო პროგრამები, რა არის მათი განსაკუთრებული მახასიათებელი. შეგვიძლია ვთქვათ, რომ იგივე სამართლის მიმართულებით თუ სოციალური მიმართულებით ისევ ამერიკული მოდელი ერგება თქვენს უნივერსიტეტს? დიახ, მოგახსენებთ, პირველი მნიშვნელოვანი ალბათ არის ისაც ვლაპარაკობთ ამერიკულ მოდელზე, მნიშვნელოვანი არის ის, რითი დაიწყო მაშინ ეს ყველაფერი, როდესაც ეს ბიზნესი დაიწყო და ყველგან უზომოდ ბევრი დიდი რაოდენობა იყო უნივერსიტეტების, მაშინ ეს უნივერსიტეტი დაიწყო ერთი ფილოსოფიით და პრინციპით. პატიოსანი, ლეგალური ამერიკული ფულით და შესაბამისად ადეკვატური მიდგომით განათლების მიმართ. და ამას ეს პრაქტიკა მას დაადასტურა, თუ იყო სადღაც არ ვიცი 400-მდე უნივერსიტეტი, ეხლა ეს რიცხვი ძალიან შემცირებულია. ძალიან შემცირებულია და ქართული უნივერსიტეტი ქართული ამერიკული უნივერსიტეტი დარჩა იქ, სადაც იყო ბიზნესის თვალსაზრისით, ოღონდ ბევრად წირწასული დარჩა ნიშნავს იმას, რის განვითარდა და პრაქტიკაში გადმოიტანა ის, რაც თქვენ სწორი, აბსოლუტურად სწორი კითხვა დასვით, რაც საზოგადოებას ალბათ პირველ რიგში უჩნდება, როგორ ადაპტირებას ახდენდა ეს მიდგომები. ეს მიდგომები ნატომ ახსენა და აღარ ჩავკონკრეტები. ჩვენთან რეალურად ბიზნესიც თლად ისეთი არ არის, როგორც ამერიკის ბევრი რაღაც განსხვავდება. აბსოლუტურად, ვერც იქნება რასაკვირველია. თავარი არის მეთოდოლოგიური მიდგომა, რომელმაც უნდა განიცადოს ადაპტაცია და ეს მიდგომა უნდა იყოს არა კოპირებაზე და არც არის კოპირებაზე ორიენტირებული, ეს არის შედეგთან გასვლისთვის მეთოდი, რომელიც ჩვენს პირობებში გვაძლევს შესაძლებლობას გამჭვრიტოთ, როგორ მივიდეთ შედეგთან. ეს არის მთავარი ფილოსოფია. და მე მაშინ მოკლედ გეტყვით, რაც ნატომ კონკრეტული მიმართულებები კარგად, აქცენტები კარგად გააკეთა, მე უფრო ზოგადად დავიწყოთ, მაშინ შევაჯამებ, ასე ვთქვათ, თქვენის კითხვიდან. ალბათ მთავარი არ არის საკმარისი ის, რომ ჩვენ კონკრეტულად უთხრათ რა არის. ალბათ ფილოსოფია არის მთავარი იმისთვის, რომ მან შეძლოს კარგად ორიენტირება და თქვას, რომ აი ამ კონკრეტიკას მე მივიღებ თუ არის ეს ფილოსოფია. ეს ფილოსოფია ძალიან პრაქტიკული, არაფერი სასწავლი ამ ფილოსოფიაში არ არის. მთავარი მიდგომა და ჩვენი ფიქრი მიმართულია იქეთკენ, რომ დღეს განათლებაში უმაღლესი განათლების ხარისხის განვითარებაში სამაგისტრო განათლება გახდა უმნიშვნელოვანესი და პრიორიტეტული, როგორც დროში, ისე შინაარსობრივი თვალსაზრისით, იმიტომ რომ ეს არის ძალა და მასა, რომელმაც კრიტიკული ამოცანები უნდა გადაწყვეტონ ყოველდღიურ ცხოვრებაში. ეს არის ჩვენი ფილოსოფია, ამას ვეყრდნობით და აქედან გამომდინარე აი ეს დეტალები, რომელზეც ნატომ კარგად ისაუბრა, სამ ძირითად სიბრტყეზე დგას. ეს არის სწავლა, ანუ ინფორმაციის მიღება, ეს არის კვლევა და ეს არის ინტერნაციონალიზაცია. აი ამ სამ ძირითად ბაზაზე დგას ყველა პროგრამა, როგორც ბიზნესის, ასევე სამართლის, სოციალური მეცნიერებების სამაგისტრო პროგრამები და თავისთავად ცხადია, ეს ნიშნავს იმას, რომ ქართულ ამერიკულ უნივერსიტეტში შემოსული სტუდენტი იღებს რას? იღებს ძალიან მნიშვნელოვან რამეს, ერთ ინფორმაციას და ეს ინფორმაცია აუცილებლად არის კომპარატივისტიკაზე დაფუძნებული, ანუ შედარებითზე, იმიტომ რომ ნებისმიერი მოვლენა, რომელიც დღეს ხდება, განათლება ვამბობთ, არის საზღვრების გარეშე. განათლება საზღვრების გარეშე ნიშნავს იმას, უნდა იყოს, დიახ, მაგრამ ჩვენ უნდა გავარღვიოთ. ეს არის რა გვინდა ამერიკაში და ეს მეთოდები, რა თქვია, დიახ, უნდა გავარღვიოთ.
არ უნდა დარჩეს ფორმალურად თქვა ის ბოლონის პროცესის მონაწილე ქვეყანა ვართ, ხო? ჩვენი აქცენტი კიდევ ერთი არის ამერიკული და ევროპული ბოლონის პროცესის მონაწილე ქვეყანა და ამ დროს ამერიკული აქცენტები, იმიტომ რომ ევროპული ქვეყნები სწორედ კლასიკური განათლებასთან ერთად ძალიან ბევრ რამეს იღებენ ამერიკულიდან პრაქტიკულობის თვალსაზრისით. შესაბამისად ამ პროგრამაში სტუდენტი რომ მოდის, რას უნდა ელოდებოდეს ის, ვინ იქნება, რა შეძლებს. ეს არის მთავარი ფილოსოფია. მოდით თქვენს პროგრამაზე მითხარით, თუმცა თქვენს ხელმძღვანელობთ, გაუს შემთხვევაში აი ამ კონკრეტულ მიმართულებას რა გამოარჩევს და რა არის მისი მთავარი მახასიათებელი? დიახ. პროგრამის შინაარსი და დიზაინი აგებულია ისე, რომ სტუდენტი არ რჩება, ანუ არ უნდა დარჩეს, არ დარჩება მხოლოდ საბაზისო ცოდნის ამარა, არა, მისი არჩეული დარგის, ან სამართლის, ან სოციალური მეცნიერებების სპეციფიკური ცოდნის ამარა. არც ერთ შემთხვევაში აქ იგულისხმება ის, რომ ნებისმიერი ინფორმაცია, რომელსაც ის მიიღებს უნივერსიტეტში და რომელიც არის რეალურ ცხოვრებაში, სწრაფად ძველდება. ამიტომ ის იღებს უმნიშვნელოვანეს რამეს, კრიტიკულ აზროვნებას ინფორმაციასთან ერთად, კვლევის უნარებს, იმიტომ რომ მან უნდა გააგრძელოს ქართულ-ამერიკული უნივერსიტეტის ამ პროგრამებიდან, რომელზეც ახლა ჩვენ საუბრობთ, გასული სტუდენტი აქვს იარაღი, რომ მას შეუძლია კვლევა, შეუძლია თავის განვითარება და შეუძლია გადაწყვიტოს კონკრეტული ცხოვრებისეული ამოცანა. და ამ შემთხვევაში პროგრამის შინაარსი და დიზაინი იმისთვის რომ ეს შესრულდეს და არ დარჩეს მხოლოდ მოცარიელი ალბათ მაყურებელი ისმენს და ითმის რითი შევძლობ. შევძლებთ იმით რომ მას აქვს კვლევითი უნარები და ორი ძალიან მნიშვნელოვანი რამ. ეს ყველაფერი რომ მას უნდა შეძლოს, მას უნდა კონდეს პროფესიული განბედაობა. მან უნდა შეხედოს რთულია ამოცანა და დღევანდელ დინამიურ ცხოვრებაში ბევრი და უმეტესი ამოცანა რთულია, მას უნდა კონდეს პროფესიული განბედაობა, ამოცანა უნდა გადაწყვიტოს და მეორეს მხრივ ეს გახლავთ პასუხისმგებლობა, რომელიც თავსებადია კერძოსა და ზოგადასთან ორივე. საზოგადოებრივი და პირადი პასუხისმგებლობა ეს მიაქვს, თუ ეს არ მიაქვს მაგის, ის ვერ არის მოქალაქე, ის ვერ იქნება გადაწყვეტილების მიმღები, პასუხისმგებლიანი გადაწყვეტილების მიმღები, რომელსაც აქვს უნარი, რომ განჭვრიტოს შედეგები თავისი გადაწყვეტილების. ამით ყველაფერს რას აკეთებს? საკუთარ კეთილდღეობას, ქმნის საკუთარ კეთილდღეობას და ამ საკუთარი კეთილდღეობით, ამ კეთილდღეობის დაცვის მექანიზმს ამაგრებს საზოგადოებრივ სიკეთეს. მე იმედი მაქვს, რომ წარმატებული იქნება მაგისტრანტების გამოცდები, რომლებიც დაიწყება სულ რამდენიმე დღეში, ჯერ ბაკალავრიატისათვის ემზადებიან სტუდენტები, მაგრამ დარწმუნებულია, რომ მაგისტრატურაზე როცა აბარებს ადამიანი, უკვე შედარებით ზრდასრული, ასე კი, და ეს არ არის მაინც სასკოლო პერიოდში მიღებული გადაწყვეტილება, უკვირდება ყველა ფერს და ყველა დეტალს. ეს იქნება მათ შორის სალექციო კურსი, თქვა დროის განსაზღვრა, დაფინანსების სქემები, ლექტორები, აი ყველაფერი არის გასათვალისწინებელი, როდესაც მაგისტრატურაზე აბარებს ადამიანი და თქვენ შემთხვევაში რა სისტემა მოქმედებს. თორე ეს გადაწყვეტილება ადამიანებს, რომლებიც ახლა საგამოცდოდ ემზადებიან, მისაღები ექნებათ და ყველა ეს ინფორმაცია მათთვის იქნება მნიშვნელოვანი. კი, რა თქმა უნდა. იმას ვიტყოდი, რომ ჩვენ ბაკალავრიატის დონეზეც კი მესამე-მეოთხე კურსზე უკვე ისე გვაქვს მოწყობილი დროც რო ვთქვათ, რომ სამუშაოში ხელი არ შეეშალოს სტუდენტს. მაგისტრატურის შემთხვევაში რა თქმა უნდა ესე არის, საღამოს არის ლექციები და ასევე შეუძლია თვითონ ასე ვთქვათ დიზაინი გაუკეთოს საკუთარ კურსს, რამდენი საშუალება აქვს რომ აიღოს, რომ თვითონაც სამსახურთან მიმართებაში არ იყოს ძალიან გადატვირთული, თვითონ შეუძლია ეს აირჩიოს და ასე ვთქვათ გააკეთოს თავისი კურსის დიზაინი. კი, რა თქმა უნდა, და შეიძლება ისეთი საგნები აირჩიოს იმ მომენტში, რაც ახლა გამოწვევები აქვს სამსახურში ან თავის ბიზნესში და ზუსტად ეს დაეხმარება იმაში, რომ რაღაც წარმატებას მიაღწიოს, ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს მოქნილობა არის ჩვენ კურსებში. მეორე საკითხი რაც ეხება დაფინანსებას, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია შექმნილი სიტუაციიდან გამომდინარე, კიდევ უფრო მეტად გახდა, რომ განათლება ხელმისაწვდომი იყოს ადამიანებისთვის, ვისაც განათლება უნდათ. ბაკალავრიატის დონეზე დავამატეთ, გარდა იმისა, რომ შიდა გრანტები გვაქვს გაუსი, რომელიც კვლავ მოქმედებს, დავამატეთ ტოპ გრანტი, რომელიც არის აბიტურიენტებისთვის, ან ტოპ 1000 აბიტურიენტს ფარავს, რომლისთვისაც სწავლა სრულად დაფინანსდება და მაგისტრატურის შემთხვევაში ტოპ 300 მაგისტრს ფარავს და მათი ესე იგი საფასური იქნება სრულიად 0.
თუ ინსტიტუტს ამასში მოხვდებიან საერთო რეიტინგში რომელიც საერთიანი ეროვნული გამოცდილება და ჩვენთან რა თქმა უნდა მოხვდებიან და ჩააბარებენ და გასაუბრების დონეს გაივლიან. ჩვენთვის ეს მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ უფრო მეტად ასე ვთქვათ გავავრცელოთ ეს ჩვენი მეთოდოლოგია, რომელიც გგონია რომ კარგია და შედეგების მომტანი და შესაბამისად გაითვალისწინებენ ჩვენი მაგისტრები და წარმატებებს უსურვებთ თქვენი ეთერი. თავარებს სამასეულში მოხვდნენ და მე არჩევანი გააკეთონ გაუსასარგებლოდ ბევრი სხვა მიზეზი და გრანტებით მოიპოვონ. ბევრი სხვა მიზეზით შეიძლება ეს წარმატებას გისურვებთ თქვენ და ყველა აბიტურიენტს არ აქვს მნიშვნელობა ეს იქნება სამაგისტრო თუ საბაკალავრო პროგრამებზე მოხვედრისათვის გამოცდებზე დღეს სამზადისში მყოფი ახალგაზრდებისათვის და არა მხოლოდ ახალგაზრდებისათვის სხვათა შორის მადლობა სტუმრობისათვის. კიდევ ერთხელ ნატო ტორონჯაძეს ქართულ-ამერიკული უნივერსიტეტის ბიზნესის სკოლის ვიცე-დეკანს და ზეზა რუხაძეს ქართულ-ამერიკული უნივერსიტეტის ვიცე-პრეზიდენტს და სამართლის სოციალურ მეცნიერებათა და დიპლომატიის სკოლის დეკანს მასპინძლობდით საქმიან დილას ეთერში. კიდევ ერთი თემა უნდა შევთავაზოთ ახლა მაყურებელს ვიზუალ კაპიტალიზმის სხვადასხვა რეგიონების მოსახლეობის საშუალო ასაკი დათვალა. გამოცემაზე დაყრდნობით შეგვიძლია ვთქვათ, რომ სოფლიოში მოსახლეობის საშუალო ასაკი ბოლოს 70 წლის განმავლობაში გაზრდილი არის. ნინი ლონგურაშვილმა მომზადა სიუჟეტი თუ რა ფაქტორებზე დაყრდნობით შევიდა ეს ცვლილებები გაეროს მოსახლეობის ინდექსში უკვე ამ რეპორტაჟში დავნახავთ. გაეროს მოსახლეობის ინდექსის მიხედვით მსოფლიოს საშუალო ასაკი 25-დან 33 წლამდე გაიზარდა. გლობალური მატების მიუხედავად ყველა რეგიონი ასაკობრივად ერთნაირი სიჩქარით არ იზრდება. მაგალითად, ევროპის საშუალო ასაკი 14 წლით გაიზარდა, ხოლო აფრიკის მხოლოდ 1-ით. ვიზუალ კაპიტალისტი გაეროს ინდექსზე დაყრდნობით იმ ფაქტორებზე ამახვილებს ყურადღებას, რომლებიც გავლენას ახდენს რეგიონების მოსახლეობის საშუალო ასაკზე. პირველ რიგში ეს არის შობადობის მაჩვენებელი. რაც უფრო მაღალია, ის მით უფრო ახალგაზრდაა მოსახლეობა. თუმცა 1950 წლიდან მოყოლებული გლობალური მაჩვენებელი 50%-ით დაეცა. მეორე ფაქტორია სიკვდილიანობის მაჩვენებელი. სხვადასხვა რეგიონში სიკვდილიანობის რიცხვი ჩვეულებრივ დაკავშირებულია გარკვეულ დემოგრაფიულ ვითარებასთან. მაგალითად, გლობალურად ბავშვთა სიკვდილიანობა შემცირდა, რამაც ხელი შეუწყო მსოფლიოში სიცოცხლის საშუალო ხანგრძლივობის ზრდას. და მესამე ფაქტორი, ეს არის მიგრაცია. საერთაშორისო მიგრაციამ შეიძლება შეცვალოს სურათი, რადგან მიგრანტები ძირითადად უფრო ახალგაზრდა ასაკში არიან. 2019 წელს მსოფლიოში 272 მილიონი მიგრანტი იყო. ჯამში ის რეგიონები, რომლებმაც ყველაზე მეტი ზრდა დააფიქსირეს, არის ლათინური ამერიკა, შემდეგ მოდის ევროპა და აზია. საინტერესოა, რომ აზიის მნიშვნელოვანი ზრდა დიდწილად გავლენას ახდენს იაპონიაზე, რომელსაც პლანეტაზე ყველაზე ხანდაზმული მოსახლეობა ჰყავს. ქვეყანაში საშუალო ასაკის მნიშვნელოვანი ზრდა 2020 წელს შეინიშნა, როცა ასაკი 22-დან 58 წლამდე გაიზარდა. აზიის ზრდისგან განსხვავებით აფრიკაში საშუალო ასაკის ყველაზე დაბალი ზრდა დაფიქსირდა. რეგიონის მოსახლეობა ახალგაზრდაა. მისი მოსახლეობის 60% 25 წლამდე ასაკობრივ კატეგორიაშია. აფრიკის ახალგაზრდა პოპულაცია აიხსნება მისი მაღალი შობადობით. 4,4 შობადობა ერთ ქალზე. ამასთან აფრიკაში ქალის შემთხვევაში სიცოცხლის ხანგრძლივობა 65 წლამდეა, მამაკაცის კი 61 წლამდე. შედარებისთვის კი მთელ მსოფლიოში სიცოცხლის საშუალო ხანგრძლივობა ქალებისთვის 75 წელია, ხოლო მამაკაცებისთვის 70. განვრჩილოთ ასაკი საყოველთათვის საინტერესო ამბებით და მსოფლიოს საფონდო ბირჟების მიმოხილვით. რამდენიმე წუთში დავით ნიშნიანი ძეგალთა დაგარდნის საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელი გვერდება პირდაპირ ეთერში.
გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა. ითამაშე პოკერი BetLive-ის ნებისმიერ კეშმაკიდაზე. მოხვდი 4-დონიან ლიდერბორდში და მოიგე წილი 84,000 ლარიდან ყოველ კვირას. BetLive გაერთე შენს გემოზე. გაიაქტიურე სილქნეტის ინტერნეტი და ტელევიზია და საჩუქრად მიიღე 2 თვის სააბონენტო გადასახადი. უმაღლესი ხარისხი, გასართობი არხების უნიკალური სელექცია, უმარტივესი ნავიგაცია და ყველაზე მრავალფეროვანი პაკეტები ნებისმიერი გემოვნების მაყურებლისთვის. და კიდევ ჯეოსელის 4 სიმბარათის საჩუქრად, ულიმიტო სასაუბრო დროით. გადმოერთე სილქნეტზე და მიიღე ერთ შეთავაზებაში სრულყოფილი ინტერნეტ და ტელემომსახურება და ისაუბრე შენს ოთხეულთან ულიმიტოდ. სარემონტო მასალების ჰიპერმარკეტი ზოდი უკვე ბათუმშია. შეიძინეთ შიდა და გარე კარები, აბაზანის აქსესუარები, მოსაპირკეთებელი მასალები საუკეთესო ფასად ქალაქში და გაარემონტეთ სიყვარულით. ზოდი, აეროპორტის გზატკეცილი ნომერი 20. გერმანული კომპანია ხოხბაუს პრემიალური კომპლექსი ბათუმი რივიერა, მრავალფუნქციური საცხოვრებელი კომპლექსი, ზღვიდან მხოლოდ 300 მეტრში. განვითარებული ინფრასტრუქტურა, შიდა პარკინგი, ეზო, რუფტოპ ტერასა აუზით. აირჩიებინა თეთრი კარგასით, სრული რემონტით ან ავეჯით და ტექნიკით. ისარგებლეთ სპეციალური შეთავაზებით და სხვადასხვა ფასდაკლებით. ბათუმი რივიერა, თქვენი გონივრული ინვესტიცია. Garda sadaris, aseti super ambavi, sandomis tkhvili zapari, upros gaproli nam skhvari, akhareb tits da patares, verapes ver sheadare, sufta da gemrielia, gemoro melitshenia. Trans garda ambasadaris, aseti super ambavi, sandomis tkhvili zapari da gemrieli nam skhvari zalian, uqort patares, verapes ver sheadare, sufta da gemrielia, gemoro melitshenia. Satnakhaw am dros ase sandos, vinari samdonis ეს არის სანდომი, სანდომი ბრენდია და მე მას ვენდობი, ვენდობი ამ დროს ყველაზე სანდომს. წარმოიდგინე ერთი წამი, ერთი წუთი, ცხოვრება იქ, სადაც უფლებები არ აქვს, რაზდები, გეშინია, ამტკიცებ, იბრძვი, გარბი ხარ. და რამდენად სწრაფად შეგიძლია შენ სირბილი. იმ სამყაროში, სადაც თანასწორობა არაა, ყველა იჩაგრება. უფრო მეტი რამ გვაერთიანებს, ვიდრე გვყოფს. რა მნიშვნელობა აქვს შენ ცხოვრებაში? თავისუფლება ჩემი, არის თავისუფლება შენი. რა გვაქვს ჩვენ, უფრო ძვირფასი. გორგია 22 წლისაა, მხოლოდ 3 დღით, 17, 18 და 19 ივლის უპრეცედენტო ფასდაკლებები გორგიაში. შეიძინე ფილები 30%-მდე ფასდაკლებით, ხელსაწყოები 40%-მდე ფასდაკლებით, აბაზანის სექციაში 40%-მდე ფასდაკლება. გორგია, ყველაზე იაფი ჰიპერმარკეტი. ეტიკეტზე ბრენდული წარწერა რავი შესრულებულია სპეციალური შრიფტით როგორც ქართულ, ასევე ინგლისურ ენაზე. რაც ნიშნავს იმას, რომ ლუდის დალევა შეუძლიათ როგორც საქართველოს მოქალაქეებს, ასევე უცხოელ ტურისტებს. ვაუ! მათთვის, ვინც ცხოვრებას უყურებს მარტივად და უყვარს კარგი ლუდი. მონტერეი ლუქსის მეტალოკრამიტის სახურავები, უმაღლესი ხარისხი და საუკეთესო მომსახურება. ენდე ლიდერებს, გაიროს ქუჩა 42. მონტერეი, ახლა უკვე ქუთაისშიც. როდესაც მოვლენები ჩვენს თვალწინ ელვის სისწრაფით იცვლება. როდესაც ყოველდღე ჩნდება რეალობა, რომელიც ცვლის ჩვენს ცხოვრებას. ჩვენ ვფიქრობთ, რომ თქვენ უნდა იცოდეთ არა მხოლოდ ის, რა ხდება, არამედ უნდა იცოდეთ ისიც, რატო ხდება. ჩვენ დავსვამ ყველა კითხვას და გიჩვენებთ ყველა მთავარ მოვლენას პირდაპირ ეთერში. ყოველ სამუშაო დღეს, საღამოს 6 საათზე, ანა წერეთლის დღის ამბები.
TV პირველი თანამგზავრზე. სატელიტური მაუწყებლობის ყველაზე თანამედროვე DVB-S2 სტანდარტის MPEG-4 ფორმატში. თანამგზავრი Azerspay 1, აღმოსავლეთის 46 გრადუსი, სიხშირე 11094 MHz, პოლარიზაცია ჰორიზონტალური, სიმბოლური სიჩქარე 30000 კილობიტი წამში, შესწორების კოდი 5/6. TV პირველი, საქართველოში და მსოფლიოში. აქ ამ სადარბაზოში მეხუთე სართულზე ცხოვრობდა 19 წლის ფეხბურთელი. ვაზისუბნის დასახლებაში კვაჭანტირაძის 16 ნომერში. ჩემი ნათლული. როგორი ბიჭი? სამткиმნეულია, ძალიან. აი მეწვის, აი ძალიან ცუდათო. ჩემი ძმის ნათული. როგორი ბიჭი იყო მოგვიწევს? არაჩვეულებრივი. აი ვერაფერს ვერ ვიტყვი სხვას. არაჩვეულებრივი ბავშვი იყო. მოკლეს? კი. ქვეყანაში ბევრი მნიშვნელოვანი ამბავი ხდება, მაგრამ ჩვენთვის არ არსებობს ამ ეტაპზე უფრო მნიშვნელოვანი თემა, ვიდრე ეს არის სიმართლის გარკვევა გიორგი შაქარაშვილის საქმეში. როგორი ბიჭი იყო ეს? როგორც ჩემი შვილი ამო ძალიან კარგი ადამიანი. ძალიან კარგი ადამიანი. აქ დაიბადა, აქ გაიზარდა და აი ცემლების გარეშე არ შემიძლია ამ ბავშვის გახსენება. უსაყვარლესი, აი ამისი რო ერთი ხელის დადება არავის არ ახსოვს და ისეთი ბავშვი იყო, რომ ენიც არ შეიძლება თქვა. აღმოჩნდა, რომ ვაზისუბანში ყველა იცნობდა, დიდიც და პატარაც. დღეს ყველა ტირის. როცა მის უბანში ვცდილობდით გაგვეგო, როგორი ბიჭი იყო გიორგი, ყველაზე დიდი სევდით და სიყვარულით ის პატარა ბავშვები იხსენებდნენ, რომლებსაც ეთამაშებოდა, ფეხბურთს ასწავლიდა, არიგებდა და ემეგობრებოდა, როგორც თანატოლი. ბავშვებმა გთხოვეს, მათი აზრიც ჩაგვეწერა. შენც იცნობდი გიორგი? აი ამის სტადიონია. ფეხბურთის თამაშს ხო არ გასწავლიდათ ხო? ჩამოდიოდით დილით ადრე და ანუ ვარჯიშობდით მე, ჩემი ძმა და გიორგი ძალიან ხშირად და ძალიან გვიყვარდა, სულ ერთად ვიყავით ბავშვობაში, რავი. ძალიან გვიყვარდა მე და ჩემი ძმას და ძალიან გული დამწყდა რომ გარდაიცვალა. მეც მასწავლიდა ბევრ ამას და მეუნებოდა რომ თუ კარგად ითამაშე ყოველთვის მიაღწევ ყველაფერს. ასეთი ლამაზი ჭკვიანი და კარგი ბიჭი რომ მოკვდება რატომ უნდა მოხდეს? ხან გვეთამაშებოდა, ხან თამაშობდა უფროსებთან. ესე რომ ვთქვათ, შაქარა იყო კაი ადამიანი და ყოველთვის იქნება ჩემ გულში. შაბათს ნოდარ მელაძემ უკვე მოგასმენინათ, როგორ იხსენებენ 19 წლის ფეხბურთელს მისი მეგობრები. ვცდილობთ, რომ უკან ხასიათზე ვიყოთ ჩვენს, მაგრამ გავიცინებთ და მე დანაშაულის გრძნობა გაქვს რაღაცნაირი ყველას. დღეს გადავწყვიტეთ მთლიანად რეაქცია დაუთმოთ სწორედ შაქარას გახსენებას. მისი მეგობრები, მისი ახლობლები შეიკრიბებიან დიდ სტუდიაში და დღევანდელი რეაქცია გიორგი შაქარაშვილს დაეთმობა. მე არ მჯერას. მე ეს მგონია რომ ვიცი რა, ალბათ ისევ გადმოვიხედავ მეთქი და ისევ მოვა. ჩვენთან მეთქი გადმოვიხედავ და გიო ხო არ მოდის მეთქი არ ვიცი. მე ველოდები ისევ რომ მოვა. იმიტომ ის იყო რაღაც არაჩვეულებრივი ბავშვი. იმიტომ კი რომ ჩემი ნათლული იყო, არ ვიცი, რაღაც მეწვის მტკივა, ყველაფერი მტკივა.
გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა. ივნისში საქართველოს საგარეო ვალი 163 მილიონი $200,000 გაიზარდა. 1 ივლისისთვის ქვეყანას კრედიტორების 6 მილიარდ 142 მილიონი $. ემართა, მათ შორის მთავრობის ვალი იყო 5 მილიარდ 890 მილიონი $. ელექტრონული კომუნიკაციების შესახებ კანონპროექტის საბოლოო ვერსიაზე შეთანხმება მიღწეული ჯერ არ არის. ბოლო დღეები აქტიურად მიმდინარეობს პარლამენტში მხარეებს შორის შეხვედრები კანონპროექტზე, რომელიც კომუნიკაციების კომისიას, კომპანიებში სპეციალური მმართველის დანიშნვას და მისთვის საკმაოდ დიდი უფლებამოსილების გადაცემას ითვალისწინებს. სინგაპურის უზენაესმა სასამართლომ 2020 წლის 3 ივლისს მიიღო გადაწყვეტილება საქმეზე ბიძინა ივანიშვილი კრედიტ სუისის წინააღმდეგ და საკუთარი განჩინებით შეაბრუნა მისი ქვემდგომი ინსტანციის სასამართლოს გადაწყვეტილება. საცხოვრებელი სახლიდან ან სხვა შენობიდან 2 კილოგრამამდე მუნიციპალური ნარჩენით გარემოს დაბინძურება 100 ლარის ნაცვლად 200 ლარი დაიშჯება. ჯანდაცვის სამინისტრომ COVID-19-თან დაკავშირებული რეკომენდაციების დარღვევის გამო 31 კვების ობიექტი და 1 სასტუმრო დააჯარიმა. ჯარიმის ოდენობა შეპასებისათვის 10,000 ლარია, ინდივიდუალური მეწარმეებისათვის 2,000 ლარით განისაზღვრება. CEMEX ენერგო კომპანიებში 5%-ზე მეტი წილის გასხვისების პროცესის დაბლოკვის უფლება მიეცემა. პარლამენტში ინიცირებული კანონპროექტი, რომლის განხილვასაც მთავრობა დაჩქარებული წესით ითხოვს, CEMEX-ის უფლებამოსილებას აფართოებს. მთავრობის შეფასებით ამგვარი ნორმის მიღება ქვეყნის ენერგეტიკულ ბაზარზე სტაბილურობის შენარჩუნებას ხელს შეუწყობს. განმარტებითი ბარათით ამ ცვლილებების აუცილებლობა მომხმარებელთა უფლებების დაცვით არის ახსნილი. კანონპროექტი ბიუროს ხდომაზე გუშინ დარეგისტრირდა. ინიციატივას პოლიტიკოსების მხრიდან გამოხმაურება ბიუროზე მოხდა და ოპოზიციაში თქვეს, რომ კანონის პროექტი სერიოზულ საფრთხეებს შეიცავს ბიზნესის ამ სექტორის მოთამაშეების მიმართ. რომან გოცილიძე მაგალითად ამბობს, რომ თუ შემოთავაზებული ვარიანტი წესად იქცევა, ეს საინვესტიციო გარემოს ენერგეტიკის ამ სფეროში ფაქტობრივად მოკლავს. წარმოუდგენელი რამ ხდება, რომ 5%-ზე მეტი წილის, ასე ვთქვათ, არც გასხვისება არა, და წილის, არამედ ხონების, აქტივების მაგალითად ვერ გაყიდე რაღაც იმას აქვია, მანქანასთან კომპიუტერებს თუ 5%-ზე მეტია. ენერგეტიკის სფეროში როგორც არის გადაცემა და როგორც არის დისტრიბუცია. მაგალითად აი თელასის 5%-ს ვერ გაყიდე, ან თბილგაზის 5%-ს ვერ გაყიდე. ასეთი რამ არ არსებობს დედამიწის ზურგზე. ერთადერთი სფერო, რომელშიც მსგავსი რეგულირება მოხდეს, ეს არის ეროვნული ბანკი. გადმოიღეს ეროვნული ბანკის კანონი, გააუარესეს 5%-იანი წილის გაყიდვაც კი აუგზავნეს და რეალურად მოკლეს საინვესტიციო, ასე ვთქვათ, აქტივობა ენერგეტიკის ამ სექტორში. ანუ ვინმე თუ შემოვა უნდა შეუთანხმო მთავრობას, ან ვინმეს გაყიდვა თუ უნდა შეუთანხმო მთავრობას და პირველისა და გამყიდველიც იქნება ხელისუფლებასთან დაახლოებული ადამიანები. და მიზანი არის ის, რომ ვიღაც იმან რა ქვია, მაკაცარიან, რომელმაც გაყიდა უკანონოდ და შეუთანხმებლად ეს თავისი აქტივები კავკასიის სახით, ახლა იგივე პიროვნებად ფლობს თბილგაზს, რომელსაც აჩუქეს ეს ფაქტობრივად 100 მილიონი ჩამოაწერეს თბილგაზს, გააგდეს ყაზახები და შემდეგ შემოიყვანეს ეს პიროვნება და ახლა არსებობს ალბათ მეორე საფრთხე, რომ ან რუსებს არ მიყიდოს, ან კიდევ ვიღაცას არ მიყიდოს. ამიტომ მსგავსი, ასე ვთქვათ, პრობლემების გადასაჭრელად ადეკვატური კანონები უნდა იყოს მიღებული. ოპოზიციის შეფასებებს არ იზიარებენ უმრავლესობაში. ბიუროს ხდომაზე მართველი გუნდიდან შენიშვნები და კითხვები არ ყოფილა. მოგვიანებით რევაზ არველაძემ სრულად გამორიცხა რომან გოცილიძის ეჭვების საფუძვლიანობა. მომავალი კვირიდან კი კანონპროექტის უკვე საკომიტეტო მოსმენების დაიგეგმა. ამაში არაფერი გასაკვირველიც კი არ უნდა იყოს, იმიტომ რომ მან რა თქმა უნდა წინასწარ უნდა იცოდეს, ვინც ყიდულობს ამ აქციებს, ან ვისაც აძლევენ ამ ქონების ნაწილს, რამდენად შეესაბამება მას, რომ მან ენერგეტიკის სფეროს მართვაში მონაწილეობა მიიღოს. თავად CEMEX-ის თავმჯდომარე დავით ნარმანია ამბობს, რომ ცვლილებების ერთ-ერთი მთავარი მოტივაცია სწორედ წარსული გამოცდილება. მისი თქმით, ენერგეტიკისა და წყალმომარაგების შესახებ კანონში ცვლილებები იქნება რეგულირების ახალი ინსტრუმენტი, რომ მომხმარებელთა უფლებები არ გაუარესდეს.
ბატონი სერგი კაპანაძე. არსებობს გამოცდილებიდან ჩვენი წინამორბედები წინახელისუფლების პირობებში განხორციელებული რამდენიმე გარიგება, პრობლემაც ნეგატიური გავლენა იქონია სისტემაზე, მაგალითისათვის თქვათ, მაშინდელი ყაზტრანსგაზის თემაც საკმარისია, ასევე არსებობდა გახსოვთ თქვენ მაგისტრალური გასადენის გაყიდვასთან დაკავშირებით მაშინდელი ხელისუფლების ინიციატივა, რომელიც შეჩერდა, თუმცა ყველა ესეთი ოპერაცია, რომელიც შესაძლოა იყოს არასასრული, რამაც ქვეყნის ინტერესებზე მომხმარებელთა უფლებების დაცვაზე იქონიოს ნეგატიური გავლენა, ეს იქნება, ასე ვთქვათ, ბერკეტი საიმისოდ, რომ არ გაუარესდეს მდგომარეობა. სოფლიოში ყველა მიცის, რომ როცა შედის რეგულირებად სექტორში, აუცილებლად უნდა კითხოს მარეგულირებელს. დღემდე ვიღაცები მხოლოდ, ასე ვთქვათ, საკუთარი ინიციატივის საფუძველზე გვეკითხებოდნენ ჩვენ გარიგებას ვიდრე დაიწყებდნენ, დღეს ეს ყველაფერი ჩარჩოებში ექცევა, ასე რომ ელექტროენერგიის და გაზის გაყიდვა არ არის პურის გაყიდვა ბაზარზე, პირობითად ვთქვათ, ან ხორცის გაყიდვა, ეს არის ძალიან სპეციფიკური პროდუქციის გაყიდვა, ამდენად მნიშვნელოვანია, რომ ეს ყველაფერი წინასწარ მარეგულირებელთან იყოს შეთანხმებული. სპეციალისტების შეფასებით ვერ ამართლებს არგუმენტაცია იმ შეუსაბამობებს, რაც კანონპროექტშია ჩადებული. ენერგეტიკოსი მურმან მარგველაშვილი მაგალითად ამბობს, რომ გაუგებარია, რატომ ჩაწერეს პროექტში კომპანიის წილის ან აქციის 5%-ზე მეტის უნებართვოდ გასხვისება, რადგან უფრო გასაგები იქნებოდა თუ საუბარი შეეხებოდა მაგალითად საკონტროლო პაკეტის გასხვისებას. მისივე თქმით, დოკუმენტში ძალიან ბევრი შეუსაბამობაა, შესაბამისად ის მიმართავს პარლამენტს და მთავრობას ყურადღება მიაქციოს წარდგენილ ცვლილებებს და დოკუმენტი ევროპის ენერგეტიკული გაერთიანების სამდივნოს შეუთანხმოს, რომელსაც საქართველოს რამდენიმე წლის წინ შეუერთდა. ასე ხელაღები დაჩქარებული ცვლილება ძალიან ცუდ ასოციაციებს იწვევს. გვახსენებს ძველ კანონმდებლობის და ცვლილებებს, რომელიც ხდებოდა წელიწადში რამდენჯერმე, 5-ჯერ, 6-ჯერ და იყო ყოველთვის მორგებული რამე კონკრეტული კერძო ინტერესზე. ჩვენ რეალურად გვიდგას რამდენიმე პრობლემა. ერთი ეს არის სტრატეგიული აქტივების დაცვა უცხო ქვეყნის სახელმწიფო კომპანიებთან და მათთან აფილირებულ კომპანიებთან. ეს აუცილებლად საჭიროა და ამისთვის გვჭირდება ნამდვილად ყურადღების მიქცევა. მეორე თუ მკითხავთ, ეს არის ასევე შიგა კორუფციული სქემები, არაკვალიფიციური ინვესტორები, რომლებმაც შეიძლება მოინდომონ ენერგეტიკული აქტივების ფულის მანქანებად გადაქცევა. ამისგანაც დაცვა გვჭირდება, მაგრამ სამწუხაროდ პრინციპულად ვერ პასუხობს ეს კანონპროექტი ვერც ერთ ამ მოთხოვნას და თანაც ძალიან რთულად იკითხება კავშირი იმასთან მომსახურების ხარისხთან და განსაკუთრებით ტარიფებთან. სემეკმა ტარიფების და მომსახურების ხარისხი უნდა დაიცვას მიუხედავად იმისა, ვინ არის იქ მფლობელი. ფოთლების ბაღის სანდა საყოფაცხოვრებო ნარჩენების ღია წესიდან არადანიშნულებისამებრ საწოლ დანადგარში დაწვა 500 ლარი დასჯადი ქმედება ხდება. შესაბამისი საკანონმდებლო ცვლილება ნარჩენების მართვის კოდექსში შედის. კოდექსის არსებული რედაქცია ამ ქმედებისათვის 200 ლარიან ჯარიმას ითვალისწინებს. კანონპროექტის თანახმად მუნიციპალური არასახიფათო ნარჩენების ღია წესით ან არადანიშნულებისამებრ საწოლ დანადგარში დაწვა გამოიწვევს პირის დაჯარიმებას გაზრდილი ჯარიმით 1500 ლარით. რაც შეეხება სახიფათო ნარჩენებს, ფიზიკური რომლებიც საფინანსო სახიფათო ნარჩენებს საკანალიზაციო სისტემაში ან მიწისქვეშა ან და ზედაპირულ წყლებში ჩაუშვებენ, დაჯერიმდებიან 5000 ლარით, ნაცვლად 400 ლარისა, ხოლო იურიდიული პირების შემთხვევაში ჯარიმა იქნება 10000 ლარიანი 1000 ლარის ნაცვლად. სახიფათო ნარჩენების გარემოს დაგვიანება ან სხვა ქმედება ჩადენილი ნარჩენების შეგროვების კონტეინერის გარეთ, ასევე სამეწარმოო საქმიანობის შედეგად წარმოქმნილი სახიფათო ნარჩენების არადანიშნულებისამებრ კონტეინერში მოთავსება ფიზიკური პირის 5000 ლარიან დაჯარიმებას გამოიწვევს 400 ლარის ნაცვლად და იურიდიული პირის შემთხვევაში 1000 ლარის ნაცვლად აქაც 10000 ლარიანი ჯარიმა გამოიწერება. საცხოვრებელი სახლიდან ან სხვა შენობიდან 2 კილოგრამამდე მუნიციპალური ნარჩენით გარემოს დაფინძურება 100 ლარის ნაცვლად უკვე 200 ლარიან ჯარიმას გაითვალისწინებს. პარლამენტმა ნარჩენების მართვის კოდექსში შესატანით ცვლილებების პროექტს მესამე მოსმენით დაუჭირა მხარი, რომლის თანახმადაც ნაგვის დაყრისთვის დაგესრებული ჯარიმები იზრდება. კანონპროექტის მიხედვით იგივე ქმედება ჩადენილი ავტომობილიდან გამოიწვევს მძღოლის დაჯარიმებას 250 ლარით, ნაცვლად 120 ლარისა. ამავე ოდენობის ჯარიმის გადახდა მოუწევთ მათაც, ვინც 2 კილოგრამამდე
დარჩენ საზოგადოებრივი ტრანსპორტიდან გადაყრის. 5 ერთეულამდე საბურავით გარემოს დანაგვიანება კი პირის დაჯარიმებას 500 ლარით გამოიწვევს. აქამდე ჯარიმა 150 ლარიანი იყო. ხოლო 5 ერთეული ან 5 ერთეულზე მეტი საბურავის შემთხვევაში დაჯარიმებული 2000 ლარს გადაიხდის. კერძო ბაღებში სასწავლო პროცესი მეხუთე თვეურად შეწყვეტილია. შეზღუდვები უკვე თითქმის ყველა სექტორში მოიხსნა. ბაღების აღდგენა კი ისევ გაურკვეველი ვადით გადაიდო. ბიზნესის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ ამ დროისთვის ბაზრიდან ბაღების მესამედზე მეტი გაქრა. ათასობით დასაქმებულმა სამუშაო ადგილი დაკარგა. როდის იგეგმება კერძო ბაღებში სასწავლო პროცესის აღდგენა და რა გამოწვევის წინაშე დგას ბიზნესი, ამას უკვე თათია ჩაფჩეძის სიუჟეტში ვნახავთ, რომელმაც მოიკითხა სექტორის წარმომადგენლები. სასწავლო პროცესის შეწყვეტიდან 4 თვის თავზე ქვეყანაში მოქმედი 160 კერძო ბაღიდან ამ დროისთვის 60-ზე მეტი უკვე დაიხურა. 2000-ზე მეტი დასაქმებული კი სამსახურის გარეშე დარჩა. ეკონომიკის ეტაპობრივი გახსნის მიუხედავად ბაღებისთვის რეგულაციები ამ დრომდე არ შემუშავებულა. შესაბამისად, სასწავლო პროცესის განახლება ზაფხულის სეზონზე არ იგეგმება. საბავშვო ბაღი ტომი და ჯერის დამფუძნებელი ამბობს, რომ ჯანდაცვის სამინისტროს მხრიდან რეგულაციების შემუშავებაზე დაპირება სექტორმა 1 თვის წინ მიიღო, თუმცა პირობა ამ დრომდე არ შესრულებულა. ბაღის დამფუძნებლის თქმით, იმ შემთხვევაში თუ კი ფუნქციონირების საშუალება ზაფხულის სეზონზე არ მიეცემათ, დახურული ბაღების რაოდენობა მნიშვნელოვნად გაიზრდება. გაურკვეველია ჩვენი ვითარება, როდის გავიხსნებით, შესაბამისად გვაინტერესებდა ჯანდაცვის სამინისტროდან ვითარება ჩვენ ბედზე, მაგრამ მოხდა ისე, რომ ფერაძესთან შეხვედრის დროს განაცხადა ორკვირიანი ვადა, სადაც შეიმუშავებდა გეგმებს, როგორ უნდა მოხდარიყო კერძო ბაღების ამუშავება, მაგრამ სამწუხაროდ ინფორმაციას ჯერ არავინ გვაწვდის. მივმართეთ ყველა უწყებას, სადაც საჭირო იყო რომ გაგვეცხადებინა ეს, მაგრამ მოხდა ისეთ სიტუაცია, რომ დღესდღეობით გაურკვეველ ვითარებაში ვართ. ძალიან ბევრი ბაღი დაიხურა, ჩვენც გაკოტრების პირას ვართ მისული, ვინაიდან ვერ ვასრულებთ საბანკო ვალდებულებებს, ვერ ვასრულებთ საიჯერო ვალდებულებებს. შეგვიძლია ყველა ის პირობა შევასრულოთ, რასაც ჯანდაცვის სამინისტროს რეკომენდაციები ითვალისწინებს. უბრალოდ სექტემბრამდე თუ ეს სეგმენტი არ გაიხსნა, სავარაუდოდ დახურვა მოგვიწევს. კერძო ბაღების წარმომადგენლებისთვის გაუგებარია, რატომ არ შეიძლება სასწავლო პროცესის განახლება კერძო ბაღებში, მაშინ როცა შეზღუდვები თითქმის ყველა სექტორში უკვე მოხსნილია. ბიზნესის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ სექტორი მზად არის ყველა მათთვის შემუშავებული რეკომენდაცია დაიცვან. სასესხო ვალდებულებების წინაშე დარჩენილი შემოსავლის არ მქონე ბაღების გარდა შეზღუდვა მნიშვნელოვან დაბრკოლებას წარმოადგენს იმ მშობლებისთვისაც, რომლებიც სამუშაო საათებში ბავშვებს ბაღებში ვეღარ ტოვებენ. ძალიან ცუდ სიტუაციაში ჩავარდით, გაკოტრების პირას ვართ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩვენ ასე ვთქვათ, სახლები გვაქვს ნაქირავები იჯარით, მეიჯერების კეთილსინდისიერებაზეა უკვე ჩვენი მდგომარეობა დამოკიდებული, ბევრმა ვერც შეინარჩუნა და დაკარგა ფართები, ასევე თანამშრომლები, რომლებიც იყვნენ დასაქმებულები ჩვენ სტრუქტურაში, ბევრმა ახალი სამსახური ნახა, გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ ვეღარ ვუზრუნველყოფოდით მათ შენახვას ფინანსების კუთხით გულისხმობ და ასევე ჩვენ პირადად ჩვენ დამფუძნებლები, რომლებიც უკან ჩვენი ოჯახები დგას და უამრავი ბიზნეს საბანკო ვალდებულებები. ვფიქრობ, რომ არანაირი ისეთი რეკომენდაცია არ გაცემულა, რასაც ჩვენ აქამდე არ ვაკეთებდით. შესაბამისად, ვფიქრობ, რომ რაც არ უნდა რეკომენდაცია დაგვიწესონ, არ იქნება ჩვენთვის რთული მოსაწესრიგებელი. კერძო ბაღების წარმომადგენლებს ბიზნეს ომბუდსმენსა და შრომის პირობების ინსპექტირების ხელმძღვანელს შორის თემაზე ონლაინ შეხვედრა 2 დღის წინ გაიმართა. შეხვედრაზე სექტორს რეკომენდაციების შემუშავება და ჯანდაცვის სამინისტროსთვის გადაგზავნა დაევალა. თუმცა თავად უწყებაში აცხადებენ, რომ კერძო ბაღებში სასწავლო პროცესის განახლება სექტემბრამდე არ იგეგმება. მათი თქმით, თემაზე გადაწყვეტილება უკვე მიღებულია და მისი გადახედვა ამ ეტაპზე დღის წესრიგში არ დგას. ოპეკი პლუსის წევრებსა და მოკავშირეებს სურთ, რომ ვიდეო ფორმატში განაახლონ სანავთობო გარიგების სრულება. ეს დაწერა Wall Street Journal-მა ალიანსის წყაროზე დაღნობით და მათივე მონაცემებით ორგანიზაციის ზოგიერთ წევრს, მათ შორის რუსეთს და საუდის არაბეთს სურთ, რომ ეტაპობრივად ნავთობის მოპოვების ზრდა აგვისტოს თვეში მოხდეს. ქვეყნები მზად არიან წავიდნენ ამ ნაბიჯზე ბაზრის ეტაპობრივი აღდგენის გამო. ერთ-ერთი წყაროს სიტყვებით საუდის არაბეთს სურს შესთავაზოს ოპეკი პლუსის სხვა მონაწილეებს აგვისტოში შეამცირონ არა 9.7
1,1 მილიონი ბარელი დღე-ღამეში მოპოვება, არამედ 7,7 მილიონი ბარელით. რა გავლენას ახდენს ეს გადაწყვეტილებები საერთაშორისო კომპანიებს და რა ხდება მსოფლიოს უმსხვილეს ბირჟებზე? მიმოხილვით ახლა დავით ნიშნიანიძე გვერდება გალტენდაგარტის საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელი. დავით, მოგესალმები, მადლობა ჩართვისათვის. ნავთობის ბაზარმა ერთკვირიან ჭრილში კლება აჩვენა, რამდენად შეიძლება რომ მოთხოვნა და მოლოდინები იყოს ამის თავარი განსაზღვრელი და რა ხდება ამ მიმართულებით, ვიდრე ამერიკის საფონდო ბირჟებზე გადავალთ. მოგესალმებით, რა თქმა უნდა, ნავთობის შემთხვევაში და არა მარტო ნავთობის შემთხვევაში მოხმარების ნაწილი ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ამ ხნის განმავლობაში ეს ისე ვთქვათ ჩაკეტილობა და დისტანციური ყოფნა მოსახლეობის მიმართ ამ მოთხოვნას ნაღდად არ უწყობდა ხელს, თუმცა თანდათანობით ეტაპობრივად ჩინეთის გამოგვიძებამ, რომელიც მოგეხსენებათ ერთ-ერთი დიდი ნავთობის მოხმარების მხრივ ერთი დიდი ასე ვთქვათ ბაზარი არის. აჩენს ასე ვთქვათ საფუძვლებს და იმედებს, რომ ნავთობის მოხმარება თანდათანობით გაიზრდება. შესაბამისად არის ეს ოპტიმიზმიც გაზრდილი ნავთობთან მიმართებაში, თუმცა წინა კვირას რა თქმა უნდა ვერ აისახა ეს ნავთობის ფასზე და ცირედით, თუმცა მაინც შემცირებული დარჩა. ამასობაში ამერიკული ბირჟები ზრდას აჩვენებენ, მიუხედავად იმისა, რომ მსხვილი კომპანიები კვლავ აგრძელებენ სახელიდან სამუშაო რეჟიმს და არც დაანონსდება პრინციპში, რომ ეს შეიძლება უახლოეს მომავალში შეწყდეს. პირიქით, საომავლოდ მთლიანი სტრუქტურები შეიძლება ისეთი მათი გიგანტებმა, როგორც Apple, Google, Amazon და სხვა დანარჩენი არის, ვისაც საშუალება აქვს დისტანციურ რეჟიმში გააგრძელონ მუშაობა. რა ხდება ამერიკულ ბაზრებზე იმ ფონზე, რომ ჯერ კიდევ ეპიდსიტუაცია არ არის დიდად სტაბილური და ტრამპის ადმინისტრაცია ფაუჩის მიმართ პრეტენზიებს ღიად აფიქსირებს ახალი აფეთქებების კერების გამო. უკვე თითქმის ჩამოყალიბდა ეს რა თქვათ კომპანიები, რომლებიც ბენეფიტს ხებულობენ, როდესაც ადამიანები სახლიდან მუშაობენ. რა თქმა უნდა, ეს ის კომპანიები, რომლებიც თქვენ დაასახელეთ, ხო ტექნოლოგიური კომპანიები, ძირითადად Amazon-ი, Apple-ი, Facebook-ი, Netflix-ი და ძირითადად აი ამ კომპანიების ხარჯზეც, ამ ხნის განმავლობაში და მათ შორის წინა კვირასაც მოხდა ეს რა თქვათ ბაზრების ზრდა. Nasdaq-მა შესაბამისად, რომელშიც ეს გაერთიანებული მასიურად ეს ტექნოლოგიური კომპანიები 4%-იანი ზრდა დააფიქსირა, თუმცა დადებითი ზრდა აგრეთვე დააფიქსირეს Dow და S&P-მაც 1.9%-ის ფარგლებში. ამ მიმართულებით ძალიან საინტერესო იყო ასევე პირველადი ჩინეთის ფასიანი ქაღალდების წარდგენაც ამერიკულ ბაზრებზე და იმ ფონზე, როდესაც ამერიკაში მათ შორის ტრამპი ანონსებს წრის ბოლოსთვის საფრანგეთისთვისაც იქნება საქციები, ეს რა თქვათ სავაჭრო კავშირებს და ურთიერთობებს უქმნის წინაპირობებს. ერთ-ერთი ძირითადი სტიმული ალბათ უნდა აღინიშნოს წინა კვირის ესე ვთქვათ აქციების გლობალურად ინდექსების ზრდის ნაწილში იყო ჩინეთის სახელმწიფო გამომცემლობის მიერ მეტად პოზიტიური ესე ვთქვათ სტატია, სადაც თითქმის ეიმობდნენ ესე ვთქვათ ჩინეთის უკვე კრიზისიდან გამოსვლას და ახალი ესე ვთქვათ ერის და ეკონომიკური აღმასვლობის დაწყებას. რა თქმა უნდა ეს საკმაოდ დიდ და პოზიტიურ ნიუსად იქნა აღქმული და შესაბამისად გაიზარდა კიდევაც აქციების ბაზარი. მეორე ნაწილი, რაც თქვენ აღნიშნეთ ფაუჩისა და ტრამპთან მიმართებაში, აგრეთვე გახლდათ ის, რომ ფარმაცევტიკულ კომპანიამ Gilead-მა, რომელიც Remdesiviris წარმოებელი კომპანია არის, რომელიც არის ერთ-ერთი ასე ვთქვათ პოტენციური ვაქცინა, განაცხადა, რომ ტესტირების შედეგად ასე ვთქვათ ვაქცინის მოხმარების შემდეგ თითქმის 2/3 მცირდება სიკვდილიანობა. ეს რა თქმა უნდა საკმაოდ დიდი განაცხადი არის და შესაბამისად პოზიტიურად იქნა აღქმული ამ ეტაპზეც. თუმცა ეკონომისტები და ანალიტიკოსები შიშობენ, რომ აი ეს გაზრდილი ინფიცირების დონე, მოგესალმებით, წინა კვირას 3 მილიონამდეც კი გავიდა ამერიკაში ინფიცირებულთან რაოდენობა უბრალოდ გადააჭარბა კიდევაც. შიშობენ, რომ აი ეს ინფიცირების გაზრდამ არ გამოიწვიოს ეკონომიკური ინდიკატორებში და მნიშვნელობებში უარყოფითად ასახვა და გადმოდინება. მაგალითად, სეინტ-ლუისის ფედერალური ბანკის პრეზიდენტის განცხადებით, ისინი მოელიან, რომ უმუშევრობის დონე სადღაც 7%-მდე დაფიქსირდება წლის ბოლოს ამერიკაში.
და აქვე მინდა შეგახსენოთ, რომ ამჟამად ასე ვთქვათ 11% არის ამერიკაში ასე ვთქვათ უმუშევრობის დონე. სხვა მნიშვნელოვან მაჩვენებლებსაც თუ შევხედავთ, აი მაისის თვეში მაგალითად ახალი სამუშაოს განაცხადების რაოდენობა მოლოდინზე მეტად გაიზარდა და ასევე უნდა ითქვას, რომ წინა კვირასაც მაგალითად ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ინდიკატორი, რასაც უყურებს ხოლმე ბაზარი, ის არის უმუშევრობის განაცხადები, რომელიც მოლოდინზე ნაკლები დაფიქსირდა. ასე ვთქვათ, წინა კვირას ნაკლებმა ამერიკელმა შეავსო უმუშევრობის განაცხადი და ითხოვს დახმარებას, ასე ვთქვათ, სამსახურიდან გათავისუფლების შემდეგ. ობლიგაციების ბაზარსაც რომ მცირედი ოდნავ შევეხო, მუნიციპალური ობლიგაციების ნაწილში მაგალითად ძალიან გააქტიურებულია ზოგადად ეს ბაზარი. 9 კვირა უკვე ფიქსირდება, ასე ვთქვათ, დადებითი შედინება, ასე ვთქვათ, მუნიციპალური ობლიგაციების ფონდებში და მაგალითად კვირა, რომელიც 8 ივლისს დაიხურა, დაფიქსირდა $1 მილიარდ მეტი წმინდა შენატანი. ანუ ასე ვთქვათ, გატანები თითქმის ძალიან მცირე რაოდენობით დაფიქსირდა ამ კვირის ჭრილში. თუმცა სახაზინო შემოსავლები კვლავ კლებას აჩვენებს, რამდენად შეიძლება იყოს ეს ეკონომიკისათვის რამე სიგნალი ამ მოცემულ მომენტში შეერთებულ შტატებში. ეგ ალბათ გასაკვირიც არ უნდა იყოს, იმიტომ რომ ორგანიზაციებმა და მათ შორის სახელმწიფოებმა, ცენტრალურ ბანკებმა საკმაოდ დიდი რესურსი დახარჯეს, ისე ვთქვათ, რათა ეკონომიკა კიდევ არ წასულიყო, ასე ვთქვათ, უარყოფით ნიშნულში. ეს რესურსის დახარჯვა სწორედ რომ მეტყველებს, ასე ვთქვათ, გარკვეულ შემოსავლებზე უარის თქმაზე. და ამის ხარჯზე, ასე ვთქვათ, ხდება ეკონომიკის წახალისება, დამატებითი, ასე ვთქვათ, ბერკეტების ამუშავება და სწორედ ეს ერთ-ერთი ნაწილი არის იმისა, რომ ვთქვათ, უკვე ანალიტიკოსები და კრიტიკოსები ვარაუდობენ იმასაც, რომ ეკონომიკის გაჯანსაღების პანდემიის გასვლის შემდეგ სახელმწიფოების მოუწევთ სხვადასხვა გზების გამონახვა, რათა ეს, ასე ვთქვათ, შემოსავალი აინაზღაურონ. და მათ შორის ალბათ ლოგიკურიც არის, რომ შეიძლება მოუწიოთ გადასახადების ნაწილში გადახედვა და შესაძლოა გაზრდაც კიდე. ფონდების შემოსავლები შეუმცირდა ევროპასაც, მიუხედავად იმისა, რომ რიგ შემთხვევებში მრუდები განსხვავებას დიდად არ აჩვენებდა წინა პერიოდთან შედარებით. იყო რამდენიმე ძალიან საინტერესო ქვეყნების მიხედვით შემთხვევები. რამდენად არის მეორე ტალღის, თქვათ, მოლოდინში ევროპა და ევროპული ბიზნესი? მსხვილ კომპანიებს გულისხმობ ცხადია. რას აჩვენებს ინდექსები ყოველ შემთხვევაში? ხო, ნუ ჩვენ ალბათ მხოლოდ ინდექსებზე შეგვიძლია ვუყუროთ, დანარჩენ მეორე ტალღას ალბათ უფრო სამეცნიერო წარმომადგენლები დარწმუნებით გვეთქვიან, მაგრამ რა თქმა უნდა ეს აისახება კიდევაც ეკონომიკის ნაწილში და ინდექსების ნაწილში, მაგრამ ევროპაში ესე ვთქვათ მეტწილად წყნარი კვირა იყო ინდექსების მიმართულებით, სადღაც პლუს-მინუს 1%-ის ესე ვთქვათ ტერიტორიაზე მერყეობდნენ ინდექსები, თუმცა ამერიკაში აი ამ ასე ვთქვათ ინფიცირების დონის გაზრდამ, რა თქმა უნდა, ევროპაში ცოტა შიში გააჩინა და უფრო ასე ვთქვათ ძირითადი აქტივებისგან გადავიდა ყურადღება, მაგალითად ობლიგაციების ბაზარზე მოთხოვნა ოდნავ გაიზარდა, რამაც პროცენტების შემცირება გამოიწვია. ჩვენ მინდა შეგახსენოთ, რომ წინა ჩართვაზე აგრეთვე აღვნიშნეთ, რომ ასე ვთქვათ ბრიტანეთის ფინანსთა მინისტრმა წარედგინა, ასე ვთქვათ, ისი დამატებითი პაკეტი, ესეც იქნა, რომ წინა კვირას მაგალითად 30 მილიარდი ფუნტ სტერლინგის დახმარების პაკეტზე განაცხადა და ეს არის დამატებით უკვე არსებული 133 მილიარდ ფუნტ სტერლინგთან ერთად. ამ ახალ დამატებით პაკეტში გათვალისწინებული არის 5 მილიარდი ფუნტ სტერლინგის ინფრასტრუქტურის, ასე ვთქვათ, დახმარება. ასევე 9 მილიარდის ოდენობით არის დახმარება იმ კომპანიების მიმართ, რომლებიც შეინარჩუნებენ და ეცდებიან, რომ შეინარჩუნონ თანამშრომლები მომავალი წლის ივნისამდე და აგრეთვე გარკვეული ესე ვთქვათ დახმარების ელემენტები შეინიშნება გადასახადების კუთხით დეველოპერი კომპანიების მიმართაც. თუმცა აქვე მინდა აღვნიშნო, რომ სკეპტიკოსები საკმაოდ ესე ვთქვათ ამბობენ, რომ მაინც და მაინც ამ ასე ვთქვათ ნაწილში საცალო ვაჭრობაში და წარმოებაში შექმნის სამუშაო ადგილების შენარჩუნებაზე არ იყო მიმართული. ასევე მინდა განვაცხადოს, რომ Sunday Times-მა გამოაქვეყნა სტატია, როდესაც ინგლისის ცენტრალური ბანკის პრეზიდენტმა გაუგზავნა წერილი კომერციულ ბანკებს, სადაც მოუწოდებდა მომზადებას თითქოს უარყოფითი საპროცენტო განაკვეთისკენ.
ანუ ეს საოპერაციო კუთხით რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს იქნება უდიდესი სამუშაო, კომპანიებს გადახედვა მოუწევთ თავიანთი ესე ვთქვათ IT ინფრასტრუქტურის, აგრეთვე აღრიცხვენობის ნაწილში, არსებული კონტრაქტების ნაწილში, აგრეთვე კლიენტებთან კომუნიკაციების ნაწილში და ერთგვარი ესე ვთქვათ მცირე დაანონსებაც კი გაუკეთა, რომ შესაძლოა ეს გამოვიდეს ესე ვთქვათ ბაზარზე და კომპანიები და კომერციული ბანკები უბრალოდ ამისთვის რომ მზად იყვნენ. თლიანი ევროზონაც უარესის მოლოდინშია, ვიდრე ვთქვათ ეს რამდენიმე თვის წინ იყო, იგივე კრისტინ ლაგარდის განცხადებები კეთდებოდა გასული კვირის განმავლობაში ამ მიმართულებით და რიცხვებიც დაზუსტდა, რაც შეიძლება რომ მიმდინარე წელს ან მომავალ წელს ევროკავშირს დაჭირდეს ეკონომიკის აღსადგენად. რამდენად შეიძლება რომ ამ პროგნოზებზე და მის ასახვაზე ბირჟებზე ვთქვათ რამე კონკრეტული, იმიტომ რომ ჯერჯერობით აქ მაინც როგორი შეიძლება იყოს დახმარების პაკეტები ან რა ფორმით შეიძლება რომ ვთქვათ ეს რამდენიმე ასეული მილიარდი მობილიზდეს, მაინც ჯერ მსჯელობა გრძელდება და დაზუსტებები აქ არ არის. ამ კვირას არის ჩანიშნული ევროპის ცენტრალური ბანკის ესე ვთქვათ შეხვედრა და სწორად აღნიშნეთ წინა კვირას კრისტინ ლაგარდმა განაცხადა რომ არ უნდა იყოს მოლოდინი, გაზრდილი მოლოდინი, ანუ მიდგომებისა და პოლიტიკის კიდევ უფრო შერბილებაზე, რომ მეგონი თავიანთი ესე ვთქვათ მიდგომით საკმაოდ კმაყოფილები არიან, განაცხადა რომ ესე ვთქვათ საკმაო გააკეთეს ცენტრალურმა ბანკებმა და ეხლა უბრალოდ დაელოდებიან ეკონომიკის მაჩვენებლებს და ინდიკატორებს, რაშიც უკვე უნდა იყოს მოლოდინი არის რომ უკვე აისახება ესე ვთქვათ ამ დახმარების შედეგები, ასე რომ ამ კვირას დავაკვირდეთ, მაგრამ თვითონ როგორც განაცხადეს, მოლოდინი არ უნდა ქონდეს მაინც და მაინც დამატებითი ესე ვთქვათ პაკეტების მიმართ. რაც შეეხება თვითონ ზოგადად პროგნოზის ნაწილში, ევროკომისიამ გადახედა კიდევ ერთხელ თავის პროგნოზს, რომელიც მაისში ჰქონდა დადებული და ევროპის მთლიანი შიდა პროდუქტის შემცირებაზე თქვა, რომ ვთქვათ 8.3% შემცირდება ამ წელს, ხოლო 2021 წელში გაუმჯობესება კი მოხდება 5.8%-ით. ასე რომ ამ პროგნოზის ნაწილში კიდევ ერთხელ მოხდა ეს რომ ვთქვათ მაისში დადებული პროგნოზის ესე ვთქვათ გადახედვა და დაანონსება. ამ სიტუაციაში იაპონიის ფინანსთა მინისტრმა თქვა, რომ 2019 წელსთან თუ შევადარებთო, რაღაცა შემცირებებიც გვაქვს იმ პროგნოზებში, რაც ვთქვათ ფიქსირდებოდა და ამავე დროს აქციებმა, ნიკეის აქციებმა შედარებით ნაკლები, უბრალოდ მცირედი კლება აჩვენეს. გადავინაცვლოთ აზიისაკენ, რა ხდება ამ ნაწილში, მაშინ როდესაც აქაც ეპიციტუაცია კვლავ მნიშვნელოვან როლს თამაშობს ფონდებზე, ბირჟებზე არსებულ სიტუაციაში და რამდენად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩანს რამე კონკრეტული ვთქვათ იმპულსები. იაპონიამ მათი ესე ვთქვათ საანგარიშო წელიწადი 2019 წლის, რომელიც 31 მარტს დასრულდა, განაცხადეს რომ 2019 წლის შემოსავლები გადასახადებიდან 3.2% იყო შემცირებული 2018 წელთან მიმართებაში. ანუ ამ შემცირებაში სულ ესე ვთქვათ მოახერხეს 540 მილიარდი ამერიკული დოლარის აკრეფა მოგროვება. შემცირება ძირითადად მაინც მოხდა კორპორატიული გადასახადების კუთხით, სადაც მოგეხსენებათ ქვეყნებმა ზოგადად ასე ვთქვათ შეარბილეს და მორატორიუმებიც გამოაცხადეს, რათა უკვე ასე ვთქვათ დახმარება გაეწიათ ეკონომიკისთვის აი ამ პანდემიის პირობებში. თუმცა ეს შემცირება ოდნავ დააბალანსა ოქტომბერში გაზრდილმა სამომხმარებლო გადასახადმა, თუმცა საერთო ჯამში მაინც ესე ვთქვათ 3.2%-ით შემცირებული დარჩა. მომდევნო წლის ბიუჯეტში გათვალისწინებული აქვს დაახლოებით 600 მილიარდი ამერიკული დოლარის შემოსავლები, თუმცა აქაც არსებული სიტუაციის გათვალისწინებით, როდესაც მასიურად ჩაკეტილი არის მაინც ბიზნესები და ასე ვთქვათ სახალხო თავშეყრის ადგილები, სკეპტიკოსებს ცოტა უჭირთ იმის დაჯერება, რომ ამ წელიწადში მით უმეტეს იაპონია შეძლებს აი ამ ასე ვთქვათ 600 მილიარდი გადასახადების მოგროვებას. ასევე სხვა მიმართულებითაც, მაგალითად იაპონიამ ამის ნაწილში ალბათ რომ დახმარებოდა უფრო გადასახადების და არა მარტო გადასახადების ნაწილს გადახედეს და შეარბილეს უფრო შეზღუდვები გარკვეული თავშეყრის ადგილების მიმართ, მაგალითად გაზარდეს შეზღუდვა 1000-დან 5000-მდე, თქვათ ხალხის მოგროვების კუთხით, თუმცა ძალაში მაინც დატოვეს 50%-იანი დატვირთულობა. ეს რა თქმა უნდა წაადგება ისე ვთქვათ სტადიონებს და აი დიდ თავშეყრის ადგილებს, სადაც უკვე შეეძლებათ ესე რომ ვთქვათ ფანებს რომ დაესწრონ დიდ ისე ვთქვათ მათ
საყვარელი თამაშებს და დიდ კონცერტებს. არჩევნები ფაქტი რომ ჩაატარეს მიუხედავად იმისა, რომ მხოლოდ ამ შემთხვევაში ტოკიოზე იყო საუბარი, ხა თუ პოლონეთს არჩევნებში ვადარებთ, ზუსტად არ ვიცი მოსახლეობა რამდენი არის, მაგრამ შესაძლოა არჩევნებში მონაწილეთა რაოდენობა უფრო მეტიც იყოს ერთ კონკრეტულ, თქვათ, ტოკიოს ნაწილში, სადაც აირჩიეს გუბერნატორი. ნახოთ, როგორ იქნება მისი პოლიტიკა და რამდენად შეძლებს ის, რომ რაიმე ფორმით ბიზნესებთან კომუნიკაციით გამოასწოროს შეცვალოს ან რაღაცა განსხვავებული ფორმა შესთავაზოს. მოდი ჩინეთისაკენ გადავინაცვლოთ ამასობაში, რა ხდება ამ ქვეყანაში და რა ვითარებაა მოკლედ. ანუ ჩინეთის ინდექსი იყო ერთ-ერთი, რომელმაც ყველაზე დიდი ზრდა დააფიქსირა 7.30% კვირის წრეში. აქ უნდა აღინიშნოს კიდევ ერთხელ, რაც ამერიკაზეც იმოქმედა ის, რომ ჩინეთის სახელმწიფო გამომცემლობამ საკმაოდ პოზიტიური, ესე ვთქვათ, სტატია დაწერა, რომ აი ჩინეთი უკვე გამოვიდა, ესე ვთქვათ, ამ კრიზისიდან და გადადის უკვე აღმავლობის ეტაპში და რა თქმა უნდა, ამან ძალიან კარგად იმოქმედა ინდექსიც და აი ბოლო 2 წლის უმაღლეს ნიშნულსაც კი მიაღწია. თუმცა სხვა პოზიტიური ეკონომიკური მაჩვენებლებიც შეინიშნება. ბევრი ანალიტიკოსი უკვე აღნიშნავს, რომ ჩინეთმა შესაძლოა მეორე კვარტლის, ესე ვთქვათ, ჭრილში ორმაგი რიცხვითაც კი დააფიქსიროს ზრდა და საერთოდ წლის, ესე ვთქვათ, ჭრილში ეკონომიკური პროგნოზი არის, რომ 2-დან 3%-ამდე ზრდა შეიძლება დაფიქსირდეს ჩინეთში. თუმცა ამ კვირას უნდა გამოვიდეს, ესე ვთქვათ, სავაჭრო მაჩვენებლებზე ინფორმაცია და აქაც უკვე ნათესურად დავინახავთ თუ საით ვითარდება და რა მიმართულებით და რა ტემპებით ვითარდება, ესე ვთქვათ, ჩინეთის ბაზარი ექსპორტ-იმპორტის ნაწილში. ასე ვთქვათ, ეს კვირა უკვე დაიწყო მეორე კვარტლის შედეგების გამოცხადება და საკმაოდ საყურადღებო იქნება ამერიკაში მაგალითად დიდი ფინანსური კომპანიები და ბანკები, ესე ვთქვათ, ბანკებს ელიან, რომ გამოაცხადებენ თავიანთ შედეგებს ამ კვირაში, ესე რომ მგონი ამ ნაწილზე უფრო კონცენტრაცია არის მნიშვნელოვანი, რათა დავაკვირდეთ მეორე კვარტალმა მოლოდინთან მიმართებაში რეალურად როგორი შედეგი დადო კომპანიებისთვის. ეს კიდევ ერთი მიზეზია, რატომაც აუცილებლად უნდა დაელოდოთ შემდეგ შაბათს დავით ნიშნიანიძის მიმოხილვა. ძალიან საინტერესო ამბებით დაგვიბრუნდება ის ტრადიციული მიმოხილვით. მადლობა მას დღევანდელი ჩართვისთვის. დავით ნიშნიანიძე კალენდარგარდის საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელი გვერდებოდა პირდაპირ ეთერში. სამოგზაურო სეზონი აქტიურდება და მე რა რომ საქართველოში შეგვიძლია ჯერ მხოლოდ მოგზაურობამ სარგებლიანი შეთავაზებები ქვეყნის შიგნითაც გამოჩნდა ვიზასთან ერთად My Home-ის დახმარებით თუ ბინას დაჯავშნით გადახდილი თანხის ნაწილი უკან დაგებრუნდებათ. ამ შესაძლებლობაზე უფრო მეც მოგიყვებით რამდენიმე წუთში. ბატონო გაჯგაჯიშვილი My Home-ის პროექტის ხელმძღვანელი შემოგვიერთდება.
გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა. საჩუქარი თქვენი პატარებისთვის. ჩაასხით გალფში 30 ლარის GeForce-ის საწვავი და მიიღეთ საჩუქრად ვაუჩერი. აღნიშნული ვაუჩერი წარადგინეთ გალფ სტორში და სულ რაღაც 1 ლარად შეიძინეთ გასაფერადებელი. გალფი თქვენი პატარებისთვის. ტურბომიკრონჯი ჯანმრთელი ვენების აქცია ყველა სააფთიაქო ქსელში. შეიძინეთ ერთი კოლოფი ტურბომიკრონჯი და მიიღეთ მეორე საჩუქრად. ტურბომიკრონჯი თქვენი ჯანმრთელი ვენებისთვის. უპრეცედენტო ფასდაკლების აქცია მხოლოდ მაგნიტში და ზოგი 20% ყოველდღე სხვადასხვა პროდუქტებზე. ორშაბათი რძის პროდუქტები -20%, სამშაბათი ხორცს პროდუქტები და ხილბოსტანი -20%, ოთხშაბათი ნაყინი და გაყინული ნახევარფაბრიკატები -20%, ხუთშაბათი ყავა, ჩაი და ხილბოსტანი -20%, პარასკევი ქიმია ჰიგიენის საშუალებები -20%, შაბათი სასმელები და ხილბოსტანი -20%, კვირა უალკოჰოლო სასმელები -20%, მაგნიტი ყველაზე იაფი უბნის მარკეტი. თუ ჯერ კიდევ ფიქრობ, სად გაატარო ზაფხულის ცხელი დღეები, ესტუმრეთ ციბენას რაჭაში და დაისვენე კომფორტულად მწვანე ზონაში. გამოგვყევი Instagram-ზე და Facebook-ზე და გაიფერადე ზაფხული ჩვენთან ერთად. სასტუმრო ციბენა, თქვენი ბედნიერი დღეებისთვის. გადაწყვიტე და უბრუნდე ბუნების წიაღს. მაშინ ეს შენი შანსია. ფინური კარკასული ტექნოლოგიით დამზადებულ ეკოლოგიურად სუფთა ხის სახლს ქოხიჯი შეგიქმნის. აიშენე ოცნების სახლი სრული რემონტით სულ რაღაც 20 დღეში. კვადრატული მეტრი 600 ლარიდან. ყუდრო და ჯანმრთელი გარემო ჩვენი მთავარი გზავნილია. TV პირველის ინტერნეტ პარტნიორია MyVideoG. იხილეთ ყველა ვიდეო MyVideoზე. გურუ ჰოლდინგი გთავაზობთ. შეიძინე ბინე ბათუმში პრემიუმ საცხოვრებელ კომპლექსში გურუ სტატუსი. 3000 კვადრატული მეტრი კეთილმოწყობილი ეზო. აქ თქვენ გელოდებათ ზღვის ულამაზესი პანორამული ხედები, ლობი და რეცეფცია, 150 მანქანაზე გათვლილი პარკინგი, ღია საცურაო აუზი, ბათუმის ყველაზე პრესტიჟული უბანი, ახალი ბულვარი, ზღვიდან 150 მეტრი, ტერასა ბოლო სართულზე. გურუ ჰოლდინგი, შენი ზღვისპირა სახლი ბათუმის ბულვარში. TV პირველის მომსახურებას ინტერაქტივით, სატელეფონო ცენტრით და როუმინგული მომსახურებით უზრუნველყოფს კომპანია GlobalCell. GlobalCell.G. საუკეთესო სატელეკომუნიკაციო სერვისები მთელ მსოფლიოში. ძნელია იმის დავიწყება, რაც გიყვარს. ბოთლის მაწვნის დაბრუნება სანტესგან. ახლა უკვე ვანილის გემოთი. შეკითხვა. გინდა კონდეს ჭკვიანი სახლი, სადაც მსოფლიოს ნებისმიერი წერტილიდან შეგიძლია აკონტროლო განათება, ტემპერატურა, ფარდები, უსაფრთხოება თუ კარის ჭკვიანი საკეტი. თუ პასუხია კი, მაშინ დაუკავშირდი Smarters და აღჭურვე სახლი თანამედროვე, მსოფლიოში წამყვანი ბრენდების Smart მოწყობილობებით. Smarteri, მეტი ვიდრე ჭკვიანი. საქართველოს მთებში ყველაფერი სრულყოფილია. მაპატიე ლამაზო, ამ სრულყოფილებაში შენი რძე უთუოდ მოიაზრება. სანტინოს რძე იქმნება იქ, სადაც მეფობს ბუნება. სწორედ ამიტომ ინარჩუნებს მთის ყველა სიკეთეს და ეს სრულყოფილება იგრძნობა მის თითოეულ წვეთში. სანტინო შექმნილია საქართველოს ბუნების მიერ. Formula Construction. პირველი ქართული მშრალი ნაზავების ქარხანა აღჭურვილია ულტრათანამედროვე ლაბორატორიითა და მანქანადანადგარებით. Formula Construction აწარმოებს უმაღლესი ხარისხის წებოცემენტებს, ბათქაშებს, ფითხებსა და თვითსწორებად იატაკს. Formula Construction მსოფლიო დონის ქართული წარმოება. ავჭალა ანდრონიკაშვილის 29 551 839 923. მოდი, თბილისი ცენტრალში. უხილავი დაცვა 48 საათი, სასიამოვნო სურნელი და კომფორტის შეგრძნება მთელი დღის განმავლობაში. Soft & Gentle ბრიტანული დეოდორანტები, რომლებიც ლაქებს არტოვებს. Soft & Gentle მხოლოდ PSP-ს ქსელში.
როდესაც მოვლენები ჩვენს თვალწინ ელვის სისწრაფით იცვლება, როდესაც ყოველდღე ჩნდება რეალობა, რომელიც ცვლის ჩვენს ცხოვრებას. ჩვენ ვფიქრობთ, რომ თქვენ უნდა იცოდეთ არა მხოლოდ ის, რა ხდება, არამედ უნდა იცოდეთ ისიც, რატო ხდება. ჩვენ დავსვამ ყველა კითხვას და გიჩვენებთ ყველა მთავარ მოვლენას პირდაპირ ეთერში. ყოველ სამუშაო დღეს საღამოს 6 საათზე ანა წერეთლის დღის ამბები. გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა. საქმენდილას ეთერში საუბარი My Home-ის და ვიზას ერთობლივ პროექტზე უნდა გავაგრძელოთ და თან ძალიან საინტერესო თავაზებაზე ამ ზაფხულში. მათი თანამშრომლობის შედეგად პირველი 200 ადამიანი, რომელიც ზაფხულისათვის My Home-ზე სახლს დაიქირავებს, 20%-იანი cashback-ით ისარგებლებს. ორივე კომპანია მზად ონლაინ ვაჭრობის კიდევ უფრო მეტ პოპულარიზაციას ისახავს და გვიანოსებენ, რომ მომავალში სხვა წამახალისებელ კამპანიებსაც უნდა ველოდოთ. ლევან თაღიაშვილმა ამ და სხვა თემებზე ინტერვიუ კავკასიაში ვიზას რეგიონულ მენეჯერთან კრისტინა დოროშთან ჩაწერა, რომლის სატელევიზიო ვერსიაც უნდა შემოგთავაზოთ და შემდეგ უკვე სხვა ყველა დეტალზე სტუმართან ერთად ვისაუბრებთ. პირველ რიგში მადლობა თქვენი დროისთვის. რატომ გადაწყვიტა ვიზამ ამ პროგრამაში რესურსის განთავსება და მაიჯის გუნდთან თანამშრომლობა? როდის მიხვდით, რომ ეს ნაბიჯი უნდა გადაგედგათ? მადლობა მოწვევისთვის. ჩვენ უკვე წლებია ვზრუნავთ დაცულ, სწრაფ და მოსახერხებელ გადახდებზე ან ფულის ნებისმიერი სახის მოძრაობაზე. უკონტაქტო გადახდებში საქართველოშიც ძალიან დიდ წარმატებას მივახციეთ. მეტიც ეს ქვეყანა მსოფლიოში ერთ-ერთი ლიდერია ამ კუთხით. დიდ აქცენტს ონლაინ ვაჭრობაზე ვაკეთებთ. მაიჯის გუნდთან თანამშრომლობაც ამ მიზნის ნაწილია. ის უმსხვილეს წილს ფლობს ბაზარზე და ამიტომაც გვსურდა მათთან თანამშრომლობა, რათა ონლაინ ვაჭრობა უფრო მარტივი და მისაღები გამხდარიყო მომხმარებლებისთვის. სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ პანდემიამ ეს მიმართულება ყველა კუთხით უფრო აქტუალური გახადა. My Home-თან თანამშრომლობა კი მხოლოდ დასაწყისია. ვიზა როგორც გლობალური ორგანიზაცია მხარს უჭერს ადგილობრივ ბიზნესებს, ტურისტულ ადგილებს, ვაცნობიერებთ მათ მნიშვნელობას თქვენი ქვეყნისთვის. რას ელოდებით პროგრამისგან რამდენიმე თვის შემდეგ კონკრეტულად რა შედეგზე გსურთ გახვიდეთ? ვფიქრობთ მსოფლიოში, მათ შორის საქართველოში ონლაინ ვაჭრობა საგრძნობლად გაიზრდება. ამ პროგრამის მეშვეობით პირველი 200 მომხმარებელი, რომელიც ვიზას ბარათით ზაფხულში My Home-ზე სახლს იქირავებს, 20%-იან cashback-ს მიიღებს. ამით მინიმუმ 200 ადამიანს უკეთეს მოგზაურობას შევთავაზებთ. ვაპირებთ სხვა კამპანიების ჩატარებასაც, რომელიც ონლაინ ვაჭრობის პოპულარიზაციას მოემსახურება. ამ თანამშრომლობის შედეგად ვთვლით, რომ ადამიანები უკონტაქტო გადახდების კუთხით გააქტიურდებიან. ვიზას აქვს პროგრამა Where You Shop Matters. აგვიხწერეთ ის და გითხარით რა არის მისი მიზანი. როგორც გითხარით, ვცდილობთ მცირე ბიზნესებს მთელი მსოფლიოს მასშტაბით დავეხმაროთ, რადგან ბოლო პერიოდში ისინი ყველაზე მეტად დაზარალდნენ. COVID-19-ის შემდეგ ისინი ფეხზე წამოდგომას ცდილობენ და მათ გვერდში დგომა ვიზასთვის, როგორც გლობალური ორგანიზაციისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. თქვენ კორონავირუსი ახსენეთ. მინდა ამ პერიოდში ტექნოლოგიების როლზე გკითხოთ, რადგან ონლაინ ვაჭრობა ფაქტობრივად ერთადერთი გამოსავალი იყო პანდემიის დროს. აბსოლუტურად გეთანხმებით, ტექნოლოგიებმა და ონლაინ გადახდებმა მისცა უამრავ ადამიანს ყოველდღიური საქმიანობის გაგრძელების საშუალება. კომუნალური გადასახადის გადახდა თუ საკვები პროდუქტის მოტანა მხოლოდ ამ გზით იყო შესაძლებელი. ტექნოლოგიებმა მოგცა საშუალება, რომ ჩვენი ცხოვრების თითოეული ნაწილი აღგვედგინა, მედიკამენტების შეგვეძინა და ცხოვრების იგივე სტილი შეგვენარჩუნებინა. თქვენი აზრით, როგორ შეუძლია ტექნოლოგიებსა და კომპანიების თანამშრომლობას დაეხმაროს ღარიბ ქვეყნებს? დღეს სახელმწიფოებს შორის საზღვრები ფაქტობრივად აღარ არსებობს. სად შეიძლება ამანი მიგვიყვანოს? ეკონომიკური სიტუაცია ნამდვილად არაა სახარბიელო. ისტორია როგორც წესი მეორდება, ამიტომ იმედი გვაქვს, რომ გლობალური ეკონომიკა შეძლებს პრობლემის დაძლევას. ამ ყველაფერს აუცილებლად დასჭირდება ონლაინ გადახდები და ვიზა პროცესის მხარდასაჭერად ყველაფერს გააკეთებს. შემიძლია ვთქვა, რომ ამ სამმა თვემ უკონტაქტო გადახდებისა და ტექნოლოგიების განვითარების კუთხით უფრო მეტი გააკეთა, ვიდრე ბოლო 5 წელმა ერთბაშად. საოცარია თუ როგორ იცვლება ტექნოლოგიების მეშვეობით ჩვენი ყოველდღიური ცხოვრება. ისეთი ბიზნეს მოდელი, როგორც Uber-ს ან Amazon-ს აქვს უკვე იმდონეზეა მისული, რომ თქვენ სამეზობლოში არსებულ ბიზნესსაც კი უწევს კონკურენციას. მსგავსი მომსახურება დროთა განმავლობაში ჩვენი ყოველდღიური ცხოვრების ნაწილი გახდება. ვიზას მსგავსი კომპანიები კი მასთან წვდომას ნებისმიერი ზომის ორგანიზაციებისთვის გახდიან შესაძლებელს.
როგორც ყოველთვის საინტერესო იყო თქვენთან საუბარი. მადლობა თქვენი დროისთვის. Thank you very much for having me. My pleasure. საქართველოს ნებისმიერი ქალაქი და ნებისმიერი წერტილიდან მოგზაურობის დასაგეგმად My Home ძალიან საინტერესო პროექტს გთავაზობთ. ამისთვის კი ყველა დეტალს მადნო გაჭგაჭიშვილი My Home-ის პროექტის ხელმძღვანელი მოგუყვება. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მადლობა ამის რომ ხართ ჩვენთან ერთად. თანამშრომლობა, რომელიც ვიზასთან შედგა და რომელიც 1 აგვისტოდან მომხმარებელს ძალიან საინტერესო შესაძლებლობას აძლევს. იდეა, კონცეფცია და შესაძლებლობა, რომელიც პირველი 200 მომხმარებლისთვის იქნება, რაში მდგომარეობს? შიდა ტურიზმის მხარდაჭერა My Home-ისთვის ერთ-ერთი ძირითადი პრიორიტეტი 2019 წლის განმავლობაშიც იყო. მომხმარებელს ვაცნობდით ყველა იმ თავგადასავალს თუ მხარეს, სადაც შეეძლო წასვლა და ეს სარგებლო თქვა შიდა ტურისტული შესაძლებლობებით. თუმცა პანდემიის ფონმა გვანახა, რომ კიდევ უფრო მეტი მხარდაჭერა ჭირდება შიდა ტურიზმს და ვიზა იყო ზუსტად ის საერთაშორისო მხარდამჭერი, რომელმაც პარტნიორობაზე თანხმობა განაცხადა და მისცა ჩვენ მომხმარებელს შესაძლებლობა, რომ დაეჯავშნა online საცხოვრებელი, სასტუმრო ბინა, სახლი თუ აგარაკი პორტალის საშუალებით და გარკვეული სტიმული ქონოდა, რომ მიიღო cashback-ი, ანუ დაებრუნებინა გადახდილი თანხის 20% ანგარიშზე. პატარა თანხა, საკმაოდ მსხვილი თანხა. რეალურად ამ მიმართულებით სიახლეები რაში მდგომარეობს, რომ My Home-ზე თქვათ ბინების გაქირავება დღესაც ხდება და ნებისმიერ მსურველს ახლა რა მიზნით იქნება ეს ტურისტული თუ გრძელვადიანი, თავად შეუძლია გადაწყვეტოს, მით უმეტეს შეთავაზებები განსხვავებული არის, რომ ძალიან დიდ ინფორმაციას იტევს და ნებისმიერ ტიპის მომხმარებლისთვის, როგორც ვთქვათ, განთავსების კუთხით, ასევე ინფორმაციის მიღების და სასურველი შეთავაზების მოძებნის კუთხით წვდომა აქვს. აი, ეს კონცეფცია რას გამოყოფს თქვენთვის, როგორც My Home-ისათვის და მეორე მხრივ მომხმარებლისათვის? ეს კონცეფცია ოდნავ განსხვავდება იმ გამოცდილებისგან, რაც მანამდე ქონდა My Home-ზე მომხმარებელს და როგორც აღნიშნე, cashback-ის შესაძლებლობაც მხოლოდ იმ შემთხვევაში ექნება, თუ კი საიტზევე გადაიხდის მომსახურების ღირებულებას, ან სხვაობა ზუსტად ეს არის, რომ სრულყოფილ სერვისს მიიღებს თავად My Home-ის საშუალებით თვე. ან მოძებნის, დაჯავშნის, გადაიხდის და წავა დარჩება საქართველოს ნებისმიერ კუთხეში პლატფორმის საშუალებით და გავლით. გარდა იმისა, რომ cashback-ს მიიღებენ პირველი 200 მომხმარებელი, ისედაც მოსახერხებელი არის, ჩემი აზრით, როცა საიტის დახმარებით თუ შეგიძლია და მე არ გიწევს ანგარიშსწორება, ასე თუ ისე. გითხარით უფრო მეტი თვითონ ამ სისტემაზე, რა სჭირდება მომხმარებელს? ეს იქნება რეგისტრაცია, სხვა უსაფრთხოების ნაწილი, იმიტომ რომ როდესაც თქვათ, მიუხედავად იმისა, რომ პანდემია მით უმეტეს ონლაინ ვაჭრობის თუ ზოგადად ონლაინ სერვისების მიღების კუთხით უფრო დააჩქარა პროცესების ადაპტირება, მაინც არსებობს გარკვეული შიშები ხოლმე, რომ აი ამ ფორმით არ მოხდეს რაღაცა შეფერხება და მე როგორ გავარკვიო ეს საკითხი და ასე შემდეგ. რა სისტემა მოქმედებს, რა მუშაობს, როგორი დაცვის მექანიზმებია და ასე შემდეგ. ან პლატფორმა არის ისეთივე სტანდარტებით შექმნილი და შემუშავებული, როგორც ნებისმიერი საერთაშორისო ანალოგი. უზრუნველყოფილია ყველა ის გარანტია, რაც ონლაინ გადახდების პირობებში არის ხოლმე გათვალისწინებული და რაც თავარია, MyG-ის ნებისმიერ პროდუქტს არ არის ეს მხოლოდ My Home, My Auto, My Market და სხვა მრავალი წლების განმავლობაში მომხმარებელსგან აქვს ძალიან დიდი ნდობა. ან ჩვენ გვაქვს ნდობა და კავშირები როგორც გამქირავებლებთან და მათი მხრიდან ძალიან დიდი მოლოდინია ამ პლატფორმასთან დაკავშირებით და ხედავენ, რომ ეს ყველაფერი ძალიან დაეხმარებათ თავიანთი დაკარგული საერთაშორისო ტურისტების ნაკადის შევსებაში, ასე ვთქვათ, შიდა ტურიზმის საშუალებით. მეორე მხრივ, მომხმარებელიც ყოველთვის ნდობით აღჭურვილი და იხდის ჩვენი საიტების საშუალებით ძალიან მარტივად. ანუ ეს პლატფორმა იქნება დამაკავშირებელი რგოლი და პირიქით მესამე მხარე, ანუ სანდო მხარე, რომელიც როგორც გამქირავებლის ინტერესებს დაიცავს, ასევე დაიცავს დამქირავებლების ინტერესებს. სწორედ მსგავსი პრობლემების, თქვათ, შიშების არარსებობა იყოს და ვინცაც თქვათ არ გამოუყენებენ რეგისტრაციას ძალიან მარტივად ხდება რეალურად. რეგისტრაცია ხდება უმარტივესად, მხოლოდ ელპოსტის და პაროლის მითითებით ხდება პირველადი რეგისტრაცია და შემდგომ უკვე დაჯავშნის პროცესში გარკვეული მარტივი რამოდენიმე ველი შევსება იქნება საჭირო იმისთვის, რომ დაჯავშნის პროცესი გავიდეს ბოლოში. თქო, პირველი აგვისტოდან მოქმედებს დაჯავშნა თუ აი მაგათი ერთ კვირაში რომ დაჯავშნა პირველი აგვისტოდან აპარტამენტის სასტუმრო ნებისმიერი სხვა მიმართულება ასე ითვლით, ანუ როგორ და როდის
კი, 1 აგვისტოდან მოქმედებს დაჯავშნა, თუმცა მანამდე მომხმარებელს ექნება შესაძლებლობა გაიცნოს საქართველოს ძალიან ბევრ შთამბეჭდა მხარეს, ნახოს ძალიან ბევრი თავგადასავალი და ზუსტად ის კამპანია, რაც შენი ზაფხული აქ არის, აღმოვაჩენინოთ ეს ზაფხული My Home-ზე საქართველოში. ანუ ნებისმიერი მიმართულება შეიძლება ნახოს საიტის საშუალებით, ასე ვთქვათ, მოეწონოს, დაინტერესდეს, აღმოაჩინოს და 1 აგვისტოდან მოემზადოს, რომ დაჯავშნოს და მიიღოს cashback-ი, ანუ აქციის პარკლებში ისარგებლოს ვიზას მხრიდან. რა ტიპის ჯავშნების გაკეთებაა შესაძლებელი? ეს იქნება ბინების სასტუმროები, აპარტამენტები, გესტჰაუსები, ყველასთვის მუშაობს პლატფორმა? კი, პლატფორმა გათვლილია როგორც კერძო პირების მხრიდან უძრავი ქვეყნების გაქირავებაზე, იქნება ბინასახლი თუ აგარაკი საქართველოს ნებისმიერ წერტილში, ასევე მცირე საშუალო და დიდი სასტუმროების მომსახურებაზეც, ანუ ნებისმიერ შიდა ტურიზმში ჩართულ პირს შეიძლება რომ განათავსოს შეთავაზება My Home-ზე და მიიღოს სტუმრები ჩვენი საშუალებით. საბოლოო ჯამში ეს იქნება პორტალი, სადაც ფაქტობრივად თითქმის ყველა შეთავაზება იქნება წარმოდგენილი საქართველოს ყველა კუთხიდან. მე წარმატებულ პირველ 200 ადამიანს ვულოცავ ამ არაჩვეულებრივ შესაძლებლობას, რომელიც 1 აგვისტოდან შეძლებენ რომ გაისვენენ 20%-ით ნაკლები დანახარჯით, უпростоრად ვიდრე თუნდაც გათვლილი ჰქონდათ და თან მიიღონ ის ყველა მომსახურება, რასაც My Home-ის თავაზობს, მათ შორის ამაში გულისხმობა, რა თქმა უნდა, ანგარიშსწორების ძალიან მარტივი სისტემა და სანდო შესაძლებლობა, რომელთაც მე მოიხსნება ხოლმე ეს დამატებითი რუტინული საკითხები, როცა დასვენებად მიდიხარ. წარმატებას გისურვებთ, მადლობა თქვენ სტუმრობისათვის. მადლობა კაჭკაჭიშვილის My Home-ის პროექტის ხელმძღვანელის მასპინძლობთ საქმიანი დილას ეთერში. არც მეტი არც ნაკლები პარლამენტზე საუბრით უნდა გავაგრძელოთ ახლა საქმიანი დილას ეთერი. იმ ფონზე, როდესაც დაჩქარებული წესი ძალიან ბევრი პროექტი განიხილება. ამ დროს ბევრი კითხვა არსებობს აღმასრულებელი ხელისუფლების მიმართულებით, სხვათა შორის ბოლო კვირაში მიმდინარე განხილვებიდან, ხმაურიანი განხილვებიდან, უმეტეს შემთხვევაში ამ კანონებთან დაკავშირებით ავტორი სწორედ საქართველოს მთავრობა გვევლინებოდა, თუმცა კითხვები არა მხოლოდ ამ საკანონმდებლო წინადადებებზე არსებობს დეპუტატების მხრიდან. ამის მიუხედავად, მინისტრები ხშირ შემთხვევაში თავს არიდებენ პარლამენტში მისვლას, არადა დღეს უმაღლესი ორგანო ქვეყანაში სწორედ პარლამენტია, რომელიც ზედამხედველობას უწევს აღმასრულებელ ხელისუფლებას. არის თუ არა საკანონმდებლო ხარვეზი ამ მიმართულებით თუ კვლავ კეთილნებაზე დადის ეს საკითხი. აი ამაზე და კიდევ ძალიან ბევრ საინტერესო მიმართულებზე ეკატერინე ციმაკურიძე დემოკრატიის ინდექსის საქართველოს ხელმძღვანელი ისაუბრებს საქმიან დილას ეთერში. ეკა მოგესალმებით, მადლობა ჩართვისთვის და გისმენთ. მოგესალმები ანა, დილომშვიდობისა. დღეს ჩვენ ვსაუბრობთ იმაზე, რომ მინისტრები პარლამენტში არ მიდიან. პერიოდულად საზოგადოებას ესმის ხოლმე ეს ინფორმაცია, რომ მინისტრი დაიბარეს, მაგრამ ის არ მივიდა და რასთან გვაქვს რეალურად საქმე, ეს არის ძალიან საინტერესო. ჩვენ ხედავთ რომ პირველ რიგში უნდა განვასხვაოთ ერთმანეთისგან მინისტრის საათის ფორმატში პლენარულ სხდომაზე როცა მიდის მინისტრი. დღეს ჩვენ რაზეც ვსაუბრობთ, ეს არის საკომიტეტო მოსმენაზე მინისტრის გამოცხადება, რაც განსხვავდება პლენარული სხდომისგან პირველ რიგში იმით, რომ ეს უფრო ვიწრო და კონკრეტულ საკითხებზე კონცენტრირებული და უფრო სამუშაო რეჟიმია ნამდვილად. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ამ ფორმატის გამოყენება პარლამენტის მხრიდანაც და მთავრობის და თითოეული მინისტრისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანი ასე ვთქვათ პლატფორმა არის, რომ საზოგადოება დაარწმუნონ იმ საკითხების მართებულობაში სისწორეში, რაზეც ისინი მუშაობენ, ხო და რასთან დაკავშირებითაც კითხვები ჩნდება ხოლმე საზოგადოებაში. რას ხედავთ ჩვენ დღეს? დღეს არის პრობლემა ის, რომ პირველი მინისტრებს ძალიან იშვიათად იბარებენ საკომიტეტო ფორმატში. ეს არის, რა თქმა უნდა, ძალიან სერიოზული პრობლემა, მაგრამ ასევე პრობლემა არის, რომ იმ იშვიათ შემთხვევებშიც, როდესაც იბარებენ, მინისტრები უბრალოდ არ მიდიან პარლამენტში. შარშან, ანუ საშემოდგომო სესიაზე ერთადერთი შემთხვევა დაფიქსირდა, როდესაც განათლების მინისტრი დაიბარა საპარლამენტო უმრავლესობამ და ის გამოცხადდა. ესეც ნიშანდობლივია, რომ უმრავლესობის დაბარებულზე მინისტრები ცხადდებიან, მაგრამ ოპოზიციური ფრაქციების ან დეპუტატების დაბარებულზე რატომღაც არ ცხადდებიან და ამის შემდეგ უკვე სამი შემთხვევა იყო, როდესაც ფინანსთა მინისტრი, ჯანდაცვის მინისტრი და ახლა უკვე სულ შემთხვევა იუსტიციის მინისტრი იყო დაბარებული პარლამენტში, მაგრამ არც ერთ შემთხვევაში ისინი არ გამოცხადდნენ. აქედან ჯანდაცვის მინისტრის შემთხვევაში ის ორჯერ არ გამოცხადდა, ესეც ნიშანდობლივია. პრობლემა იმაშია, რომ ერთი მხრივ მინისტრებს მისდით დაბარების შესახებ შეტყობინება კონკრეტულ კომიტეტის სხდომაზე, კონკრეტულ დროს მისვლასთან დაკავშირებით და ისინი უარს აცხადებენ რაღაცა მიზეზების გამო, ამას არა აქვს არსებითი მნიშვნელობა მინისტრის
როცა იბარებენ, ის უნდა მივიდეს. ესეთი არის საკანონმდებლო მოცემულობა. მეორე პრობლემა, ასპექტი ამ პრობლემის არის ის, რომ აი ხა იუსტიციის მინისტრის შემთხვევაში რაც დაფიქსირდა, ოპოზიციური საპარლამენტო ფრაქცია იბარებს მინისტრს, ის ანუ პროცედურა არის ასეთი, რომ ის მიმართავს კონკრეტულ კომიტეტს, ამ შემთხვევაში ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტს მიმართა ევროპული საქართველოს ფრაქციამ იუსტიციის მინისტრის დაბარების შესახებ, მაგრამ კომიტეტი არ უგზავნის ამ მოთხოვნას მინისტრს. ეს კიდე ცალკე პრობლემა არის, ანუ პარლამენტი ცდილობს ხელი შეუწყოს მინისტრებს იმაში, რომ ისინი არ გამოცხადდნენ კომიტეტზე, ხო? ანუ პირველი შემთხვევა, რაც თქვით, როდესაც მინისტრს მისდის მოთხოვნა და ის არ მიდის კომიტეტის ხდომაზე, ეს არის კონსტიტუციის დარღვევა და იმპიჩმენტის საფუძველიც. მეორე შემთხვევაში უკვე საქმე გვაქვს იმასთან, რომ ანგარიშვალდებულების მექანიზმი აღმასრულებელი ხელისუფლების პარლამენტის მიმართ არის მოშლილი და ამაში მიზანმიმართულად მონაწილეობს პარლამენტიც. რატო ვამბობ ამას? იმიტომ რომ რეგლამენტით ერთი კვირის ვადა აქვს განსაზღვრული კომიტეტს, რომ გაუგზავნოს ფრაქციის მოთხოვნა კონკრეტულ მინისტრს, ანუ ჩაუნიშნოს კონკრეტულ სხდომაზე კონკრეტულ დროს მოსვლა. მაგრამ ამას ორი კვირა გავიდა და ამას ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტი არ აკეთებს ამ კონკრეტულ შემთხვევაში, რაც უკვე მეორე ტიპის პრობლემა არის, რაც ნიშნავს იმას, რომ პარლამენტი არ აკონტროლებს აღმასრულებელ ხელისუფლებას, თითოეულ მინისტრს და თავის მხრივ ანგარიშვალდებულების მექანიზმი არის მოშლილი. ცოტა უცნაურია ასეთი ქცევა პარლამენტის მხრიდან, ეს მიუთითებს პრინციპში პირდაპირ ვთქვათ სისუსტეზე პარლამენტის როგორც ინსტიტუციის, იმიტომ რომ მთავრობა, როგორც ასე ვთქვათ მთლიანად ერთობლიობაში და ასევე ცალკეული მინისტრები თავიანთ საქმიანობას ახორციელებენ ნდობის პარლამენტის მხრიდან გამოცხადებული ნდობის პირობით და ასრულებენ თუ არა ისინი ამ ნდობას, ეს პარლამენტმა ყოველ ჯერზე რუტინულად მათი დაბარებით, მათთან საუბრით, ინფორმაციის მოძიებით, შესწავლით უნდა დაადგინოს. ხო და რა წამსაც აღმოაჩენს, რომ არ გარკვეული ხარვეზები არ მართლდება ის ნდობა და არ შეიძლება ამ გზით სვლა, პარლამენტს შეუძლია მიიღოს კონკრეტული ზომები, მაგალითად ნდობლობის გამოცხადების შესახებ და ასე შემდეგ. ან იმპიჩმენტის კონკრეტული მინისტრის მიმართ. ამიტომ არ შეიძლება რომ პარლამენტი რომელიც სხვათა შორის მთავრობის მიერ ინიცირებულ კანონპროექტებს მთავრობის ინტერესშიც უნდა იყოს, ხო, რომ მას გასატანი აქვს გარკვეული კანონპროექტები, მას სჭირდება ბიუჯეტი თავისი გეგმების შესასრულებლად და ეს ბიუჯეტი უნდა დაუმტკიცოს პარლამენტმა და ამ პირობებში მთავრობების წევრები არ ცხადდებიან პარლამენტში იმასთან დაკავშირებით, რომ კონკრეტულ საკითხზე ანგარიში ჩააბარონ ან კითხვებს გასცენ პასუხი. რა თემატიკაზეც იბარებენ ხოლმე მინისტრებს, შეიძლება არის კიდევაც მრავალფეროვანი და შეიძლება ბევრ საკითხს ეხებოდეს. ამ შემთხვევაში არსებითი არის ის, რომ პროცედურულად უბრალოდ ისინი ამა თუ იმ მიზეზით არ ცხადდებიან ხოლმე, თორე თემატიკა არ არის აქ გადამწყვეტი, როდესაც საუბრობთ იმაზე, პოლიტიკა არ უნდა იყოს გადამწყვეტი, როდესაც კანონზე ვსაუბრობთ, იმიტომ რომ კანონი ავალდებულებს განურჩევლად იმისა, რა პოლიტიკური კუთვნილების შეიძლება იყოს მინისტრი ან იმ შემთხვევაში, კონკრეტულ შემთხვევაში კომიტეტის ხელმძღვანელი თუ თქვათ ფრაქციების წარმომადგენელი, მაგრამ სწორედ აქ კანონთან დაკავშირებით ვიღებთ უგულებელყოფილ დამოკიდებულებას პოლიტიკური მიზეზების გამო, რაც ხშირ შემთხვევაში სხვა მიმართულებითაც გვინახავს. იმედი უნდა ვიქონიოთ, რომ სხვათა შორის ამაზე პასუხად მინისტრების მოსვლა არ მოსვლაზე დღევანდელი შემადგენლობა პარლამენტის ამბობს ხოლმე, რომ მათ მიიღეს გარკვეული წესი და რეგლამენტში ცვლილება, როდესაც მთავრობა ვალდებული არის გამოცხადდეს საუბარი არის ინტერპელაციის წესზე და სხვა ნაწილებზე, თუმცა აქაც ვნახეთ მაგალითები, რა პრინციპით და როგორ ხდება ხოლმე მთავრობის წევრების მისვლა პარლამენტში და დროის გადანაწილება. ბევრი თვალსაზრისით დაიხვეწა რეგლამენტი, მათ შორის სავალდებულო ნორმები გაჩნდა, ინტერპელაცია კიდე ცალკე პროცედურა არის, მაგრამ პრობლემა ის რჩება, რომ გამოყენება პრაქტიკაში არ ხდება. მინისტრის მისვლა პარლამენტში კომიტეტზე
გნებავთ პლენარულ ფორმატში თუ სხვა ინტერპელაციის ფორმატში, ეს უნდა იყოს რუტინა, ჩვეულებრივი ყოველდღიური საქმიანობის ნაწილი პარლამენტის და ჩვენ რას ხედავთ, რომ ერთი წლის განმავლობაში, ანუ საშემოდგომო და საგაზაფხულო სესიების განმავლობაში ერთი მინისტრი მივიდა კომიტეტის ფორმატში და სამჯერ მინისტრებმა უბრალოდ რაღაცა მიზეზებით გამო უარი თქვეს პარლამენტში მისვლაზე. ამაზე სერიოზულად უნდა დაფიქრდეს პარლამენტი, ეს არის საპარლამენტო უმრავლესობის პრობლემა პირველ რიგში. და ნაწილობრივ უფრო საინტერესო იქნება საქმეზე საუბარი, ვიდრე პოლიტიკური, მათ შორის კი მკლავებიც ამ შეხვედრების ფორმატში. მადლობა ეკას, ეკატერინე ციმაკურიძე, დემოკრატიის ინდექსის საქართველოს ხელმძღვანელი საუბრობდა საქმე ენდილას ეთერში. რამდენიმე წუთში უკვე მარიამ ადამია შემოგვიერთდება, წინ სარეკლამო პაუზა გულდება, ძალიან საინტერესო სტუმრებით და თემებით აუცილებლად დაგვალოდოთ. გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა. აჭარაბეთზე ყოველი დატრიალება მომგებიანია. ითამაშე EGT-ის ლოტები, დაატრიალე ბორბალი და მოიგე 10,000 ლარამდე ყოველჯერზე. EGT-ის სამდონიანი პრიზების ბორბალი მხოლოდ აჭარაბეთზე. acarabet.com ზებარათის საბავშვო დღეები იმპექსის საფთია ქოქსელში. განსაკუთრებული აქციები და სპეცფასები ბავშვთა პროდუქციის სრულ ასორტიმენტზე. 50%-იანი ფასდაკლება გერმანულ ბრენდებზე. For your baby და კოლუდი. 30% ფასდაკლება ჰუმანას რძიან ფაფებზე. ფრისოს რძის შეძენისას ლიბეროს საფენი ნახევარფასად. ჰეინცის ორცალ რძიან ფაფაზე, ანხილის პიურეზე, იგივე ორი პროდუქტის საჩუქრად. Free babies ბოთლზე დამატებითი საჩუქარი. აქციების პარალელურად თვის ბოლომდე დააგროვეთ გასამაგებული ქულების ზებარათზე და გადაცვალეთ ქსელში არსებულ ნებისმიერ პროდუქტში. იმპექსი. კარგია, იქ სადაც შენზე ზრუნავენ. Allstone გთავაზობთ მოსაპირკეთებელი მასალების დიდ არჩევანს. ბუნებრივი ქვა ტრავერტინის ნომერ პირველი იმპორტიორი საქართველოში. უზარმაზარი სასაწყობი ობიექტი. ფერების დიდ არჩევანთან ერთად გთავაზობთ ნებისმიერი სისქისა და ზომის ფილებს. საკუთარი კარიერებიდან თქვენს ობიექტამდე. იყიდე პირველისგან. Allstone, თქვენი პროექტის ოქროს პარტნიორი. ბათუმში NBG Beach პანორამაში ივლისის გრანდიოზული ფასდაკლება დაიწყო. კვადრატულის ფასი 1800 ლარიდან. იხდით მხოლოდ წინასწარ 5000 ლარს. დარჩენილი თანხის გადახდისას გეძლევა შანსი 36 თვეზე უპროცენტოდ გადაინაწილოთ. ბინების ზღვის და მტკიხედებით, კეთილმოწყობილი ეზო, საბავშვო ინფრასტრუქტურა, ფიტნეს დარბაზი, გასართობი ცენტრები, კაფე რესტორნები და პანორამული აუზი სახურავზე. NBG პანორამა, თქვენი ზღვისპირა აპარტამენტი. გორგია 22 წლისაა. მხოლოდ 3 დღით, 17, 18 და 19 ივლის. უპრეცედენტო ფასდაკლებები გორგიაში. შეიძინე ლამინატი 40%-მდე ფასდაკლებით. კარი 70%-მდე ფასდაკლებით. სამშენებლო მასალები 60%-მდე ფასდაკლებით. გორგია, ყველაზე იაფი ჰიპერმარკეტი. არიცით როგორ შეარჩიოთ ბავშვისთვის უსაფრთხო დეოდორანტი და თანაც ეფექტური. კრისტალის დეოდორანტი დამზადებულია ბუნებაში მოპოვებული ნატურალური კომპონენტებით. გამოიყენება ბავშვებში, უფროსებში, ორსულობისა და ლაქტაციის პერიოდში, არტოვებს ლაქას და წებოვნების შეგრძნებას. აღიარებულია სარძევე ჯირკვლის კიბოს მსოფლიო ასოციაციის მიერ. კრისტალი, მინერალური დეოდორანტი მთელი ოჯახისთვის. სამზარეულოს პროფესიონალური დანადგარები და ელექტრომოწყობილობები. ჭურჭლის და აქსესუარების მრავალფეროვანი არჩევანი. მაგიდის სერვირება სასტუმროებისთვის და რესტორნებისთვის. გასტროტეკი, ყველაფერი პროფესიონალური სამზარეულოსთვის. დაგვიკავშირდით ნომერზე 235 66 33. ყოველდღიური გამოწვევების 86400 წამში ვაცნობიერებთ, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი ცხოვრებაში ოჯახია. ჩვენი კარი უზრუნველყოფს თქვენი ოჯახის უსაფრთხოებას, სიმყუდროვესა და სიმშვიდეს. გაბილდი, სახლი იწყება კარით. შენს პატარას არ ანახვებს, რომ ექსპერტი არ ხარ, რადგან შენ მუდამ მის გვერდით ხარ და იცავ მას, ისევე როგორც ჩვენ. ახალი პამპერსი Baby Dry-ის ორჯერ უფრო ძლიერი ფიქსაცია ფეხებს ირგვლევ, უკეთ იცავს გაჟონვისგან. უკეთესი ღამის ძილი და უფრო მშრალი, ბედნიერი დილა. ახალი პამპერსი Baby Dry. სტრესი, არასწორი კვება, ანტიბიოტიკები ანადგურებენ მეგობარ ბაქტერიებს და ვითარდება შეკრულობა, შებერილობა, ფაღარათი. მიიღე ლაქტოჯი. ლაქტოჯი შეიცავს 10 მილიარდ მეგობარ ბაქტერიას. ლაქტოჯი აღადგენს და იცავს ნაწლავების მიკროფლორას და დაგიბრუნებს ცხოვრების ხალის. გამოყენებისას გაიცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს.
მოდი, თბილისი ცენტრალში. ბუნებრივი მინერალებითა და ვიტამინებით გაჯერებული არტემიზიას უნიკალური დამამშვიდებელი ესენცია Time Revolution სერიიდან. კორეული პრემიუმ კოსმეტიკის ბრენდი მისშა ექსკლუზიურად PSP-ში. მათთვის ყველას უყურებს მარტივად და უყვარს კარგი მუდი. შოკირებული ვარ. ეს ჩემი მუდია. გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა. საქართველოს აეროპორტების გაერთიანების ინფორმაციით 1 ოქტომბრიდან პირველად ახლო აღმოსავლეთში რეგულარული პირდაპირი რეისებით მოხვედრა იქნება შესაძლებელი. იმერული ხაჭაპურის გამოწყობა 3.9 ლარამდე გაძვირდა. აისეტის ხაჭაპურის ინდექსი ივნისში წლიურად 13%-ით გაიზარდა, თუმცა მაისთან შედარებით ფასი 4%-ით არის შემცირებული. აკუსტიკურ ხმაურზე შესაძლოა სანქციები გამკათრდეს. პარლამენტის იურიდიულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარის განცხადებით მოსახლეობამ წარუდგინა პარლამენტის საკანონმდებლო წინადადება, რომელიც ადმინისტრაციულ სამართალ დარღვევათა კოდექსში ცვლილების შეტანის საკითხს ეხება. ჯანდაცვის სამინისტროს შესაბამისი სამსახურის ინფორმაციით COVID-19-თან დაკავშირებული რეკომენდაციების დარღვევის გამო 31 კვების ობიექტი და 1 სასტუმრო დაჯარიმდა. საცხოვრებელი სახლიდან ან და სხვა შენობიდან 2 კილოგრამამდე მუნიციპალური ნარჩენით გარემოს დაბინძურება 100 ლარის ნაცვლად 200 ლარით დაისჯება. ფილმშტობის საქმიანი დილის მაყურებელს გადაცემის ამ ბლოგს BMG-ს გუნდთან ერთად მარიამ ადამია წარმოგიდგენთ. შეიძლება უცნაურად მოგეჩვენოთ ის, რასაც ახლა გეტყვით, მაგრამ აღმოჩნდა, რომ პანდემიასაც აქვს თავისი ბენეფიტები და ერთ-ერთი არის იმის გააზრება, თუ რამდენი საქმის კეთება არის შესაძლებელი დისტანციურად და თანაც გაცილებით ეფექტიანად. ვიდრე ამას ოფისებში ვაკეთებდით, როცა 7-8 საათი მაგიდასთან მიჯაჭვულები ვიყავით და ახლა, როდესაც ცხოვრება ჩვეულ რიტმს უბრუნდება, კომპანიები მაინც ინარჩუნებენ სახლიდან ან და მათთვის გაცილებით სასიამოვნო ადგილებიდან მუშაობის პრაქტიკას ატარებენ თათბირებს Zoom-ით და ხარჯებისა და დროის ეკონომიასაც აკეთებენ ამ მიმართულებით. ფაქტმა ბევრი ქვეყანა დააფიქრა შეაცვლევინა გეგმები და ზოგმა გამოსავლის ძიების პროცესის ცხოვრების ამ გადაწყობილ რიტმს მოარგო. მათ შორის არის ბარბადოსი, რომელიც უცხოელებს ეძებს, რომლებიც ჩავლენ კუნძულზე და იქიდან იმუშავებენ დისტანციურად საკუთარი ოფისებისთვის. რაც გულისხმობს ეს შეთავაზება და როგორ მოუხდეთ იქ დეტალებს უკვე სიუჟეტში მოგიყვებით. ეს ბარბადოსის კუნძულია კარიბის ზღვის აღმოსავლეთ ნაწილში. ამ სილამაზიდან გამომდინარე არ არის გასაკვირი, რომ ქვეყანაში განსაკუთრებული ყურადღება ტურიზმს ექცევა და დამთვალიერებლები მას არც არასდროს აკალდა, თუმცა ამ დრომდე მხოლოდ მოკლე ვიზიტებით სტუმრობდნენ ისინი. პანდემიის შემდეგ კი ადგილობრივმა ხელისუფლებამ სულ სხვა მიზნები და გეგმები დაისახა. ასე რომ თუ კი ოდესმე გიოცნებიათ ზღვის სანაპიროზე, აი აქ ამ სილამაზეში დაგისვენეთ და თან ფულიც გამოგემუშავებინეთ, ახლა თქვენი დრო დგება და ეს რეალობაა. ხელისუფლების წარმომადგენლებმა გადაწყვეტეს ტურისტები შედარებით გრძელვადიან პერიოდში შეინარჩუნონ და ამ გზით ცდილობენ დააბალანსონ დანაკარგები, რომლებიც პანდემიის დროს მიადგა ქვეყანას. ხოლო მეორე მხრივ ადამიანებს უქმნიან კომფორტს და მათ აღარ მოუწევთ სამშობლოში დაბრუნება, 14-დღიანი კარანტინის გავლა და კიდევ სხვა მრავალი უსაფრთხოების ნორმების დაცვა. ისინი უბრალოდ ხანგრძლივი პერიოდით დარჩებიან კუნძულზე. მაშასე დაინტერესებულ პირებს ადგილობრივი მთავრობა 12 თვიან პროგრამას თავაზობს ბარბადოსში, რომელიც დასაქმებულებს უფლებას მისცემს დაკისრებული ვალდებულება თუნდაც სანაპიროდან ან ბუნგალოდან შეასრულონ. ალბათ ამ დროს გაგიჩნდებათ კითხვა თუ როგორ მოხვდეთ ჩაკეტილი საზღვრების პირობებში ამ ულამაზეს კუნძულზე. ესეც მარტივია. 12 ივლისიდან პირდაპირი რეისები დაინიშნა ბარბადოსში კანადიდან. ანუ მთავარი ამოცანაა კანადაში მოხვდეთ. კუნძულზე ჩასულები კი ჩვეულ რეჟიმში განაგრძობთ სამუშაოს დისტანციურად, ხოლო ფიზიკურად 1 წლით ბარბადოსის სანაპიროზე იცხოვრებთ.
ასეთი გამოსავალი ნახა ქვეყანამ, რომელიც ცდილობს დაიცვას ბალანსი COVID-19-ის რისკებსა და ტურიზმის სექტორის გადარჩენას შორის, რადგან ეს არის ინდუსტრია, რომელსაც ქვეყნის ეკონომიკის 40% უჭირავს, ხოლო მოსახლეობის 30% სწორედ აქ არის დასაქმებული. რაც შეეხება თავდაცვის ნორმებს, ნებისმიერი ადამიანი, რომელიც ბარბადოსის საზღვარს გადმოკვეთავს, უტარებენ ტესტს კორონავირუსზე. ამიტომ ვინც გადაწყვეტს ბარბადოსზე გადმოცხოვრებას, ეს ფაქტი და ხარჯიც უნდა გაითვალისწინოს. ქართულმა პლატფორმა Fitsim ბოლო პერიოდში ყველაზე დიდი და მნიშვნელოვანი განახლება გააკეთა. თუ აქამდე პლატფორმაზე მხოლოდ ადგილმდებარეობის მიხედვით იყო შესაძლებელი სხვადასხვა ქალაქებისა და ქვეყნის ფიდებისთვის თვალის მიდევნება, ამიერიდან აქ უკვე შეგიძლიათ თქვენთვის საინტერესო საინფორმაციო გვერდისა და ბლოგერის გამოწერა. ამ გზით კი სასურველი ინფორმაცია არ გამოგრჩებათ. მეორე მხრივ Fitsize გაუმჯობესებულია პოსტის შექმნის პროცესის, ჟურნალისტებისა და ბლოგერებისათვის პლატფორმას სტატიების დაწერისა და გამოყენების შესაძლებლობა დაემატა. დანარჩენს კი უკვე ნიკოლოზ კვარაცხელია მოგუყვება Fitsis დამფუძნებელი და ასევე Forbes-ის 30 წლამდელთა სიის ერთ-ერთი გამარჯვებული ნიკა. დილომშვიდობისა, მადლობა რომ დილიდან ჩვენთან ერთად ხართ. დავიწყოთ განახლებული ვარიანტით, რა დაემატა, რა სიახლეები შეიმუშავეთ და რას გვაძლევს ჩვენ მომხმარებლებს პლატფორმა და მისი გამოყენება. რატომ არის მნიშვნელოვანი? პირველში ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის, გამარჯობა. Fitsis განახლებას რაც ეხება, ჩვენ ზოგადად ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ გავამარტივოთ იმის გაგება თუ რა ხდება იქ, სადაც იმყოფები. ანუ შეიძლება იყოს შენი უბანი, შენი ქალაქი, ზოგადად ქვეყანა და ზოგადად მსოფლიოში რა ხდება. ჩვენ ამისთვის ვაკეთებთ, ჩვენი გუნდი ძალიან აქტიურად მუშაობს იმაზე, რომ შემოვიმუშაოთ ახალი რაღაცები, რაც უფრო გაამარტივებს მაგის გაგებას. ჩვენ ახლა დავამატეთ უამრავი, აი ამ განახლებაში უამრავი სხვადასხვა სიახლეები არის, საერთოდ ვერ ჩამოვთვლი ყველაფერს, მაგრამ შეგიძლიათ სიტყვაზე ამ გადაცემას ყოველდღე უყურებ ხოლმე Fitsis მეშვეობით და ამ არხს. და ბევრი სხვადასხვა რაღაცები, ანუ უკვე ყველა არხები დაგვემატა საქართველოში რა არხებიც არის. უამრავი სხვადასხვა მედია კომპანია, მაგალითად New York Times-ი, CNN-ი არის წარმოდგენილი Fitsis-ზე და შეგიძლიათ გაიგოთ სხვა ქვეყნებში რა ხდება New York-ში, არ მარტო საქართველოში და ასე შემდეგ. დავიწყეთ შესვლა უამრავ სხვადასხვა ქვეყნებში, დავიწყეთ შესვლა უკრაინაში, ამერიკის ბაზარზეც დავიწყეთ უკვე აქტიურობები, დავიწყეთ აზერბაიჯანში ძალიან აქტიურად შესვლა, ძალიან გაიზარდა მომხმარებლების რაოდენობა სხვადასხვა ქვეყნებიდან. ძირითადად რომელი ქვეყნებიდან არიან გასაგები, რომ უმეტესობა საქართველო იქნება, თუმცა რა პოტენციალი აქვს იმისათვის, რომ საერთაშორისო მასშტაბით უკვე გახდეს სოციალური ქსელი და მიიღოს ამ მიმართულებით ფუნქცია. ჩვენ ეგ არის ჩვენთვის თავი მიზანი, ანუ ჩვენ უყურებთ Fitsis როგორც გლობალურ კომპანიას და როგორც გლობალურ პროდუქტს და ზუსტად მაგას ჩვენ ანუ უბრალოდ რაღაც ჩვენი რაღაც მარტო მიზანი არ არის, ანუ ყოველდღიურად უფრო და უფრო ახლოს მივიდივართ მაგ მიზანთან და ამაზე მეტყოლებს ჩვენი ციფრები, მაგალითად რომლებიც სრულიად საჯარო არის alexa.com-ზე შეგიძლიათ ნახოთ. უკრაინა არის ალბათ მეორე ადგილას, საქართველოს მერე, უკრაინის მერე მოდის აზერბაიჯანი და მერე მოდის უკვე სხვა ქვეყნები. უამრავი სხვადასხვა ქვეყნები არის, იმიტომ რომ არანაირად არ ვზღუდავთ Fitsis-ზე ნებისმიერი ქვეყნიდან შეიძლება შემოსვლა და ანუ უამრავი ბლოგერები იტალიიდანაც წერენ, საფრანგეთიდანაც წერენ, შესაბამისად იტალიელები ჩემოდიან, ფრანგები ჩემოდიან და ასე შემდეგ, მაგრამ ძალიან დიდი აქტიურობა იგრძნობა უკრაინიდან. ნიკო, სტატიებისა და ახალი ამბების გამოყენების მიმართულებითაც არის ცვლილებები, რომლებიც ბოლო პერიოდში შეიმუშავეთ. რას გულისხმობს, ვის შეუძლია რომ დაწეროს და როგორ ფილტრავთ ამ ინფორმაციას? ყველა ხომ არ დაიდება, ანუ რა კატეგორიის მიხედვით, რა კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილებდნენ ეს ადამიანები, რომ მათი ინფორმაცია გამოქვეყნდეს Excel-ში. ჩვენთვის, ანუ როგორც აღვნიშნეთ თავიდან, ძალიან მაგრად გვინდა რომ გავამარტივოთ იმის გაგება თუ რა ხდება იქ, სადაც იმყოფებით, ხო, ზოგადად რა ხდება. ეგ რომ გავაკეთოთ, ჩვენ დავინახეთ ის, რომ აუცილებლად უნდა გავამარტივოთ იმის გაზიარება თუ რა ხდება. ანუ ხალხს უნდა მივცეთ ხმა და საშუალება, რომ ეგ სწორად ახსნან და მიაწოდონ მომხმარებლებს. შესაბამისად, როგორც აღვნიშნეთ, ძალიან გავამარტივეთ ახალი რაღაც სტატიის დაწერა, იმდენად ისეთი რაღაც სტატიის შექმნა შეიძლება, რასაც ანუ ვერ გააკეთებდით ვერც Facebook-ზე, ვერც Instagram-ზე, ვერც ერთ სხვა პლატფორმაზე. ხო, მაგას ვაკეთებთ ნებისმიერ ადამიანს შეუძლია რომ შექმნას თავისი საინფორმაციო გვერდი, ბლოგი, შეიძლება ეს იყოს არ იყოს საინფორმაციო, შეიძლება იყოს რაღაც entertainment რაღაც ბლოგი, რომელსაც ძალიან ბევრი ადამიანები იწყებენ Fitsis-ზე და შეუძლია რომ დაადოს სტატიები, ვიდეოები, პირდაპირ ეთერების გაკეთების საშუალებაც გვაქვს Fitsis-ზე და უამრავი, ანუ არანაირად არ ვზღუდავთ მომხმარებლებს რაღაც აზრის გამოხატვაში. თქვენ თუ გინდათ რომ რაღაცა დაწეროთ, ან რაღაცნაირად რაღაცა ფორმატში გამოხატოთ აზრი, ანუ ეს იქნება ვიდეოს სახით თუ სურათის სახით თუ სტატიის სახით, მაქსიმალურად ჩვენ გაძლევთ მაგის საშუალებას. ნიკო, გაქვთ თუ არა მოლაპარაკებები, ურთიერთობები, პარტნიორები, ვისთან გაქვთ კომუნიკაცია, ანუ არის თუ არა ინვესტორები, აქსელერატორები, ანუ რა ტიპის კომუნიკაცია გაქვთ პარტნიორებთან და ასე შემდეგ? ზუსტად ახლა ვერ დაგელაპარაკებით მაგ განხრით, მაგრამ ანუ ძალიან მხარდაჭერის გარეშე და პარტნიორების გარეშე და ძალიან რაღაც სერიოზული თანადგომის გარეშე
ამ ხელა პროექტის და ანუ ამ ეტაპამდე ამ კომპანიის გაზრდა ძალიან რთული იქნებოდა. შესაბამისად თავისთავად პარტნიორები არიან და აი ამ გუნდის და ამ პარტნიორების და ამ ყველაფრის ერთად გაერთიანების დამსახურება არის ესეთი ზრდა და ესეთი წარმატება, ფიცის ესეთი ზრდა და წარმატება. პანდემიასაც მინდა რომ შევეხო, ვერ ავარიდებ თავს, იმიტომ რომ მნიშვნელოვნად დააზარალა ბიზნესი არა მარტო საქართველოში, მთელს მსოფლიოში. თქვენ მიმართულებით რა მოხდა? თუ პირიქით გაიზარდა მომხმარებელთა რაოდენობა კრიზისულ პერიოდში? ჩვენ შემთხვევაში პანდემიამ უღმათი მოქმედა, იმიტომ რომ ძალიან ტრაფიკი იმდენად გაიზარდა და მომხმარებლების რაოდენობა იმდენად გაიზარდა, შეიძლება ითქვას, ანუ არც ვიყავით მაგისთვის თავიდან მზად, მოგვიწვია ძალიან სწრაფად სასერვერო ინფრასტრუქტურის გაზრდა და რესურსების მობილიზება იმისთვის, რომ სწორად და კარგად მომსახურებულიყავით ჩვენს მომხმარებლებს. შევძელით ეგ, არანაირი შეფერხებების და არანაირი პრობლემების გარშე შევძელით მაგის გაკეთება. რაც ეხება დისტანციურ მუშაობაზე, არანაირი პრობლემა არ შექმნია, იმიტომ რომ ისედაც, ანუ როგორც აღნიშნეთ, გლობალური კომპანია ვართ, პარტნიორები გვყავს უკრაინაშიც, უამრავ სხვადასხვა ამერიკაშიც გვყავს პარტნიორები, შესაბამისად, ანუ ისედაც Zoom-ზე, ისედაც მიშველები ვიყავით, ისედაც გვიწევდა ამ სახის კომუნიკაციის. და რა იდეებზე მუშაობთ ამ დროისთვის? რა სიახლეებს ნოველოდოთ უკვე პოსტპანდემიურ ვითარებაში, რომ დამიანოსოთ თან ეს სიახლე? ძალიან ბევრ რაღაც საინტერესო რაღაცებზე მუშაობთ. ეხლა ერთ-ერთი მთავარი რაღაცა რაც არის, რაც ძალიან დიდ რესურსებს ვდებთ, არის ჩვენი ვებ ვერსია, ვებგვერდი, რომ მაქსიმალურად გავამარტივოთ ვების მეშვეობითაც ფიცის მოხმარება. მანამდე იყო სრული აქცენტი გაკეთებული აპლიკაციაზე, შესაბამისად ეხლა ვინმეს თუ აინტერესებს ყველაზე ალბათ იდეალური საშუალება ამის ფიცი რა არის მაგის გასაგებად არის აპლიკაციის გადმოწერა, მაგრამ ეხლა დავიწყოთ ძალიან აქტიურად განვითარება ჩვენი ვებ პლატფორმის, იმიტომ რომ იმდენად დიდი მოთხოვნა არის ჩვენს ვებ პლატფორმაზე და იმდენად რაღაც ბევრი მომხმარებელი შემოდის ვების ვერსიაზეც, რაც მანამდე არ იყო ჩვენ არ გაგვithვლია, მაგიტომაც ახლა დავიწყოთ ძალიან სწრაფად ვების განვითარება. ნიკო, მაინტერესებს რა ტიპის წარსული გიმაგრებს ზურგს გამოცდილება ამ საქმის კეთებისას? გამოცდილება ალბათ დამიგროვდა, აი ფიციზე მუშაობის დროს დამიგროვდა მე გამოცდილება და აი მართლა უძლიერესი გუნდი გვყავს, აი საქართველოში ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე უკვე 50 ადამიანზე მეც ვასაქმებთ და ანუ ვიზრდებით ძალიან სწრაფად ვიზრდებით, ეხლაც უამრავი ვაკანსია გვაქვს თუ გინდათ ჩვენ გუნდში შემოსვლა და აი ამ გუნდის დამსახურება არის, ალბათ აი იმდენს ვსწავლობ მე ჩემი გუნდისგანაც და იმდენს ერთმანეთს იმდენად უზიარებ და იმდენად კარგი გარემო და კულტურა გვაქვს ჩვენს კომპანიაში, რომ გამოცდილება დაგროვდა აი ამ ფიციზე მუშაობის დროს. და ჩემთვის მე ეგრე ვთვლი ყოველ შემთხვევაში, რომ ანუ ასაკს და გამოცდილებას ბევრად უფრო ნაკლები მნიშვნელობა აქვს, ვიდრე მოტივაციას და მონდომებას და აი მაგას ბევრად უფრო დიდი მნიშვნელობა აქვს. ყოველ შემთხვევაში მე რასაც უყურებ და მე რასაც ვხედავ. თავარი მიზანი რა არის? რას უმიზნებთ? ანუ რა საფეხურამდე გინდათ რომ მიხვიდეთ და როგორ ფიქრობთ ფიცის განვითარებას? ფიცის უყურებთ ჩვენ როგორც ძალიან გრძელვადიან პროექტს. ჩვენი პარტნიორებიც, გუნდის წევრებიც და ყველანი უყურებენ ფიცის როგორც ძალიან გრძელვადიან პროექტს. შესაბამისად, გრძელვადიანში ჩვენ გვინდა რომ როგორც აღვნიშნე, გლობალურ მარკეტზე რომ გავხდეთ იმის წყარო, რომ აი ადამიანს როცა გაუჩნდება კითხვა, რა ხდება ჩემს ქალაქში ან რა ხდება ჩემს ქვეყანაში, იქნება ეს ადამიანი იტალიაში თუ საფრანგეთში თუ ნებისმიერ სხვა ქვეყანაში, ფიცი რომ იყოს ის პროდუქტი, რომლის მეშვეობითაც გაიგებს რა ხდება იქ სადაც იმყოფება. ეგ არის ჩვენი გრძელვადიანი მიზანი, ეგ არის და რა პერიოდს უმისნებს დაახლოებით? როგორც აღვნიშნე, ანუ პერიოდით ეგრე რომ მივასკვნე ალბათ ჯერ ძალიან ნაადრევი არის ზუსტ რაღაც იმებზე რომ ვილაპარაკო, მაგრამ გრძელვადიანში ეგ არის ჩვენი მიზანი, ეგ არის რაც მუშაობ ძალიან აქტიურად, ყოველდღიურად და თვიდან თვემდე, ანუ ჩვენს ზრდას თუ დააკვირდებით, რომელიც კიდევ ერთხელ აღვნიშნე, რომ საჯარო არის, ჩვენ ამას უბრალოდ რაღაც ლამაზი მიზანი და ლამაზი ის არ არის, მართლა უახლოვდებით მაგ მიზანს ყოველ დღე და ყოველ თვე, იმიტომ რომ ყოველდღიურად გვაქვს ძალიან დიდი ზრდა, ანუ 10000-ზე მეტი ახალი მომხმარებელი გვამატება დღიდან დღემდე. ამ დროისთვის აი ფუნქციები რომ შევხსენთ, ერთი ვიცით რომ ახალი ამბების წყარო არის, მეორე ვიცით რომ სატელევიზიო პლატფორმებსაც აერთიანებს და გადაცემების ყურება შეგვიძლია. კიდე რა ფუნქცია აქვს და რა უპირატესობა აქვს ფიცის დღევანდელი მდგომარეობით? ფიციზე ანუ რა ხდება? თქვენ შემოდიხართ ფიციზე, არ გჭირდებათ არავის, ანუ მარტივად გადმოიწერთ აპლიკაციას, არ გჭირდებათ თავიდან არავის, არც დაფოლოვება, არაფერი არ გჭირდებათ, ხსნით აპლიკაციას, რამე თუ ხდება თქვენს ქვეყანაში, რამე თუ ხდება თქვენს ქალაქში, ყველაფერი გაქვთ ერთ აპლიკაციაში. ეს შეიძლება იყოს სხვადასხვა მედია კომპანიები, რომლებიც ყოველდღიურად აქტიურად დებენ ინფორმაციებს ფიციზე, ეს შეიძლება იყოს სხვადასხვა ბლოგერები,
ბლოგერები, რომლებიც თავიდან მიუკერძოებელი ბლოგერები, რომლებიც უბრალოდ თავიანთ აზრს გამოხატავენ. ეს შეიძლება იყოს პოლიტიკოსებიც არიან ფიციზე წარმოადგენლები, რომლებიც პირდაპირ ელაპარაკებიან მომხმარებლებს და თავიანთ თანამოაზრეებს, ორგანიზაციები, უზარმაზარი ორგანიზაციები, რომლებიც პირდაპირ ელაპარაკებიან თავიანთ მომხმარებლებს და ანუ ასე შემდეგ, ანუ ერთ ციფრში, ერთ ადგილას შეგიძლიათ მიიღოთ უამრავი ინფორმაცია, გაიგოთ რა ხდება. მიუხედავად იმისა, რომ ამის გარდა უამრავი სხვადასხვა რაღაცეები აქვს ფიცის, ანუ მიწერმოწერა და უამრავი სხვადასხვა გამოწერა და ასე შემდეგ, ეს არის ალბათ ყველაზე მართლა მაგარი რაღაცა, როცა პირველად როცა დაინახავთ მაგას და როცა მიეჩვევით, უკვე იმდენად ისეთი ხდება, მე ვერ წარმომიდგენია მაგის გარეშე, ანუ ყოველდღე ფიცით როცა ვიღოძე, პირველი რაც ვაკეთებ არის ფიცის ხსნი, ვიგებ რა ხდება ჩემს ქვეყანაში და მე გადავდივარ სხვა Facebook-ზე და ასე შემდეგ, უკვე ჩემი მეგობრები რა შვებიან და ასე შემდეგ Instagram-ზე მაგალითად ვინცად ისვენებს და ასე შემდეგ. ძალიან დიდი მადლობა ნიკო, საინტერესო საუბრისთვის. ჩვენ აუცილებლად შევხვდებით და დანარჩენს უკვე გავაგრძელებთ ჩვენ სხვა სატელევიზიო პლატფორმებზე, იქნება ეს Forbes-ის კვირა ჩვენი ახალი გადაცემა Checkpoint-ი. წარმატებებს გისურვებთ. ნიკოლოზ კვარაცხელია ფიცის დამფუძნებელი და პირდაპირ ეთერში. როგორ გავზარდოთ საქართველოს ტურიზმის მიმზიდველობა თემაზე საუბარს სტუმრებთან ერთად გავაგრძელებთ საბა კიკნაძე ტურისტული კომპანია კავკასუს თრეველის დამფუძნებელი შემოგვერდება პირდაპირ ეთერში. გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა. აჭარაბედზე გართობის დეგუსტაცია დაიწყო. დარეგისტრირდი და მიიღე უფასო სპინების ლოტებში, უფასო ფსონების სპორტში, უფასო ბილეთები ტურბო და სამაგიდო თამაშებში. გამოცადე ყველა თამაში უფასოდ. acarabet.com როდესაც კარგ ამბავს იგებ, ყოველთვის გინდა გაუზიარო ყველაზე ახლობელ ადამიანებს. ჩვენთვის კი ეს თქვენ ხართ. დაუზოგავი შრომის შედეგად დავნერგეთ თანამედროვე ტექნოლოგიები და სიამაყით შეგვიძლია განვაცხადოთ. კომუნიკაციების კომისიის მიერ კახეთსა და შიდა ქართლში ჩატარებული კვლევის მიხედვით, სილქნეტის მობილური ინტერნეტის მომხმარებლები ყველაზე მაღალი საშუალო სიჩქარით სარგებლობენ, ხოლო ზარები ყველაზე შეუფერხებელია. ჩვენ მუდმივად გთავაზობთ ყველაზე მრავალფეროვან აქციებს ბაზარზე. საუკეთესო დაფარვით ქვეყნის ფარგლებში. გადმოდი სილქნეტზე. საჩუქარი თქვენი პატარებისთვის. ჩაასხით გალფში 30 ლარის GeForce-ის საწვავი და მიიღეთ საჩუქრად ვაუჩერი. აღნიშნული ვაუჩერი წარადგინეთ Golf Store-ში და სულ რაღაც 1 ლარად შეიძინეთ გასაფერადებელი. Golf-ი თქვენი პატარებისთვის. Garda sadaris aseti super ambavi sandomis tquinis rapari upros da proli nam skhari akhareftis da padares verapes vershe adare subta da gemrielia gemoro melitchenia Trans garda sadaris aseti super ambavi sandomis tquinis rapari da gemrieli nam skhari zalian uqort padares verapes vershe adare subta da gemrielia gemoro melitchenia satna khawam dros ase sandos vinari samdonis ეს არის სანდომი ბრენდია და მე მას ვენდობი თამდროს ყველაზე სანდომს გურუ ჰოლდინგი გთავაზობთ. შეიძინე ბინა ბათუმში პრემიუმ საცხოვრებელ კომპლექსში გურუ სტატუსი 3000 კვადრატული მეტრი კეთილმოწყობილი ეზო. აქ თქვენ გელოდებათ ზღვის ულამაზესი პანორამული ხედები, ლობი და რეცეპცია, 150 მანქანაზე გათვლილი პარკინგი, ღია საცურაო აუზი, ბათუმის ყველაზე პრესტიჟული უბანი, ახალი ბულვარი, ზღვიდან 150 მეტრი, ტერასა ბოლო სართულზე. გურუ ჰოლდინგი, შენი ზღვისპირა სახლი ბათუმის ბულვარში. სურს ინდივიდუალურად შენთვის დამზადებული ეკოლოგიურად სუფთაგარი. მეგადორში შეგიძლიათ შეუკვეთოთ სასურველი დიზაინისა და ზომის ევროპული სტანდარტით წარმოებული ქართული კარი. მეგადორსი გთავაზობთ პირისით დაფარულ ან შეღებილ ოთახშორის გარს, ლითონის შესასვლელ და საევაკუაციო გარს, ცეცხლმეტექ გარს. მეგადორსი ადგილი, სადაც ირჩევთ სასურველ ქართულ კარს.
Globalcell, ყველაზე იაფი როუმინგი მთელ მსოფლიოში. უფასო შემომავალი ზარები და SMS-ები. გამავალი ზარები და SMS-ები მხოლოდ 5 ცენტიდან. მობილური ინტერნეტი მხოლოდ და მხოლოდ 9 ცენტიდან. უფასო და ულიმიტო Facebook Messenger-ის, Viber-ის და WhatsApp-ის ჩატი. უფასო საკონსულტაციო დახმარება მსოფლიოს ყველა ქვეყანაში. Globalcell, ერთი სიმით მთელ მსოფლიოში, უფასო ზარებით და ყველაზე იაფი ინტერნეტით როუმინგში. ბოლო თაობის იტალიური კოსმეტიკა ვეა ოჯახის ყველა წევრისთვის გამოიყენება როგორც ჯანმრთელი კანის მოვლისთვის, ასევე დაზიანებული სახსადგენად. დერმატიტი, კანის სიმშრალე და გაღიზიანება, მეძუძურთა ნახეთქები, სტომატიტი, ტუჩის ნახეთქები. ვეა იცავს და აძლიერებს კანს. დამზადებულია ჯანსაღი კომპონენტებისგან. გამოიყენება დაბადების პირველივე დღეებიდან. ვეა პროდუქტი, რომელსაც შეგიძლიათ ენდოთ. რა უფრო გემრიელია კოკა-კოლასთან ერთად? ქათამი. ხორცი. ქათამი. ნამდვილი დღესასწაული. ცხელია. დაბრაწული. გამაგრილებელი. რაც არ უნდა აირჩიო, კოკა-კოლა ყველა კერძს დღესასწაულად აქცევს. უმაღლესი ხარისხის კარტოფილი, იდეალურად შეზავებული სუნელებით. ლეისი, ისეთი ხრაშუნა და გემრიელია. გაუძლებთ დუბლას. ყოველი დღე უფრო გემრიელია ლეისთან ერთად. მოდი თბილისი ცენტრალში. შეკითხვა: გინდა კონდეს ჭკვიანი სახლი, სადაც მსოფლიოს ნებისმიერი წერტილიდან შეგიძლია აკონტროლო განათება, ტემპერატურა, ფარდები, უსაფრთხოება თუ კარის ჭკვიანი საკეტი? თუ პასუხია კი, მაშინ დაუკავშირდი სმარტერს და აღჭურვე სახლი თანამედროვე, მსოფლიოში წამყვანი ბრენდების სმარტ მოწყობილობებით. სმარტერი, მეტი ვიდრე ჭკვიანი. 19 ივლისის ჩათვლით კვირის აქცია სუფთა სახლში. გლეიდი, აეროზოლი 5 ლარი და 70 თეთრი, ელსევე, თმის შამპუნი 4 ლარი და 95 თეთრი, კარამელი, დეპილაციის კრემი 5 ლარი და 95 თეთრი. ვიცხოვროთ სუფთა სახლში. გლოვო აპლიკაცია, რომელსაც ყველაფერი მოაქვს რაც გსურს. მაგალითად ყავა, ენერგიული დღის დასაწყებად. პიცა მეგობრებისთვის თუ საჭირო პროდუქტები აფთიაქიდან. შეუკვეთე გლოვო ნებისმიერ დროს 24 საათის განმავლობაში და მიიღე ყველაფერი წუთებში. გლოვო, შენ უკვეთავ, ჩვენ მოგვაქვს. მეტეორიზმი? ეს მხოლოდ მუცელს კი არ ეხება. ეს უამრავი შეგრძნებაა ერთად. შებერილი მუცელი თავდაჯერებულობას გაკარგვინებთ. მიიღეთ ეს პუმიზანი, რომელიც სწრაფად და ეფექტიანად აჩლის აირის ბუშტუკებს. გამოყენებისას გაიცანით ინსტრუქციას გვერდით მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. TV პირველი თანამგზავრზე. სატელიტური მაუწყებლობის ყველაზე თანამედროვე DVB-S2 სტანდარტის MPEG-4 ფორმატში. თანამგზავრი Azerspay 1. აღმოსავლეთის 46 გრადუსი. სიხშირე 11094 MHz. პოლარიზაცია ჰორიზონტალური. სიმბოლური სიჩქარე 30000 კილობიტი წამში. შესწორების კოდი 5-6. TV პირველი. საქართველოში და მსოფლიოში.
გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა. მე ახლა მინდა გესაუბროთ ტურიზმის სფეროში არსებულ პრობლემებზე და მათი გადაჭრის გზებზე დღევანდელი სიტუაციის გათვალისწინებით, რაშიც გულისხმობ გლობალურ პანდემიას, მასთან თანაცხოვრებასა და ცხოვრებას მის შემდეგ. ესაა სფერო, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე აქტუალურია იმ დროს, როცა მსოფლიო გლობალურ პანდემიას ებრძვის, რადგან ყველაზე მეტად დაზარალებული სწორედ ტურიზმი აღმოჩნდა, ფაქტობრივად გაჩერდა და განულდა ის. ამიტომ უნდა ვისაუბროთ, გავიაზროთ და ვაღიაროთ პრობლემები იმისათვის, რომ გადაუჭრათ ისინი. სწორედ ამ მიზანს ემსახურება ხვალ 15 ივლისს 12 საათზე დაგეგმილი ტურიზმის სექტორში ჩართული ადამიანების აქცია. ამ ფორმით ისინი ითხოვენ რეგულარული რეისების აღდგენას საქართველოში იმ მწვანე მიმართულებებთან, რომლებიც მოხვდნენ ევროკავშირის ჩამონათვალში, მათივე თქმით, მართალია 5 ქვეყანასთან გავხსნით უპირობოდ საზღვრები, მაგრამ თითო რეისი კვირაში მნიშვნელოვან ცვლილებას ვერ გამოიწვევს ინდუსტრიაში და ამბობენ, რომ ასე ამინდს ვერ შეცვლიან, რადგან რთულია მათთვის მუშაობის გაგრძელება. ასევე მოთხოვნაა სავალდებულო კარანტინის გაუქმებასთან დაკავშირებით საქართველოს მოქალაქეებისათვის, რადგან ამბობენ, რომ ეს არის ორმაგი სტანდარტით ხელმძღვანელობა, რაც დადებით შედეგებს არ გამოიწვევს. ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, რომ Air Baltic სურს კონდეს კვირაში 3 რეისი, მაგრამ სამწუხაროდ ჩვენი მთავრობა ამის უფლებას არასდროს თავაზობს მხოლოდ ერთს. არის კიდევ დადებითი მზადყოფნა ვიზიარისაგან, რაინიერისაგან, რომ მათ ქონდეთ რეისები, რაინიერის პოლიტიკაში უბრალოდ არ შედის, რომ მათ კვირაში ერთი რეისი განახორციელონ, რომ მათ ჭირდება სრული დატვირთვა, რაც შემოვიდეს და ჩვენი მოთხოვნა იქნება და მოწოდება მთავრობის მიმართ, რომ დაჩქარებული წესით სასწრაფოდ აღადგინონ ეს ფრენები და მათ მიცენ საშუალება, რომ განახორციელონ რეისები, რაც შეიძლება მალე. უმთავრესი მიზეზი, რატომაც ითხოვენ ტურიზმის ინდუსტრიის წარმომადგენლები საზღვრების გახსნას, უკავშირდება პარტნიორებთან მუშაობის დაწყებას, მათივე თქმით, თუ კი დღეს და ხვალ არ დაიწყეს მათ დაგეგმვა და ახლა უკვე საუბარია ზამთრის ტურისტულ სეზონზე, რადგან საფულზე იმედებს ნაკლებად ამყარებენ, ეს პარტნიორები ვიზიტის მსურველები ადამიანები გადაეწყობიან სხვა ქვეყანაზე, მაგალითად ხორვატიაზე. იქაც არის ბუნება, ღვინო და ტურიზმი. ჩვენთვის კი რთული იქნება ამ დაკარგული ტურისტების ისევ უკან შემოbrunება. ეს არის უკვე უკიდურესი მდგომარეობა და წინ არის ზამთარი. ფაქტიურად ტურისტული სეზონი უკვე განვლილია და ზაფხულის ყველაზე ასე ვთქვათ აქტუალური პერიოდი უკვე წარსულში არის დარჩენილი და მოდის ის სეზონი, რომელიც ისედაც ტურისტული სეზონის პერიოდში ძალიან მძიმე არის და მით უმეტეს ამ პირობებში. ჩვენი უპირველესი მოთხოვნა არის, რომ გაიხსნას ავიამიმოსვლა და მოგვეცეს მუშაობის საშუალება. შევძლოთ მუშაობა. რაც შეეხება უსაფრთხოების ზომებს, რომლებიც აქციის ფარგლებში იქნება დაცული, გულისხმობს მარკირებას იმისათვის, რომ დისტანცია იყოს დაცული, ხოლო მსვლელობა დაიწყება გაბრიაძის თეატრიდან კანცელარიამდე. ნახოთ, რამდენად დაკმაყოფილდება ინდუსტრიის მოთხოვნები და გამოათვალა სახელმწიფო უწყება კომუნიკაციაზე, ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციას გულისხმობთ, დაველოდოთ მოვლენების განვითარებას, მანამდე კი ნახოთ სიუჟეტი თემაზე, თუ როგორ გავზარდოს საქართველოს ტურიზმის მიმზიდველობა საქართველოში და მის ფარგლებს გარეთ. საქართველოს მოსახლეობის ის ნაწილი, რომლებსაც აქვთ დასვენებაში თანხის დახარჯვის შესაძლებლობა, უპირატესობას ანიჭებენ საზღვარგარეთ წასვლას, რაც საშუალოდ 600-800 ამერიკული დოლარი ჯდება და ასეთი ადამიანების რაოდენობა ქვეყანაში დაახლოებით 50,000-60,000-ია. ანუ საკმაოდ საინტერესო თანხებზე ავდივართ და თან აქ არ არის დათვლილი ხარჯები, რასაც ტურისტები იმ ქვეყანაში ტოვებენ, რომელშიც ისვენებენ. ამ დროს ჩნდება კითხვა, რატომ ხდება ასე მაშინ, როცა ერთი შეხედვით საქართველოში კარგი მოცემულობა და კარგი პირობები გვაქვს და თან თითქოს მსოფლიოც გვაღიარებს. ახლა ჩამოვთვალოთ ის მიზეზები და პრობლემები, რის გამოც ეს ადამიანები იღებენ ამ გადაწყვეტილებას. პრობლემა ნომერ 1, რომელსაც ინდუსტრიის წარმომადგენლები ასახელებენ, ეს არის ფასი, რომელიც გაცილებით ძვირი გვიჯდება, ვიდრე საზღვარგარეთ დასვენება სრული მომსახურებით. მეორე პრობლემა მომსახურების დონეა, რადგან ამ მიმართულებით ჩვენს ქვეყანაში არსებობს უდიდესი პრობლემა და რაც უფრო მალე გავითავისებთ ამ პრობლემის არსებობას, მისი მოგვარების გზაც უფრო მოკლე იქნება. მესამე კი ინფრასტრუქტურისა და ლოჯისტიკური საკითხების მოწესრიგებას უკავშირდება. ერთია, როდესაც შენ ამ ტურისტულ ობიექტებს უწევ პოზიციონირებას, მაგრამ არის მეორე პრობლემა, რაც მე ვფიქრობ, ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია მარტო ამას ვერ მოაგვარებს. ეს არის ინფრასტრუქტურული პროექტები, მაგალითად, დღემდე მწვავედ დგას და ძალიან მოხარულები ვიქნებით ამ სექტორში ჩართული ადამიანები, თუ საპირფარეშოების პრობლემა მოგვარდება. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ინფრასტრუქტურული პროექტები განვითარდეს, საფეხმავლო ბილიკების მოწყობა მნიშვნელოვანი, ბევრი
ის ინფრასტრუქტურული პროექტი, რომელიც ჭირდება კარგ ტურიზმს, უნდა განხორციელდეს. ასევე გზების პრობლემაც საკმაოდ აქტუალურია. ეს პრობლემა ნელ-ნელა ნაბიჯ-ნაბიჯ გვარდება, მაგრამ უფრო მეტი ტემპი კარგი იქნებოდა და უფრო სწრაფად რო წავიდეთ წინ, ძალიან კარგი იქნებოდა ამ კუთხით. პრობლემის მოგვარება დამოკიდებულია ჩვენი სასტუმროებისა და დასასვენებელი კომპლექსების, კვების ობიექტების, გიდების, საექსკურსიო კომპანიების კეთილსინდისიერებაზე. ყველამ ვიცით, რომ ხინკალი არ ღირს 4 ლარი და არც სასტუმროების უმეტესობის ფასის შეესაბამება რეალობას. უნდა გაითვალისწინონ ჰოსტელიერებმა და რესტორატორებმა, რომ სრულიად სხვა გარემოში გავიღვიძეთ 1 ივლისიდან. მინიმუმ ზაფხულის ჩათვლით თქვენი დამსვენებელი ჩვენივე ქვეყნის მოქალაქეები არიან, ამიტომ ღირებულებები უნდა იყოს ადეკვატური და გარემოს მორგებული და ეს არის საუკეთესო პერიოდი, რომ შექმნილი გასაჭირი გარდაუქმნათ შესაძლებლობაში. თუ არ მოხდება სტრატეგიული დოკუმენტის შემუშავება და სტრატეგიული დოკუმენტი არ იქნება გათვლილი მინიმუმ 1-დან 3 წელიწადზე, მე ვგულისხმობ კონტრ კრიზისულ პერიოდს. წინააღმდეგ შემთხვევაში აზრი არ აქვს ნებისმიერი ბიუჯეტის შემუშავებას, ეს იქნება ფულის ყრა, უაზრო ფულის ყრა და არაეფექტური დანახარჯები. ჩვენ ჯერჯერობით ახლა რასაც ვხედავთ, ვიცით რომ არც ერთი სახელმწიფო საბიუჯეტო ორგანიზაცია არ გამოირჩევა გამჭვირვალობით. ძველი წლების ბიუჯეტებიც არის ბუნდოვანი, ფულისადმი დის, არ ვიცით, ათობით მილიონ ლარზეა საუბარი, უფრო მეტიც გვაქვს ძალიან ცუდი მაგალითები იყო სარეკლამო კამპანია რუსეთში, იმის ფონზე რომ მე ფრენები შეაჩერეს, იყო ძალიან ბევრი ფულის ფლანგვა მაგალითად რაღაცა არამიზნობრივ ქვეყნებზე, რომელიც მერე ჩაითვალა თურმე მიზნობრივი. აქედან გამომდინარე, ნებისმიერი თეთრის დახარჯვა დღესდღეობით საქართველოში, როდესაც ნამდვილად უძლიერესი ეკონომიკური კრიზისი გვაქვს და ძალიან გვიჭირს ტურიზმი, საერთოდ გაჩერებულია, ნებისმიერი ფულის ხარჯვა არაეფექტურად ეს იქნება დანაშაული. ამიტომ თავი და თავი მნიშვნელოვანია დოკუმენტი, რომლის მიხედვითაც იქნება გეგმარება გაკეთებული და დახარჯული ყველა თეთრი და დათვლილი ყველა თეთრი. ამ ეტაპზე მთავარი ყურადღება უნდა დაეთმოს არსებული პრობლემების გადაჭრას, რადგან ახლა გვაქვს ამის დრო და შეგვიძლია მცირე საბიუჯეტო სახსრებით მათი მოგვარება. რომ ზამთრის ტურისტულ სეზონს მაინც დავხვდეთ მომზადებული და 2021 წლისთვის ზუსტად ვიცოდეთ რა არის მიზნობრივი და პრიორიტეტული ქვეყნებისთვის. ასეთია კერძო სექტორის შეხედულებები პოსტპანდემიურ მდგომარეობაში ტურიზმთან დაკავშირებით. დანარჩენი კი უკვე გადაწყვეტილებების მიმღებ პირებს უნდა მოვკითხოთ. თემაზე კი უკვე სტუმართან ერთად გავაგრძელებთ საუბარს. საპაგეგნაზე ტურისტული კომპანია კავკასიის ტრეველის დამფუძნებელი გვერდება პირდაპირ ეთერში დილომშვიდობის და მადლობა ბატონ საბა თქვენი დროისთვის. დავიწყოთ საუბარი აქციით და შემდეგ უკვე გადავიდეთ გამოწვევებზე და მათი გადაჭრის გზებზე. ბატონ საბა, როგორ ფიქრობთ, რამდენად ადეკვატურია ის მოთხოვნა ამ დროს, რომ ტურისტულ სექტორში ჩართული ადამიანები მოითხოვენ საზღვრების გახსნას, ყველა მწვანე ქვეყანასთან, რომლებიც ევროკავშირის სიაში შევიდა და რამდენად რეალურად რამდენად უსაფრთხოა ეს ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებისთვის და არის თუ არა მიზანშეწონილი მათი გახსნა. ისიც როგორ არის, ჩემის აზრით ნებისმიერ აქციას აქვს თავისი მნიშვნელობა და თავისი მასტიმულირებელი როლი. შეიძლება ბოლომდე არ ეთანხმებოდე აქციაზე გამოყენებულ მოთხოვნებს, იმიტომ რომ არ აყენებ შენ თავს სამ მხარეს და მეორე მხარის პასუხისმგებლობასაც ითვალისწინებ და მის პრობლემებს. მაგრამ თავისთავად, როდესაც ორი, ასე ვთქვათ, პოზიციის დაპირისპირებაში იბადება, ასე ვთქვათ, ენერგია, რომელიც შემდეგ გადაწყვეტს პრობლემას. ნუ ხა ბოლომდე აქციის მონაწილე არა ვარ, ცხადია, მე არ ამგონია, რომ დიდი კომპანიები იყვნენ აქციის მონაწილეები, იმიტომ რომ მოთხოვნა ერთის მხრივ იმისა, რომ გვინდა და უნდა გაიზარდოს ყველაზე მეტად ჩვენ ვზარალდებით, ხო, მათ შორის ჩვენი კომპანიაც და სხვაები ჩვენი მსგავსი და ზომის და ასე ვთქვათ, სტრუქტურის მატარებელი, იმიტომ რომ ჩვენ ვიყავით ყოველთვის ფრონტზე. ამ ქვეყანაში ტურიზმის ასე ვთქვათ წინ წამოწევის და ხადია საშინლავ ზარალდებით. მაგრამ მეორე მხრივ ჩვენ ასევე ისიც გვესმის, ისე როგორც ამ აქციის მონაწილეებს დარწმუნებული ვარ, რომ აი ესე უბრალოდ აღება და ყველაფრის გაკეთება, რაც გვინდა, ანუ აი გუშინდელ დღეში დაბრუნება, უეჭველის ის საშიშროება შეიცავს. ეხლა არ ვიცი, უკვე იყო მაგალითები, საბერძნეთმაც და არ გამოვიდა უკვე ერთი თვე გავიდა იმის შემდეგ, როდესაც რაღაცა კონსულებზე ბევრმა რამოდენიმე შემთხვევა იყო ისეთი და როგორ თქვენ ხედავთ, ჯერჯერობით ისევ დაბნეულობაში და გაუგებრობაში დატოვა ევროპა და თითქმის მთელი მსოფლიო. ასე რომ ესე ცალკე აღებულად თავზე ხელაღებით ამის გაკეთება ცხადია შეუძლებელი იქნება. ეს უნდა გვესმოდეს, როდესაც რაღაცას ვამბობ. მეორე მხრივ ძალიან კარგია ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ასევე მთავრობასაც უნდა ესმოდეს და ხელისუფლებას, რომ უმოქმედოთ და უინიციატივოთ, ანუ ამაზე არ ფიქრით ყოველ წამს და ყოველ დღე და მარტო ლანდშაფტის ყურებით
არაფერი არ გამო ლანდშაფტში გულისხმობ როგორ ვითარდება სხვაგან სიტუაცია. მე რამდენადაც წარმომიდგენია ესე არ არის საქმე არც ერთ მხარეს და არც მეორე მხარეს, მაგრამ მეტი აქტივობა არის საჭირო. ნამდვილად ვეთანხმები მთელ პათოს და მთელ გამონათქვამებს, რაც თქვენს გადაცემაში უკვე ითქვა სიუჟეტში. და დანამდვილებით ხალხისთვის, ვინც ჩვენ უნდა თუ ვინდა მივიღოთ ტურისტი ოქტომბერში, აი ახლა უკვე რაღაცა კარგი უნდა ხდებოდეს. თუ ვინდა მივიღოთ ნოემბერში, უკვე ხდებოდეს, იმიტომ რომ არავინ არ გეგმავს ესე მოკლევადიანად, აიხსნა და ერთ კვირაში ყველა. ასე რომ არ მინდა ესე რაღაც არც მწვადი დავწვა, არც ჩამფური სიტყვა გამომივიდეს, მაგრამ ერთის მხრივ საფრთხილოა, მეორეს მხრივ რასაკვირველია მაქსიმალური ენერგია ჩვენი საქმე სწორედ ის არის, რომ მთავრობას მოთხოვოთ იყოს ეფექტური, კონდეს გააზრებული და არ ელოდებოდეს ყოველთვის ასე ვთქვათ დაალაგებულ, ჩამოყალიბებულ სიტუაციას. მეორე მხრივ ისიც არ უნდა გავაკეთოთ, რომ გადავაბიჯებინოთ სიფრთხილის ზღვარზე. ეხლა მაგალითად მთავრობა ყოველ წამს უნდა ფიქრობდეს იმაზე, როგორ უზრუნველყოს საზღვარზე კონტროლი, როგორ უზრუნველყოს საზღვარზე პირველი ფილტრაცია. იმიტომ რომ ორგანიზებული ტურიზმის შემთხვევაში თუ ეს გადაწყვეტილია, შემდეგ ორგანიზებული ტურისტი ხდება ტუროპერატორის კომპანიების ხელში, ორგანიზებული გიდების ხელში, რომელსაც აღებული უნდა ქონდე და ჩემი აზრით ახლა ამაზე არსებობს და აქვს ეს ვალდებულება მონიტორინგი უკეთონ, ასე რომ იმ ადამიანების კონტროლი, ვინც შემოვა ქვეყანაში ორგანიზებული კუთხით, იქნება ეს დიდი კომპანიის მეშვეობით თუ პატარა და ინდივიდუალური, იმათი კონტროლი გაცილებითიულია, თუ ისინი ამას იგნორირებას არ გაუკეთებენ და უნდა ვფიქრობდეთ სწორედ შემოსვლის წერტილის პრობლემების გადაწყვეტას. ჩემი გაგებით, ყოველ შემთხვევაში რასაც ახლა ხედავ, ეს გადაწყვეტილი არ არის პრობლემა, იმიტომ რომ აი რაღაცა ბურთაობა მიდის, როგორ შევამოწმოთ, მე რა ვქნათ. აი ეს უნდა იყოს მკვეთრად ჩამოყალიბებული, თუნდაც იყოს ცუდი, მაგრამ ჯობია ცუდი იყოს, ცუდი როგორია, მოუხერხებელი, მაგრამ რაღაცა უნდა იყოს და ამაზე უნდა ძალიან ღელავდნენ და ყოველ წამს ფიქრობდნენ და იმედია ღელავენ. როლი ამ შემთხვევაში, ანუ რამდენად არის ჩართული სახელმწიფო უწყება ამ მოგვარებაში და თქვენი პოზიციის გაზიარება ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან გიმუშავიათ ამ მიმართულებით და თქვენ ეს გააკეთებდით აი ამ დროს, რომ იყო ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელი იქნება თუ სხვა. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია არ მგონია ამას წყვეტდეს. ეს არის მთავრობის, ზოგადად მთავრობის საკითხი. ჯანდაცვის სამინისტროს ჩათვლით, პრემიერ-მინისტრის და ასე შემდეგ. გავაკეთებდი იმას, რომ ავიღებდი საუკეთესო პრაქტიკას, მსოფლიოში არსებულ საუკეთესო პრაქტიკას, რომელიც ახლა შემიძლია შემეკამათო და თქვან, რომ იცით რა, ჯერ არ არის. მაგრამ ჩემი აზრით უნდა იყოს ეფექტური კონტროლი საზღვარზე და ეგრეთ წოდებულ ბოთლნეკებში, ანუ ბოთლის ყელებში. ესეთი ბოთლის ყელი, ანუ ვიწრო ადგილი, სადაც შეიძლება დათვალო და შეამოწმო, ეს არის საზღვრები და შემდგომ ეს არის რასაკვირველია რაღაცა თქვათ სასტუმროები. ეს არის თვითონ სერვისის მატარებელი, ასე თქვათ, მომსახურე, ანუ ოპერატორები და სასტუმროები, როგორიც არის დადგენილი დღეს. მაგრამ აი ჩემი აზრით ყველაზე დიდი პრობლემა გვაქვს იმაში, რომ არც საბიუჯეტო სახსრები და არც ინფრასტრუქტურული გადაწყვეტილებები და პლასტიურობა ამ თვალსაზრისით ამ ქვეყანამ არ გამოიჩინა. თუ რამე გვინდა, უკვე აეროპორტს უნდა ეთყობოდეს, რომ სანიტარული წერტილები კეთდება. კეთდება არა ესეთი კამერით, რომელშიც ხედავს, არამედ სერიოზული იზოლაციის ადგილით, იქვე შემოწმების საშუალებით. შეიძლება ღირდეს და გადაიხადო, მაგრამ იცოდე რა 3 საათში ჩაფრენის შემდეგ ამ ქვეყანაში გიღებენ. აი რაღაც ეს უნდა კეთებოდა. ამის პირი ჩვენ ვერ უნახეთ ვერაფერს. აეროპორტის ცვლილებები არ არის, გადაკეთება აეროპორტების, სპეციალური სივრცეების მოწყობა, საშტატო განრიგები და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი უკვე უნდა გაკეთებული იყოს, მე თუ მკითხავთ, იმიტომ რომ რაც არ უნდა გააკეთოს ევროპამ და მთელმა მსოფლიომ, აქ თუ მივიდნენ, ისინი ამას მალე გააკეთებენ და ჩვენ კიდე 1-2 თვე დაგვჭირდება უკან დადევნება და დარწმუნებულება შეიძლება ეს არის აზრია, რომ ამ ეპოქაში უკვე ახალ ეპოქაში ვართ. გარდაუვალი აეროპორტში განსაკუთრებულად განვითარებული ისე როგორც ბინ ლადენმა განავითარა და ტერორიზმმა განავითარა განსაკუთრებული უსაფრთხოების ასე ვთქვათ კონტროლის ასე წერტილები და გაიზარდა სტაფი, გაიზარდა სივრცეები, გაიზარდა პუნქტების რაოდენობა. აი ესევე ძლიერი მკვეთრი ინფრასტრუქტურული განვითარებები უნდა ქონდეს ლოკალური ნებისმიერ ამ ეგრეთ ვიწრო ადგილებს. ეს იქნება საზღვრები, აეროპორტები, თუნდაც სიტყვაზე ვამბობ, არ ვიცი ხარ მინდა რომ პოლიციური რეჟიმი დავაყარო ამ ქვეყანაში, მაგრამ თუნდაც უღელტეხილები, სადაც ერთი გვირაბი გადის.
ძალიან დიდი მადლობა ბატონესობა, როგორც ყოველთვის საინტერესო საუბრისთვის საბაგიკნეზე ტურისტული კომპანია კავკასიოს Travel-ის დამფუძნებელს მასპინძლობდით და ვსაუბრობდით იმ აუცილებელ ზომებზე, რომელიც ქვეყანამ უნდა მიიღოს როგორც კერძო სექტორმა, ასევე სახელისუფლებამ. ჩვენ გადაცემა კი ამით დასრულებულია. მადლობა რომ გვიყურებდით. ჩვენ ხვალამდე გემშვიდობებით.